მოგესალმებით ყველას. როგორც ყოველთვის კვირას ზიარება შევარდთ. ზიარება ქართული სიტყვაა ბერძნული კანონოიეს. კონანოია ესეთი ბერძნული სიტყვა არის, რომელიც სიტყვა სიტყვით ნიშნავს საერთოს განაწილებას ან ერთი პიროვნების ან რაღაცის ირგვლივ გაერთიანებას, გარო შეყვარის და ზუსტად ეს არის იმ საერთოს გადვინაწილებს ბიბლიაში რაც წერია და ასევე იმ პიროვნების ირგვლივ ვარ შეკრებილი, რომელსაც იესო ქრისტე ქვია. ასე რომ ზიარება არის ეს და არა ის კოზის თხრა პირში მაგათ რო აქვთ მანდა და ის გადაიქცევა სისხლად და ეს გადმოიქცევა ხორცად და არის გაბრუებული გამოთავლანებული ხალხი და იმაზე კი არ არის აქცენტი რომ მოვისმინოთ ღმერთის სიტყვა აქ სწორედ ახლა ვინ შემოდის ასე დროს კვირას ღმერთის სიტყვა გვაერთიანებს ჩვენ ვინაწილებთ იმ თელს სიყვარული და ჭეშმარიტება რო ქვია ღმერთიდან და ინფორმაციას ვამუშავებთ ვწავლობთ და სწორედ ეს არის ქართულად ზიარება. ესე ეტიმოლოგია ამის რაღაცა ცნაური არის. ეზიარე, მეზიარე. შეიძლება ამის კომენტარები, მაგრამ ბერძნულში უფრო ისახვედრებელი არის რაიგულის ხმა. რუსულად აფშენი არ ვარ, აფშაც, აფშენი გამიგე და ანალოგიურია სხვა ენებშიც რო იცოდეთ. ქართველებმა ზიარება და ეს უნდა განიმარტოს. რაღაცა მისტიური ტერმინი არის და ასოცირდება საქართველოში ზიარება, რომ იყო და დაალევ რაღაცას ეშმაკმა უწყვის რას სვამთ და პურს ვითომ გატეხავთ. ეს თითქოს და გარდაიქცევა ქრისტეს სხეულად და ქრისტეს სისხლად. ეს არ არის სწორი, არანაირად ეს მისტიკა არის და თავარი კი აქედან გაშვებულია. თავარი არის სწორედ სიტყვის საღვთო წერილიდან, სიტყვის მარცვლის ამთესლების გაღვივება ჩვენ გულში, რათა ფორმირება ჰყოს ჩვენი ახალი პიროვნებისა. აი ეს არის მთავარი აქცენტი და ამას რა უშლის ხელს? სწორედ ამაზეა ლაპარაკი იოანეს პირველი წერილი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ გასულ კვირას და პირველი თავი მოგახსენებთ და მე ახლა დღეს მეორე თავზე ვისაუბრებთ კალმარტავთ და წვლილებით და იქნებ რაღაცა მე გავიგოთ. ძალიან აქტუალური არის ეს წერილი. ხო, როდის დაიწერა? ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში ხდება სწორედ ის, რაც ხდებოდა პირველი საუკუნის დასაწყისში, ეკლესიები რო არსებდა თუ არსებდნენ, მოციქულები ქრისტესი და მოწაფეები და ეკლესია არის ცოცხალ ადამიანთა ერთობლიობა ზიარებისათვის, კონანოია ბერძნულად, რათა მოესმინათ და გაენაწილებინათ თითოეულს ის, რაც საერთო იყო ქრისტეს სიტყვაში. და ამისთვის შენობა იყო საჭირო და თუ ცოტანი იყვნენ სახლებში იკრიბებოდნენ, რო გამრავდნენ მერე შესაბამისი ნაგებობებში, მაგრამ მაინც არ იყო ტაძრები აშენებული ეს, როცა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა, სახელმწიფო მითავა ეს და დაიწყო ტაძრების მშენებლო ტაძრები და აი დღეს სავსეა ტაძრებით დასავლეთ ევროპისა და ამერიკის ქვეყნები და საქართველოზე ხო ნუიტყვით. მთლიანი აი სახსრები იდება ამაში და არაფერი. ადამიანები კი არ განიცდიან არც ტრანსფორმაციას, როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში ქრისტიანულ სამყარო იგულისხმება და მიედინება ისე იმ თანამედროვე ეთიკური ნორმებითა და მორალით, რომელსაც ადამიანი აწესებს და თითქოს და ისე განვითარდა ადამიანი ზეადამიანი გახდა და ქრისტე ჩაიყენა სამსახურში, მოკლედ ქრისტე ჩამოიყვანა თავის დონეზე. ხო, ერთ შემთხვევაში და გაითანაბრა და მოიყვანა და ასე გაამართლა თავისი მდგომარეობა. ამ დროს ეს არ არის. მეორენი კიდე ისე ამაღლდნენ, რომ ღმერთს უსწორდებიან და სრულყოფილები არიან უწმინდესი და უნეტარესი პაპი, კათოლიკე, იქით მაგათი იერარქიაში და არის ერთი პრაშტი პრუშტი ამ ხალხის მიმართ და ხალხი მოტყუებულია და ჯოგი არის. თავდაპირველად ესე არ იყო, მაგრამ ჩანასახში თავდაპირველად ნახეთ როგორ უტევს ეგრეთ წოდებული მცოდნე ხალხი, ყველაფერი რო იციან ჭეშმარიტების შესახებ და იძახიან რომ მე ჩვენ ვიცით, ანუ ამას ქვია გნოსტიკოსები, ბერძნულად გნოსტიკოსები, რომლებმაც ყველაფერი იციან და შედიან და ისმენენ რა ქრისტიანული მოციქულების მიერ ქრისტეს ამბებს, თვითმხილველებმა რასაკეთებდა, ვინ იყო, რა იყო, ისინი თითქოს ღიმილით უპირისპირდებიან ამათ თავიანთი ცოდნის გამო და საშიშროება წარმოიქმნა ამ ჩანასახ ეკლესიებში სიმბიოზისა და სინთეზირებისა ნიწიერი ცოდნისა ღვთაებრივი ცოდნას შორის. ესენი პრეტენზიას აცხადებდნენ, ესენი იგულისხმება გნოსტიკოსები, ერეტიკოსი, ფილოსოფიური სამხედველობის მატარებელი და ძირითადად უტევდა ორი ფილოსოფიური სკოლა ანტიკურ სამყაროში. აი აქ რაც ხდება, ეს პირველი საუკუნის წლები არის, ხო, ახალი წელთაღრიცხვით. ეს არის ორი სკოლა: სტოიციზმის სახელით და ეპიკურის სახელით.
stoicismi უკავშირდება ერთ ადგილს, სადაც იკრიბებოდნენ ზენონის მოწაფეები და საუბრობდნენ ფილოსოფიაზე. მოხატული პორტიკს ერქვა სვეტებიან დარბას ამ სახელით და ესე პირობითად მიმდინარეობა, სადაც საუბრობდნენ ზენონი და მისი მოწაფეები და ერქვა სტოიციზმი. Izmi momțuels nișnavs da ra situalisem da sopxedeloba ra sopxedeloba iqos filosofiuri alian moduri iqo antikur samqarshi gansakutrebit romis imperiashi amis sapirtsonet kide iqo da mkharda mkhar filosofiis meore skola upirispirdeboda magram ara tsina agmegobrivi epikureizmi romels ukavshirdeba tavat epikures filosofos epikures sakhels da bagis filosofoseps uzodebtan ik netarebaze laparaki da cheshmert ai am imits gamsjvaluli garkveuli ჯგუფი ადამიანებისა უპირისპირდებიან ქრისტიანულ გაერთიანებას და რო ისმენენ ძალიან პრიმიტიული გონებს და დაუჯერებელია ის რომ როგორ შეიძლება ღმერთი განსხეულდეს და იგენი უარყოფთენ ღმერთის ადამიანურ ბუნებას აღერებდნენ ღვთაებრივს მაგრამ იესო ქრისტეში ადამიანურ ბუნებას უარყოფდნენ და შესაბამისად ინგრეოდა მთელი შენობა გამოსყიდვის გეგმა რო ქვია თუ ქრისტეს ჩვენ წავართმევთ ადამიანურ ბუნებას და დავტოვებთ მარტო ღვთაებრივს მაშინ გამოსყიდვას აზრი არ აქვს მაშინ პიროვნება როგორც ეს ტყუილი ყოფილი ესე იგი და იტყვებიან მოციქულები როცა იძახიან რომ ჩვენ ვიყავით თვითმხილველები ჩვენ ვიყავით მსმენელები ჩვენ ვიყავით ის ვინც ხელს ახებდა მას და ნამდვილად ეს ღმერთი განსხეულდა მთელი წერილი, ხუთთავიანი წერილი, იოანეს წერილი რომ ქვია, აი ამის გაბათელებას ემსახურებოდა არც თუ საფუძვლოდ და ძალიან აქტუალურია დღეს. დღესაც იგივე მდგომარეობა. დღეს თქვენ გონიათ ვინმე სწამს, რომ იესო ქრისტე განკაცებული ღმერთია? ეს ესე იტყვიან რა, საქართველოს ამის მაგალითია. ჩართეთ YouTube-ში მთელი რიგი რაღაცები და ყველა ბოდავს ქრისტიანობაზე და გუშინაც გავარჩიეთ ბოდვის ნიმუში ერთ-ერთი რაღაცებზე. ვეფხვის ტყაოსანი არის მაღლა დღეს, ვეფხვის ტყაოსანი ბიბლია გაიგება და ასე შემდეგ და ასე. ძალიან არაფერი ამის ქვეშ ახალი. აი რომ არ შევცდეთ და ეგრეთ წოდებული თანამედროვე გნოსტიკოსებმა ტვინი არაგვირიონ გნოსტიკოსი ნიშნავს ადამიანს რომელიც ყველაფერი იცის და მან შეისწავლა ყველაფერი და იმან იცის ჭეშმარიტება არ არის და უკვე იცის ქრისტე ვინ იყო რა იყო როგორ იყო რა თქმა უნდა ეს გნოსტიციზმი თავი გარდაუნებებია სამყაროსაც დღე ჩვენ სწორედ ამ ყოვლისმცოდნეობის მსხვერპლი ვართ ადამიანები და ყველამ ყველაფერი რო იცის ახლა ჩართეთ ტელევიზორიდან ნახეთ თქვენ თუ ვინმეს იპოვნით რომელიც იტყვის რაღაც საკითხში არ ვიცი უკან წავიღებ ჩემს სიტყვას დღეს არ ვიცი ეს დაბალდონია თუ კაცი იტყვის არ ვიცი მსმენელს დაკარგავს ხდები მწოდნია ყველა ესე იგი ჩვენ ვიმყოფებით პლანეტაზე პოსტ ესეთი მოდერნისტულ პლანეტაზე სადაც ახალი პოსტგნოსტიკური ის არის თეორიები გავრცელებული და ეს თეორიები ყველგან შევიდა ასევე გნოსტიციზმი მწოდნეობა აღარ არის აბატონ შიოლაშვილმა ყველაფერი იცის უნივერსალი არის ასე წმინდანებით გაიფსო საქართველო ყველა მღვდელი წმინდანია როგორ მიხვალთ მაგასთან ხო ყველაბერი წმინდანი არის ხო გაწმინდავდა რაღაცა დაიყო სამყარო უწმინდურება და წმინდანება წმინდანები არიან ტაძრები იქ რო შეხვალ ფეხი უნდა გაიხადო საერთოდ უნდა დაიბერტყო კალთა და დაიფარო დაიბურო ყველანაირად და ეს საქართველოს სივრცეში მაგრა ჩანს ამიტომ თანამედროვე კონტექსტის გათვალისწინებით უფრო გამოჩდება რაზე იყო ლაპარაკი როცა ამას გითხულობ 2000 წლის წინ და არაფერია ქვეშ ახალი და თვითონ ჩვენთანგანმა უნდა დაუსვათ ჩვენ თავს კითხვა თქვენ გჯერათ რომ იესო ქრისტე ის ღმერთია დაპირებული მესია საქართველოს სივრცეში მე რასაც უყურებ არ ავის არ ჯერა თუმცა ყველა ამტკიცებს ქრისტე გვიყვარს ქრისტე. აკაც ეგრე არა, ეს ვიღაცა ნარკომანები, კრიმინალები, ჯვარჩამოკიდებული და I love Jesus. იზახემ მესმის ეგა ხო, მანქანებზე წარწერები არის ხო, მე მიყვარს იესო. ეს რიტუალი არის. ესე იგი, ვერბალური რიტუალის მსხვერპლია ყველა. ასევეა საქართველოში. ჯვარებს ჩამოკიდებული მანდაძა და არმენებენ. ყოველ კუთხეში არის ჯვრის წერა, პირჯვრის წერა ავტობუსში. ტროლეიბუსი თუ დადის ტროლეიბუსი, ასევე ტაქსი, ხატები, ხო, იქით მღვდლები, გაივლი, გამოივლი, თბილისში შეხვდება ამ თას მოკრავ შაოსნებს, წვეროსნებს. ესე იგი მთლად ქრისტიანულია სამყარო და უცნაური ესე იგი წმინდანების ქვეყანა ვართ. წმინდა ისტორიაში წმინდანები ყავს უამრავი და აღნიშნულია წმინდანების. 1000 მოწამისა და წმინდანის დღეს ზეიმობენ და გრეალია. ყოველი დღე რელიგიური დღე არის. რანაირ დღესაც დღევანდელი დღე დარწმუნებულიყავით, აი ამ რაღაც
რუსული პრავოსლავიის ქართული ვარიანტი რო არის, მათ ყოველ დღე გთავაზობთ კალენდარს, სადაც ყოველ დღეში გამოსათაყვანებელი დღეები არის. ხო და დააყვანდება ადამიანი, ურახუნებს თავებს ამ ხატებს, არიერთ ღიღინში და დააღრმელი სახეებით დადიან. არავის სიხარული არ აქვს, იმიტომ რომ ეს დოქტრინა არ გაძლევს საშუალებას სიხარულისას, გეუნება უნდა დაიტანჯო, უნდა ყველანაირად უნდა დააღრმელი უნდა და ამით შენ იწმინდები და ესე გაწმენდილი, მერე გადახვალ იქით 6-ში. ამიტომ ღარიბი ხარ, არ არის პრობლემა, ესე უნდა იყოს. მდიდარი არის კაცი, მდიდარი არის, იმას პასუხი გაეცემა და აი ესე სოციალური რაღაც გარკვეული რაღაცა კომპრომისი ჩამოაგდო ამ რელიგიამ და ტოვებს ადამიანს ღარიბს, მის მიუსაფარს, გადაგდებულს, იმიტომ რომ თუ გავამდიდრეთ ტანჯვას აღარ ეზიარება. მდიდარ სხვანაირ ტანჯვებს თავაზობენ იმას გამიგე, მდიდრის ტანჯვა გინდა არ გინდა უნდა დადგე ბეკოს ცხენებით იქ ტაძრებში და დაიჭირო სანთლები და დარმიან ზე თქვით ეგენიც. ამიტომ ეს თავისებური ტანჯვა არის, უფრო კომფორტაბელური ტანჯვას ეთავაზა ამ ამათ უფრო სოციალური ტანჯვებში. მთლიანობაში დოქტრინა არის მოსათხრელი და როცა აქ ადამიანები შემოდიან ეგრეთ წოდებული გნოსტიკოსები თანამედროვე გადებით, ხო და სესხულობთ ამ ტერმინს, პირველი საუკუნე ბერძნული ტერმინი არის ეს მცოდნე. მათ ყველაფერი იციან. იციან რომ იოანე მახარებელი ავტორი არ არის ამ წერილისა. იციან რომ იესო ქრისტე არისო ღმერთი. ეს ადამიანი იყო ერთ შემთხვევაში, ახლა დღეს ესე არის. ის გნოსტიკოსები უფრო წინ იყვნენ. ღვთაებრიობა იყო ამ კაცში და არ იყო ეს ღმერთი. ეს იყო უბრალოდ ღვთაებრიობა. როგორც შეიძლება თქვა, რომელიღაც სოკრატეში არის ღვთაებრივი დაემონი, გამიგეთ, ესეთი სული რაღაცა ღვთაებრივი სული ამეტყველებს სოკრატეს, თორე ის ადამიანი არის, ხო? აი ეს გაგება იყო მაშინ და ეხლა ეს გაგება უკვე როგორ შეიცვალა? ეხლა ეს ადამიანია და არაფერი ღვთაებრივი იესოში არ არის. ღვთაებრივი არის მისი წარმომადგენლები, მისი სახელით რო არიან პასტორები, მისი სახელით არიან პაპები, მისი სახელით არიან უწმიდესი და უნეტარესები. აი ესენი არიან სრულყოფილები. ხო და მინდის თაყვანისცემა და რა კარუკი აი ამ ხალხის მიმართ და ქვეყანა კი იძირება. ხო და შესაბამისად ღმერთის სიტყვის ირგვლივ არ ხდება გაერთიანება, ხდება პატრიარქის ირგვლივ, მათ იქ პაპის ირგვლივ, არის და ჯოგის მღავილი, მღვდლის ირგვლივ, გამოდიან და ბოდავენ ეს ეგრეთ წოდებული მართლმადებლები, ვაი გნოსტიკოსები, ვაი იმიტომ რომ ეს დახვეწილი ცოდნა მაინც არ აქვს თამას. ამათი გნოსტიციზმი მატერიალიზმს ეყრდნობა და მარქსიზმს და იმათი გნოსტიციზმი 2000 წლის უკანდელი გნოსტიკოსები იდეალურ ფილოსოფიას მაინც ეყრდნობოდა პლატონიზმს. და მაინც ლამაზი ფილოსოფიაა და ამათი გნოსტიციზმი, მარქსიზმი, ლენინიზმი არის, ათეიზმია და საშინელება არის. მცოდნეა მარქსიზმიც, ხო მცოდნე იყო ეგეც, გადაგებდა აბსოლუტური ცოდნა შესაძლებელი და ყველა ადამიანს შეუძლია მიაღწიოს ცოდნის აბსოლუტურ გაგებას. ასე რომ მარქსიზმი იყო ცოდნის ყოვლის მცოდნეობა და სკოლაშიც ყველაფერს ასწავლიდნენ ბავშვებს და რას ქვია რა მე არიცი. და რა როგორ შეიძლება რამე არ იცოდეს. აი ესე რომ ორიანს დაგიწე. უნდა ის ცოდნა მიღწეულია, შემეცნებულია. ეს მე წახლა გრჩება რა კომუნიზმის შენებლობა. ესე იგი ცოდნას მივახციეთ და ეს თანამედროვე საბჭოთა ათეისტური გნოსტიციზმი პრაქტიკაში ვაქციოთ როგორც კომუნისტური საზოგადოება და ბედნიერად ვიცხოვროთ. ხო და იცხოვრეს. და აი ეს გნოსტიკოსები, რომლებმაც არ მოახდენეს რევიზია, შეესწიენ ახლა ქრისტიანულ გაგებას და არის აღრევა და აღრევა. ესენი დოქტრინას კი არ აკრიტიკებენ, ტოვებენ დოქტრინას მართლმადიდებლს და მთლიანად უნდათ სიმბიოზი მოახდინონ. ეს გაკეთდა სწორედ 2000 წელს უკან, როცა შეიჭრენ პლატონიური ბერძნული ფილოსოფიის, იდეალური ფილოსოფიის ორი ძლიერი სკოლა, ამათ გავლენას გაცდა სტოიციზმი, ეპიკურეიზმი და მთლიანად გნოსტიკოსები როგორც ერესი გამიგეთ, ჩამოყალიბდა და ამის საწინააღმდეგო წერილია იოანეს მერ დაწერილი და თანამედროვე სამყაროში ამას უარყოფენ. მოაიწყოს ქექვა, ჩიჩქნა, არა უი აქ წინააღმდეგობები. ეს ბიბლია არის ლიტერატურა, ნაწარმოები ებრაელი ერისა, რომელიც არის და წინააღმდეგობები სავსე და ეს პიროვნებაც კიდე ან იყო და ან არა და თუ ამას ახლა როგორც პიროვნებასაც გადააგდებ, როგორც ღვთაებრივი ბუნებისა, ხო ამოიღეს. და თუ პიროვნებასაც გადააგდებ, მაშინ გამოგითოფია თავი და უნდა დაანგრიო ეკლესია, გამოხვიდე, გაიხატო ფართოკი. ამიტომ დატოვეს ქრისტე როგორც პიროვნება ადამიანი და მის ირგვლივ დაჯერდნენ და კარგი სოციალური და ეკონომიკური ცხოვრება მოიწყეს დიპლომდამთავრებულმა და სემინარია გავლილმა ამ დეფექტიანებმა და ასე ათაყვანებენ მოსახლეობას და ეს ჭეშმარიტებასთან არ მიგვიყვანს. სწორედ ამ ფარდას ავხდით ამ ადგილობრივ რელიგიურ ფსევდორელიგიური განწყობას და შინაარს ამ წერილით და არა მარტო ამ წერილით. თუ არ გჯერათ რომ თანამედროვე საქართველოში გნოსტიკოსები არიან, ეს თქვენი პრობლემა არის. ხო და ამ ფსევდოგნოსტიციზმსა
Tor pseudo, imitor, iseni, pirveli sau unis gnosticosetan, martla vermiulen. Ta ahla sakme eheba, Christes. Ta Christes, ce mecene, vezi gnosticoset, ma icoden, hamerti reali, rogurari, da, matic armod genebit, rogur ce ileba, hamerti, șemoides, borot ebași. Romelic are materia, scheuli borot eba. Ეს წარმოუდგენელი იყო. ესენი კი არ იტყუებოდნენ. ესეთი გაგებარც მენა ქონდათ რაციონალიზე დაფუძნებული და თუ კარგად მივაქცებთ ყურადღებას, ძალიან შეიძლება ჩვენც გავუგოთ. მართლაც ეს ხომ ხედავთ, რომ ბოროტებაა სხეული, ბოროტებაა მატერია. წმინდა ღმერთს აქ რა უნდა? მათ არ იციან ბიბლია. და აი სწორედ ამაშია საქმე. სხვათაშორის ეს ყველაფერი არის სინთეზირებული. გან ახალია რამე. პლატონ არისტოტელეს მერე ანტიკურ ფილოსოფიაში ახალი კი არ იყო რამე. ინტერპრეტაციებია დანარჩენი. აი ეს ორი გიგანტი არის რა. ეს მოწაფე მასწავლებლის აი ამ ხაზს გაყვა ევროპული აზროვნება ორივესი და სახელმწიფო მოწყობას. აი ამ ორის განსაკუთრებით თანამედროვე დასავლური ევროპის პოლიტიკური წყობა არისტოტელიზმზეა დაფუძნებული და თუ არის ეს ვინმე არისტოტელეს მეტაფიზიკა, მისი ნაშრომები, რომელიც ერთი მეოთხედმა მოაღწია ჩვენთან და პლატონის ყველა ნაშრომი მოვიდა და ავთენტიკური არის. აი არისტოტელესი ერთი მეოთხედი მოვიდა და სამი მეოთხე დაკარგული არის. ამ ერთ მეოთხედში ისეთი მოცულობის შრომა არის, რომ მილიონი სიტყვაა გამოყენებული. უცნაურია, აი ესეთი რაღაცა ნაყოფიერი იყო. ხო და აი ეს არისტოტელეს ლოგიკა და არისტოტელეს მთელი შემეცნების თეორია დაედო საფუძვლად ბიბლიურ ინტერპრეტაციას ოფიციალური ეკლესიაში, რომ შევიდა უკვე ქრისტე. არ უნდა და შეიყვანეს იქა. და მთელი შუა საუკუნეები აზრონების საზრზე დააბნელეს და ვაისირცხვილო. იქ არ აღმოჩნდა არავინ ეკლესიის მესვეურები, რომ ქრისტეს ვარი როგორ უთხარი. აი გნოსტიციზმის ბრწყინვალე ნიმუში ოფიციალური ეკლესიათ რო გადაიქცა ქრისტიანობა. ხო და ამ ხას მოყვებით ჩვენ. და ჩამორჩებოდა საქართველო. აბანო საქართველოს სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა ეს და გნოსტიციზმის სახეზია. რა იცი რომ ეს სახელმწიფო რელიგია ვინ გითხრა? ეგ იესო თქვა? სახელმწიფო რელიგიად რო გამოცხადება ქრისტიანობა სახელმწიფო სათავეში ადამიანი კი არ უნდა იჯდეს, უნდა იჯდეს განსხეულებული ღმერთი. ხო და სახელმწიფო რელიგიად რო იქნება ქრისტე და ქრისტიანობა იქნება მეორე თვისის დროს. მანამდე კი ადამიანებმა თვითონ უნდა იმუშაონ საღვთო წელზე დაყნობით, რომ ისინი მზად დახვდნენ ამ პერიოდს და ახალი ადამიანი შეხვდება იესო ქრისტეს. ესე იგი დაბადება ბიბლიის თანახმად სახეზია. სული წმინდის მეშვეობით ადამიანის ფორმირება ხელახლა ხდება. თავდაპირველი იყო ცოდვილი ბუნებისა და აი მატერიალური იმეებით აქ ამოყენებული ტრანსფორმაცია რო ხდება მიწისა და მერე სინთეზირება მიწა ტრანსფორმირებული და ამ მიწიდან სხეულში ზემოდან სიწმინდის ჩასხმა სული რო ქვია ამოძრავება დაიწყო და ძალიან მაგარი კავშირი იყო პირველ ადამიანსა და ღმერთს შორის. ეს კავშირი გაწყდა და ამას ეწოდება ცოდვა, მიზანს აცდენა. ამიტომ ამ წერილშიდაც ამაზეა ლაპარაკი. თუ ვინმეს გონია რომ არ შეუცადავს არ ცოდოს, სიცრუე მასში და თავისთავად ატყუებს, ხო? ამიტომ შუამდგომელი წყავს იესო ქრისტე და უნდა მოინანიო. საქართველოსი და ქართული სიტყვაში მოინანია ეს, რა ვიცი, რასთან არის დაკავშირებული. აქ ჰომოლოგია, აი ესეთი სიტყვაა გამოყენებული. იოანე იყენებს აქ სიტყვას ჰომოლოგია. ჰომოს მსგავსებას ნიშნავს, ლოგია სიტყვა არის. ესე იგი, თავად მეც ვიცი, რომ ვწოდავ. ღმერთი გეუბნება, რომ ვწოდავ, შენ ცოდვაში ხარ და შენ იგივე სიძახი. იგივე წარმოთქმა არის აღსარება, ჰომოლოგია. და ქართულ სივრცეში ვინმეს დამნაშავე თუ გონია თავი, რო გადახედოთ როგორც სეკულარულში, ისე კლერიკალურში. აი ეს თეოლოგიური ამ სიტყვას ხმარობს იოანე და არა ბერძნულ სინდის. სინდისი მორალური გაგება, მხოლოდ იგივე რაც თეოლოგიაშია, მაგრამ შეგნებულად ერიდება ამ სიტყვის ხმარებას აი ამ კონტექსტში. ჰომოლოგია სიძახისა, რომელიც ქართულად თარგმნება აღიარებას, აღსარება, რომ შენ უნდა თქვა, რომ დამნაშავე ხარ. და ქართულ სივრცეში ახლა ყველა მართალია, ყველა წმინდანია და ყველა ანგელოზი არის და ამიტომ გვექცევა თავზე ყველაფერი. მოკლედ ქრისტიანობა გადაკეთებული არის და დაქვემდებარებულია სახელმწიფო ინსტიტუტებს და ქრისტიანობის გარკვეული რაღაც შემოთავაზება სახელმწიფოდან არის. და ისაძლევს რეგისტრაციასაც და ყველანაირ ლიცენზიას, რომ შენ გაქვს უფლება ჯოგი გამოათაყვანო. მხოლოდ მე არ გამომათაყვანო, ჩვენ ერთად ვიყოთ. აი ესე არის დასავლეთის ქვეყნებში. ასეთი სახელმწიფო დონეზე, სახელმწიფო კონსტიტუციაში ჩაწერილი რწმენის თავისუფლება და რაკიღა რწმენმორწმუნე ადამიანი დაიყო მორწმუნეები დენომინაციებად და ჯოგებად და ყველას თავთავიანთი გამომთაყვანებელი მენახირე ყავს. აი ამას მივყავართ ჩვენ იქამდე, რომელსაც ქვია დიადი ურვის ხანა.
დიდი შურის ძიება. აი ეს არახალია ძველია, განმეორება და ამის წანამძღვარი და ერთხელ ისტორიაში მოხდა კაცობრიობის ისტორიაში, როგორ გარეცხა წყალით ღმერთმა ცოდვა და ცოდვის გამოვლინებელი ყველა ჯულის საცოცხლო ფორმები. წარღვანა რო ქვია. Da, Edemis bagidan 2000 წლის თითქმის 2656 პირობით ის არის, მაგრამ აგ რაიონებში ჩავჯდეთ. აი ამ 1000 საუკუნის, 1900 საუკუნის მერე მოხდა წარღვნა და ასობაში კაი პირობების გამო მოსახლეობის რიცხვი გაცილებით დიდი იყო, თითქმის უთანაბრებოდა დღევანდელს. 8 მილიარდიდან 10 მილიარდამდე არის. ცხოველებები დიდია, მაგრამ მაინც დავტოვოთ ეს მინიმუმი და მაქსიმუმი. Da, am is masștabebis წარმოგენა გაგვაოცებს, ხა ჩამოგვიواردება და ვერ ეტევა ჩვენ თავში და ამიტომ ვიძახდით ეს ტყუილია. Da, ვერადა ვერ შევდივართ იმ მივიწყებულ სიღრმეებში და ჩვენი შემეცნება იწყება სადღაც მესამე 1000 წლეულიდან. ეს რაც შემოგვინახა, აი, სულ ამ გნოსეოლოგიურ თლიან ცოდნის დაგროვილი მასალა, რაც აი ამის ისტორია არის 3000 წელი. Da, ვართ ამის ქექვაში. Da, ქეკავთ დაგროვილ ცოდნებს, ქეკავთ და საერთოდ ჩვენ აღარ გვჭირდება ჩვენ განვიხილოთ სამყარო ისე როგორც ქეკავდნენ და იხილავდნენ ის ორიგინალური მოაზროვნეები. პლატონი, არისტოტელე, აი არისტოტელე ისეთ რაღაცებს ანალიზებს, რომელიც წარმოუდგენელია ადამიანისთვის, მხოლოდ იზღარჩება დაიზეპიროს. მაგრამ პლატონი კი არიზეპირებდა არაფერს და არისტოტელე არყვევდა მიზეზებს სამყაროს წარმოშობის, გაანალიზებდა ყველაფერს ამას და მის მეტაფიზიკაში, რომელიც თითქმის დაუმთავრებელია, კარგად არის წარმოჩენილი სამყაროს რაობა და სამყაროს ძირების ძიება და მერე მასზე გამოაქვს პოლიტიკა, წერს და ეთიკა. Და კიდევ ვიმეორებ, არისტოტელეს ფილოსოფიის გათვალისწინებით ვერანვერ გაიგებს დღეს ევროპაში როგორი წყობა არის. ამიტომ ვინც ეს ის მოაზროვნება, ის არც გამოდია ასპარეზზე, ჩუმად არიან, კითხულობენ და საერთოდ ამ ცოდნას პროპაგანდას არ უწევენ, იმიტომ რომ წინააღმდეგობაში მოა არსებულ წყობილებასთან და გამოიწვევს არეულობას. ამიტომ ურჩევნიათ ისევე როგორც ძმები კარამაზოვებში არის ოფიციალური ეს რო არის თვის მსახური ქრისტეს ეუნება წადე რა თავი დაგვანებია კაცო. რა ადგინა აგერ ჩვენი ვრათა ვართო და თელი კარგა თავი და რო აგადებს. დიადი ინკვიზიტორის თავი რო არის ეს აუდიო ჩანაწერიც გვაქვს. არვით თქვენ წაიკითხეთ, არ წაიკითხეთ, კარგად გაგვიანალიზებინა კიდე რაღაცა გაგვეგო უფრო მეტად ჩვენი ცოდნა წინ წაგვეწია ამ საკითხებში. ასე რომ აქტუალურზე აქტუალური არის ეს წერილი და ამიტომაც ჩვენი სამსჯელობის საგანად იქცა და შესწავლის. თუ თქვენ ამას მოწყვეტავთ თანამედროვე ცხოვრებას, მაშინ ეს სამუზეუმო ცოდნა გამოვადა. რაში გამოგატკივოთ? ახლა გადახედეთ საქართველოში ამ წერილის თანახმად. ჩაითვლება ეს ოფიციალური ეკლესია პროტესტანტები ქრისტიანობად? არა, ეს წერილი ამხილებს ყველას. აი რატო ვარ მე სკეპტიკურად განწყობილი ყველა რეგისტრირებული დენომინაციის მიმართ და არნერი სურვილი არ მაქვს რეგისტრირებული სახელმწიფოს მიერ მითითებული გაერთიანებაში შევიდე. მოკლედ, არა კანონიკური ქრისტიანი ვარ. სახელმწიფო ადგენს ამეებს. ეს მას მერე დაიწყო, როცა იესო ქრისტემ ოფიციალური მას თავი დაანება, გამოიყვანა ხალხი და აი ესე გავიდნენ ახალი წარმართებში რო გავიდა. მთელ მსოფლიოს მოსდოდა. მთელ მსოფლიოში რო გავიდა, ესე იგი უნდა იყოს ერთიანი სახელმწიფო რელიგიური შეხედულება. მე არის სახელმწიფოებში ერთიანი, თვით ქრისტიანებშიც არ არის ერთობა. მართლმადებელი უკრაინა, პრავოსლავიერ უკრაინა, პრავოსლავი რუსები რაკეტების ბაგაბუგი მიდის. მამას აქეზებს პროტესტანტული აგერ ევროპა და ამერიკა. სად არის ერთიანობა? ერთიანი სახელმწიფოთ რატო არის ქრისტიანობა? არ შეიძლება ეს იყოს სანამ ქრისტიანობა. და ამის კოპირებას კი ახდენს ვიღაც ვიღაცები და მეორე მაგას სათავეში ჩაუდგება ანტიქრისტე, რომელსაც სოფლიოს აი ეს ეგრეთ წოდებული ფსევდომორწმუნეები როგორც ღმერთს ისე მიიღებენ. არ შეულაშვილია ღმერთად მიღებული და ვიღაცა სულელი რო დადეს ნიკოლოზა რო ქვია მან და დაყვება ჯოგი და ქვას გესურის რო რამე თქვა და რა ზია ლაპარაკი? ცხვარი აქტუალური. აბა გაახილეთ თვალები, მაგრამ აბა ამ იმაში სეკულარული გნოსტიკოსები ხო ჩაებდნენ, თანამშრომლობენ ამ კლერიკალურ სისულელეებთან, ის პროფესორ მასწავლებლები, ვინაც სამუშაოს დაკარგვის საშროების გამო საპატრიარქოში და საათები აიღეს და ათაყვანებენ ამ ბოთეს სტუდენტებს, რომლებიც მღვდლად გვევლინებიან. მან თანამშრომლობს ყველა ან მაგის გარეთ არიან სეკულარული მღვდლები, წმინდანები, ესე იგი და მწოდნები და გნოსტიკოსები და ასეთი თანამშრომლობა არის და არის ამტკბილობა და ჟუზუნკუკუნი და რაღაცა გარკვეული ფენა ხალხის ხელჩაქნეულები გარბიან, მაგრამ შიშით მაინც უკან ვიხედებიან მღვდელი მოგდებს თუ არა. თუ მღვდელი დაინახეს რომ არ მოგდოს, შეიძლება შეფერხდეს მისი გადაადგილება და გაჩერდეს.
ამიტომ გახარებული არიან ამათ უკან მღვდელი რო დაედევნება, როგორც ბავშვს გამოდევნებული დედა გამოედევნება და თანვითონ გაბრაზებული ბავშვი მიდის არ უნდა დედა და თან უკან იხედება, ხო არ მიმატოვა კაცო და თან აი ესეთი მდგომარეობა ჩამოსაყვალი რომ გავერკვეთ ამას. ქრისტიანობა არის ღრმად ინდივიდუალური რწმენა. თქვენ ვერ გიშველით ვერავინ, ეგ არის აბსოლუტურად ჭეშმარიტად მისაღები. ჩვენი შველელი არის ჩემი შინაგანი მდგომარეობა და ღმერთი. ის ღმერთი თუ აბსტრაქტული არის და არ განკაცებულა და სადღაც არის, უპირონო არის, ესე არ გამოვა ჩემო კარგებო, ხო? და არანაირად არ გამოვა. ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ღმერთი, რომელიც არის დროისა და სივრცის მიღმა, როგორ მოახერხა ამ სასწაულით, რომ შემოსულიყო ისე, როგორც ჩვენ შემოვიდით. განსხვავება ისე, რომ მის გაჩენაში კაც არ მონაწილეობდა. სულიწმინდა იყო მონაწილე და ქალი გამოყენებული, როგორც გარკვეული ინკუბატორი, ქალის საშო. და არ გინდათ ეს დაიჯეროთ. და თუ ამას არ დაიჯერებთ თქვენ ქრისტიანობას, აზრე დააჯექი და ქექეთ ახლა იმანეს თქვა, ამანეს თქვა, იქ ის წერია, იოანე ეს არის, იოანე ეს მეორეა, იოანეს არ დაუწერია. არ გვეთ ესა, სულს კი იწმინდავთ. აგეთ რა. ვაბრუებთ მსმენელებს, რა ჭკვიანები ვართ, ხო, აი წავიკითხე, წავიკითხე. დღეს თუ ვინმეს უკვერს, ვინა წაიკითხა, აი მაგარი ბოთია რა. ჩვენ ვიმყოფებით წიგნების პლანეტაზე. რა გიკვირ თქვენ ხო ყოროსოფლედან ხო არ ახართ ვიღა რა დაგეკით თქვენ წაიკითხეთ ციგნე აი ვთქვის სხვა ბოთე კაცის მოსასმენად რატო დავიაროთ ერთმანეთთან ჩვენ ცოდნის მისაღებად კი არ მივიდეთ ადამიანებთან გასაზიარებლად სასიყვარულოდ ცოდნა თითოეულ თქვენთაგან უნდა იყოს მცოდნე და ცოდნის ცენტრში უნდა იყოს იესო ქრისტე როცა ლაპარაკი არის სამყაროს შემეცნებაზე და ჩვენს რაობაზე ჩვენს არსებაზე და ჩვენს ხსნაზე ამას ჩვენ ვერანვერ გვასწავლეს ქრისტეს გარდა თქვენ სულის ხსნას ვერან ვერ გასწავლით და არ შეიძლება მისწავლა. ეს მასწავლებელი იესო ქრისტე ამის მიღებაა საჭირო და თუ ბიბლიას გვერდზე გადადებ და ამის შესახებ ვიღაცა ბოდავს, ვინც ტომები დაწერა, თუნდაც იყოს თომა აქვინელი, თუნდაც იყოს რომელიერთ ჩამოთვალო. თქვენ ხო გზასაცდენელი ხართ? ან შიოლაშვილი კიდე უნივერსალი და რომელიღაცა ბოდიელა გიგნაწე, რომ ბოდავს ლიყიანი საუბრად, არც ლექსიკონი მოუდის, არც იწყები, ესა ტვინარეული კაცი, ყველანაირად ტვინარეული. აი ამიტომ ამ ადამიანების ხედვას, აი ჩასხმულს გნოსტიკურ იმას უტევთ ჩვენ და არა თვითონ ადამიანის გარს, რომელიც ღმერთმა შექმნა სხეული და მეუბნება ღმერთს, რომ უნდა გიყვარდეს ესეთი ხალხი. ხო და ვასრულებთ ამას, მაგრამ მასში ჩასხმული, ამ ჭურჭელში ჩასხმული კრეტინიზმი რო არის, რომელიც იწამლება, ამის მხილება აუცილებელია თითოეული ქრისტიანისათვის. ჯერ ჩემ თავში შემომიტანე ესა და მერე ამის პროექცირება, რა გავიტანე გარე და რა ასაწამლავი. აბა რა არის ქრისტიანობა? ამიხსენით. ვიძახოთ ქრისტე მიყვარს. ვიძახოთ, ესე უყვარდათ ლენინი. ლენინი არ უყვარდათ? მარქსი არ უყვარდათ? ზვიადგამსახურდი არ უყვარდათ? შევარდნაძე არ უყვარდათ? სააკაშვილი არ უყვარდათ? მე საწავიდა ეს სიყვარული. ბიძინ არ უყვარდათ? კახკალაძეზე მზე არ ამოძიოდა და ეხლა რო ატრიალებენ იმას და დაპირებები თქო არც ერთი რო არ შესრულდა. ამ კაც არ ცხენია, მაგრამ თქვენ მაინც ახალ ცხენიათ რომ ვინ აირჩიეთ და რატო არ სვამთ კითხვას, რატო არ სრულდება? ამიტომ კითხვა ასე უნდა დაისვას. რა არის? იტყვებოდა კახი კალაძეს ნაირი ხალხი, იტყვება თუ არ იტყვება? მე გეტყვით რომ ისინი არ იტყვებოდნენ. აი ეგ არის უბედურება. მათ ეგონათ რომ მართლაც რასაც ლაპა ამას შეასრულებდნენ, მაგრამ რო ავიდნენ წერვალზე, იქნა რომ გადმოიხედეს ყველაფერი გამოჩნდა და ისეც გამოჩნდა რომ შენ უძლური ხარ და აკმაყოფილოს სანამ დაბლა ფერდობზე იმყოფებოდი. სიმბოლო გასაგებია. სახელმწიფო კიბეზე ზემოთ ასვლა და დაბლიდან დაბლიდან ყველა მაგარი ტიპია. აი რომ ავალიქა, აი იქიდან გამოჩდება რომ არაფერი არ შეგიძლია და მე განაპირება იწყება და მე გაპარავება. თუ რატო არაკეთებ მაგას? ამიტომ კითხვა ასე უნდა დაისვას. კანონზომიერია ის რა ხდება და რატომ არის ეს კანონზომიერი? ვინადგას ამის საფუძველში ვინ არის? რატომ არის რომ არჩევნებით არ წყდება ადამიანების, არ უმჯობესდება ადამიანების ყოფიერება? არცეთ ქვეყანაში თითქმის. მით უმეტეს ახლა რო დაიწყო და საქართველოში მე რამდენი არჩევნები ჩატარდა, მე რამდენი მოსმენა არის პარლამენტისა, მაგრამ სულ უკმაყოფილია მოსახლეობა. კითხვა მაქვს ასეთი. რა არის ამის მიზეზი? მაგრამ ვინც მანდ მიდის, სულ ყველა სიყვარული და ენთუზიაზმით, როცა ეწევა აი ამ აგიტაციას არჩევნებს, ხალხი უჯერებს ამას, იმიტომ რომ ხალხსაც ჯერა ის, რასაც იძახის პიროვნება, რომელსაც ჯერა რომ ამას გააკეთებს, მაგრამ მე ამათ შორის უკვე ხდება ძალიან დიდი სწრაფი დაშორება. უკვე თანდათან შორდებიან ესენი და გაღზიანებული პიროვნება დაბლამდგომი, მაღლამდგომ ადამიანს ვერ წვდება რომ ჩამოაგდოს იგიდან. და ერთადერთი იმედი აქვს ისევ არჩევნებით, მაგრამ იგივე განმეორდება.
არჩენები რომ ისევ დაკვირდებიან თქვენ, ყველაფერს და თქვენ მაინც დაუჯერებთ. ამიტომ აი ამ ტრიალში რო ვართ, მიზეზი რა არის? ხო, და ღმერთის გარეშე ამას ვერ გავიგებთ. მიზეზი რომ გავიგეთ, უნდა ვიცოდეთ სამყარო. ვინ შექმნა? როგორ შექმნა? რატო ვართ ამ მდგომარეობაში და რა გვეშველება? წინააღმდეგ შემთხვევაში ეხლა ქექვა წიგნების და იოანე ეს იყო ვეფხვის ტყაუსანი, ის ნიმროდმა რაღაცა ვეფხვი მოკლა და ტყავი ჩაიცვა და ეს ყველაფერი არის, როგორც იტყვიან, არის ინტელექტუალური ტვინის ჭყლეტვა, არაფრის მომცემი არ არის. არაფრის, სხეული მაინც დაგეშლებათ, ჩაკვდებით და დასვით კითხვა სად წახვალთ. ხო და ვინც დაიწუნებს იესო ქრისტეს, როგი მხსნელია, ვინც აი ამ პიროვნებაში კორექტივებს შეიტანს, შეიტანს ამაში, დაამატებს, გამოიტანს აქედან თეოლოგიას, შექმნის სკოლებს, შექმნის სექტებს და სათავეში ჩაუდგება დედა ეტირება პირდაპირი გაგებით. ამიტომ არაფერი არ დავამატობთ ამას და არაფერი არ გამოვაკლოთ. მიიღეთ ისე როგორც არის. და ეს ჩვენ გვამხილებს და ვერავინ ვერ გაიმართლებს თავს, რომ მე საუკეთესო ადამიანი ვარ, მე არ ჩამიდენი არაფერი. რას ლაპარაკობთ? რომელი პერსონაჟი არის საუკეთესო? სოლომონი, დავითი, აბრაამი, იაკობი, ვინა? მაგრამ იმათ ვარი არ უთხრიათ ღმერთისათვის. ჩვენ კიდე თავს ვიქებთ, რა მაგრები ვარ, დავდევთ ერთმანეთ მორალური სახით, ჯოხებით გამოვეკიდებით, შე ასეთო, შე. პრობლემა ის კი არ არის, რომელიღაც ამხდველი მამათ მავალია. პრობლემა ჩემთვის ის არის, რომ დოქტრინა არის მცდარი. მე მის მამათობას ნამდვილად არ ვიჯერათ, რომ მე არ ვეხევი არც პიროვნების თქვათ მორალს, ბოზია, ქალე, ეს არ არის სწორე. ხანდახან თუ გაბრაზებული, გასაბრაზებლად თუ იტყვი. მაგრამ მე ხო ვიცი ხო, ეს არაფერ შვაში არ არის, აგერ რახაბ მეძავი ხო ვიცი კაცო. რახაბ მეძავის პრობლემა თუ მეძაობა იყო, ის ახლა გენეალოგიაში მოხდებოდა. ან კიდე ის მორალურად თანამედროვე მორალთან გამართლებული, რაც ზრუთი აკეთებს. ან დავითის მორალი მისაღებია? მაგრამ იცით რა არის, მე არ მაინტერესებს მორალი, როცა დავითის სიყვარულს ვისმენ მე ღმერთის მიმართ და ის ამას ჩამორეცხავს და სწორედ დავით მე ისიცოდა. აი ჰომოლოგია, აი ეს არის აღსარება დავითთან, ვიცი უფალო რომ ესეთი მაიმუნი ვარ და მიშველე, დამეხმარე, მიშველე, შემქმენი ახალი, აი ეს არის ქრისტიანობა. და ესენი კიდე, უი რა кай მღდელია, უი ეს რა кай ყმაწვილია, ი ეს პატიოსანია და თურმე სასულიერო მოღვაწეობა პათიოსნებაზე დავიყვანეთ. ერი ჰა, აი როგორი წმინდანების შემოსევაა საქართველოსში. ეს გამაღდენ ღმერთზე მაღლა, აუ წმინდესი და უნეტარესი. ავიდა ეს ღმერთის დონეზე. მეორეს თუ ეს არ შეუძლია, ჩამოიყვანა ღმერთის შენ დონეზე და გადააკეთე. აი, აი, ჰომოსექსუალისტი ვარ მე და აგერ შენც ბატონო ჩამოდი, ჩამიზიარე. მიმიღეთ. აი, ორივე საკრიტიკე სამწერილში იოანე ღვთისმეტყველი. პირველი თავი გავიცანეთ 10 მუხლი, ხო? ეხლა ცოტა უფრო ძელი მუხლია შედარებით და აგერ მეორე თავსაც შეუდგებით ამის განხილვას. ჩემო კარგო და აქტუალურობას თქვენ თვითონ შენიშნავთ, რომ ეს არ დაწერილა საათღაც 2000 წლის წინ და ჩვენთვის ეს მოძველებული არის. ამიტომ ამ მოძველებულში სიახლე შევიტანოთ. აღმოაჩინოთ რაღაცეები, ვიღაცებს ნაჩხაპნები წავიკითხოთ. მოწამული თეოლოგების წიგნებით მოვიწამლოთ და მე ისეც არა ვთქვათ, რომ პლაგიატი ვარ ცხვისი წიგნებისა და ესე გავასაღოთ ცხვისი საწამლავი, ჩვენ საწამლავად, როგორც კარგი რამ. ხო, იგავურად ლაპარაკობ, გამგები გაიგებს. ასე რომ დიდი მადლობა ახლა მოსმენისათვის, აქ დავსვამ სამ წერტილს და სიტყვას სხვას დავუთმობ, ჯერ ერთი ტექსტს, ერე პატარა მეგობრისა და ჩვენი ქრისტიანი პატარა პიროვნების ლოცვაც მოვისმენოთ, მის გულსაც შეეხება ესა, შემდეგ შეუდგებით ამ ტექსტის განხილვას და მე თქვენი მონა მორჩილი შემოგირთებით. დიდი მადლობა მოსმენისათვის და ტექსტი გთხოვთ ჩავრთოთ მეორე თავი. იოანეს წერილის, პირველი წერილის. თავი მეორე. შვილებო, ამას გწერთ იმისთვის, რომ არ შეცოდოთ. ხოლო თუ ვინმე შეცოდავს, ყვავს შუა მდგომელი მამის წინაშე, მართალი იესო ქრისტე. ის არის ჩვენი და არა მარტო ჩვენი, არამედ მთელი ქვეყნიერების ცოდვების მიმტევებელი. იმით გავიგებთ, რომ შევიცანით იგი, თუ ვიცავთ მის მცნებებს. ვინც ამბობს, შევიცანიო იგი, მაგრამ მის მცნებებს არ იცავს, ცრუა და ჭეშმარიტება არ არის მასში. ხოლო ვინც მის სიტყვას იცავს, მასშია ჭეშმარიტად აღსრულებული ღვთის სიყვარული. ამით ვიგებთ, რომ მასში ვართ. ვინც ამბობს, რომ მასში რჩება, მოვალია ისევე მოიქცეს, როგორც ის იქცეოდა. საყვარელნო, გწერთ არა ახალ მცნებას, არამედ ძველ მცნებას, რომელიც დასაბამიდან გქონდათ. ძველი მცნება ის სიტყვა,
დასაბამიდან რომ ისმინეთ. ამასთან ახალ მცნებასაც გწერთ, რომელიც ჭეშმარიტია მასშიც და თქვენშიც, რადგან სიბნელე გადადის და ჭეშმარიტი სინათლე უკვე ბრწყინავს. ვინც ამბობს, რომ სინათლეშია, თავისი ძმაკის ძულს, ის ჯერ კიდევ სიბნელეშია. ვისაც თავისი ძმა უყვარს, ის სინათლეში რჩება და საცდური არ არის მასში. თავისი ძმის მოძულე კი სიბნელეშია და ბნელში დადის და არ იცის საით მიდის, რადგან სიბნელემ დაუბრმავა თვალები. თქვენ გწერთ შვილებო, რადგან მოგეტევათ ცოდვები მისი სახელის მეშვეობით. თქვენ გწერთ მამებო, რადგან ის შეიცანით, ვინც დასაბამიდანვია. თქვენ გწერთ ჭაბუკებო, რადგან ძლიეთ ბოროტი. მოგწერეთ თქვენ ყრმებო, რადგან შეიცანით მამა. მოგწერეთ თქვენ მამებო, რადგან შეიცანით ის, ვინც დასაბამიდანვია. თქვენ მოგწერეთ ჭაბუკებო, ვინაიდან ძლიერ ნიხართ და ღვთის სიტყვა იმყოფება თქვენში და გაიმარჯვეთ ბოროტზე. Ну შეიყარებთ წუთისოფელს, ნორც იმას, რაც წუთისოფელშია. Თუ ვინმეს წუთისოფელი უყარს, მასში არ არის მამის სიყვარული. ვინაიდან ყოველივე, რაც წუთისოფელშია, ხორციელი გულის თქმა, თვალთა გულის თქმა და ამაო დიდება ცხოვრებისა, მამისგან კი არა, წუთისოფლისაგან არის. წუთისოფელიც გადადის და მისი გულის თქმაც, ღვთისნების აღმსრულებელი კი უკუნისამდე რჩება. ყმაწვილნო, უკანასკნელი ჟამია და როგორც გესმათ, რომ მოდის ანტიქრისტე და უკვე მრავალი ანტიქრისტია აღმდგარი, ამით ვიგებთ, რომ უკანასკნელი ჟამია. ისინი ჩვენგან გავიდნენ, თუმცა ჩვენგანი არ ყოფილა. ვინაიდან ჩვენგანი რომ ყოფილიყვნენ, ჩვენთანვე დარჩებოდნენ. მაგრამ ამით გახდა ცხადი, რომ ყველანი როდი არიან ჩვენგანი. თქვენ კი გაქვთ ცხებულება წმიდის მიერ და იცით ყველაფერი. იმიტომ კი არ მოგწერეთ, რომ ჭეშმარიტება არ იცოდით, არამედ იმიტომ, რომ იცით იგი. იცით ისიც, რომ არავითარი სიცრუე არ არის ჭეშმარიტებიდან. ვინ არის ცრუ, თუ არა ის, ვინც უარყოფს, რომ იესო არის ქრისტე. ის არის ანტიქრისტე, უარმყოფელი მამისა და ძისა. ყოველი, ვინც უარყოფს ძეს, არც მამა ჰყავს. ძის მაღიარებელს კი მამაც ჰყავს. დარჩეს თქვენში, რაც დასაბამიდან მოისმინეთ, და თუ დარჩება თქვენში, რაც დასაბამიდან მოისმინეთ, თქვენც დარჩებით ძესა და მამაში. და ეს არის აღთქმა, რომელიც აღგვითქვა მან, საუკუნო სიცოცხლე. ეს მოგწერეთ თქვენს მაცდუნებელთა შესახებ. ცხებულება კი მისგან რომ მიიღეთ, თქვენში რჩება და არ გჭირდებათ, რომ ვინმე გასწავლოთ. არამედ მისი ცხებულება გასწავლით ყველაფერს. ის არის ჭეშმარიტი და უტყუარი. რასაც ის გასწავლით, იმაში დარჩით. ხო და ახლა მასში დარჩით შვილებო, რათა რომ გამოცხადდება, გაბედულება გქონდეთ და არ შერცხვეთ მისი მოსვლისას. თუ იცით, რომ მართალია იგი, ისიც იცოდეთ, რომ სიმართლის ყოველი მოქმედიც მისგან აშობილი. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირადღისთვის. მადლობა მას წმინდა წერილისთვის, რომელიც დაიწერა ჩვენთვის სასწავლებლად, სამხილებლად, დასარიგებლად, გამოსასწორებლად და სიმართლის შესაგონებლად, როგორც გვეუბნება სული წმინდა ტიმოთეს მიმართ მეორე წერილის მესამე თავში. სწორედ ამას ემსახურება ჩვენი ყოველკვირეული შეკრება. ღმერთო, მამაო, გთხოვთ იესო ქრისტეს სახელით, იყავი ჩვენთან და გავიხსენი ჩვენთვის ჯერ კიდევ დაფარული, რომ მეტად და მეტად ჩავწვეთ გონებით იმ სიბრძნეს, რომელიც ჩვენთვის გაქვს გაკუთვნილი დასაბამიდანვე. დაგვანახე წუთისოფელი შენი თვალებით, რომ შეძლო თავი ავარიდოთ მის დამკუპველ ხაფანგებს. მისი სილამაზის მიღმა დაგვანახე მისი ღრმა უფალო და მისი ხიბლის მიღმა სიკვდილი, რომ უფრო მეტად გაგვიადვილდეს ჩვენი მზერა მარადიულისკენ მიმართოთ, სინათლის ქალაქისაკენ, სადაც თავად შენგვილოდები უფალო, შენი სამეფოს გამოსყიდულ მოქალაქეებს. ღამე აღარ იქნება იქ, ასე რომ აღარც სანთელი დასჭირდებათ და არც მზის ნათელი, რადგანაც ღმერთი გაანათებს მათ და იმეფებენ უკონეთი უკონისამდე. გამოცხადების წიგნის 22 თავის მეხუთე მუხლი. გაიიდიდოს შენმა წმინდა სახელმა უფალო, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამინ. ბარლოთ.
მოგესალმებით. იოანე მუციქულის პირველი წერილის მეორე თავი არის დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა. ის 29 მუხლისგან შედგება. საკუთარი სახელები აქვს, სულ რამოდენიმე გვხვდება და ესეც ავტორი შეგვიძლია თქვათ სულიწმინდით, თუ რას ნიშნავს სახელი იოანე, ითარგმნება უფალი, მოწყალია. იესო ქრისტეს სახელი ნიშნავს უფალი იხსნის, უფალი არის მხსნელი და ქრისტე ითარგმნება როგორც ცხებული. მისი შესატყვისი ებრაული სიტყვა არის მესია, მეშიახი. სულ ეს სამი საკუთარი სახელი შეგვიძლია შემოგთავაზოთ ამ თავიდან გამომდინარე. ახლა მეორე თავი ასე იწყება. შვილებო, ამას გწერთ იმისთვის, რომ არ შესცოდოთ. ხოლო თუ ვინმე შესცოდას, ყავს შუამდგომელი, მამისინაშე მართალი იესო ქრისტე. იოანეს წერილის ყოველი მუხლი არის ძალიან ტევადი და მისი გაშლა შესაძლებელია და მიუძღვნათ მას მრავალი საუბარი. გადაგებების მთელი ციკლი აქვთ პიროვნებებს, რომლებიც ბიბლიას იკვლევდნენ. ნახეთ, იოანე ამას რომ წერს, ის არის მხცოვანი 80-90 წლის და უკვე ადამიანები, რომლებიც მასთან მიდიან, უსმენენ, რადგან ის არის პიროვნება, რომელიც იესოს ეხებოდა, არიან იოანესთვის როგორც შვილები. მიუხედავად ასაკისა, არ აქვს მნიშვნელობა ისინი ახალგაზრდები იქნებიან, ყრმები თუ ცდასტული მამაკაცები. ყველანი ისინი არიან შვილები ღვთისა. და ამას იმიტომ წერს იოანე მათ, რომ მათ შეიცნონ, ვინ არის მათი მხსნელი და არ შესცოდონ. აქ პირველ მოხში შესცოდონ სიმა რომ არის გამოყენებული, ეს არის ჰამარტანო, რაც ნიშნავს მიზანს აცდენას. ესე იგი, ღმერთმა ჩვენ მიზანი დაგვისახა. ჩვენ კი ძალიან ხშირად როცა ცოდვას ჩავდივართ, ამ მიზანს ვწდებით. ხდება მიზანში მორტვა. ჰამარტია არის ცოდვა, ხოლო რომ არ შესცოდოთ, სიმა არის ჰამარტანო. იოანე არის მოციქული, რომელიც არის აბსოლუტულების გადაგებელი. ის არის მკაცრი, შავი, თეთრი, აბსოლუტი და თითქოს ისე წერს, რომ სასწრაფთილობაში ვარდება ერთი შეხედვით ადამიანი, რომ რა ქნა არ ვარსულ ყოფილი რამე შველე. და ამიტომაც აქ აგერ იონე სულიწმიდა თქმევინებს. ხოლო თუ ვინმე შესცოდავს, ყავს შუამდგომელი. და ეს ისეთი ბერძნული გამონათქვამია, თუ ვინმე შესცოდავს, რომ ეს გრამატიკულად მოიაზრება როგორც და ეს დიდა დასაშვებია, რომ ეს ასეც იქნება. თუ ვინმე შესცოდავს, ანუ ნამდვილად შესცოდავს. ესე იგი, ეს მოიაზრება ამ გრამატიკულ ფორმაში, თუ ვინმე შესცოდავს და ასეც მოხდება, ჩვენ ყავს შუამდგომელი. შუამდგომელი აქ სიტყვა გამოყენებული არის ბერძნულში პარაკლეტოს. ეს სიტყვა პარაკლეტოს ჩვენ ვიცით იოანეს ახარების 15 თავის 26 მუხლიდან, სადაც სულიწმინდაზეა საუბარი, როგორც ნუგეშის მცემელზე. ესე იგი, ამ ბერძნულ სიტყვას აქვს რამოდენიმე თარგმანი იმის თანხედვით, თუ როგორ კონტექსში გამოიყენება. ხოლო სიტყვა სიტყვით პარაკლეტოს ნიშნავს მას, ვინც ახლოს მოყვება, ვინც შენთან არის, როგორც ვექილი, როგორც შენი დამცველი ადვოკატი, ნუგეშის მცემელი. აი ეს შუამდგომელი ჩვენ ყავს ადამიანებს, რომლებიც მიდრეკილები ვართ ცოდვის ჩადენისკენ და ის ვინ სიტყვის რომ არ შეუცოდავს, ის ცრუობს ხომ დაგიკითხოთ ეს პირველ თავში. ხოლო თუ ვინმე შესცოდავს და ადამიანი მიდრეკილია ცოდვა ჩაიდინოს, ჩვენ ყავს შუამდგომელი მამის წინაშე მართალი იესო ქრისტე. ნახეთ, სამი ჰიპოსტაზი: მამა ღმერთი, ძე ღვთისა, სულიწმინდა. სულიწმინდა არის ჩვენი ნუგეშის ცემელი, ამასთანავე იესო ქრისტე, როგორც ამუხში წელია, არის ის, ვინც ჩვენი ადვოკატია. ის ჩადგება შუაში მამა ღმერთს, რომელიც არის სამართლიანი და ჩვენს შორის, ჩვენ კი ცოდვილი ადამიანები ვართ და იესოს სამართლიანობით შემოსილები ჩვენ გადავრჩებ. ის არის ჩვენი ერთგული შუამდგომელი, რომელიც არ მიგვატოვებს. ადვოკატი, რომელსაც ყველაფერი უნდა გავანდოთ, ყველაფერი მოუყვეთ, გავაგებინოთ და ის ჩვენ დაგვიფარავს, დაგვიცავს, შუამდგომლობს, განაიმიტომ რომ მოიტყუილოს ღმერთის წინაშე და თქვას არა არჩეულდენიაო. არა, ღმერთის სამართლიანობა დაკმაყოფილებულია იმის გამო, რომ ის, ჩვენი ვექილი, თავად გადაიხდის ცოდვის საპასურს. მეორე მოხში რომ წერია, რომ ის არის ჩვენი და არა მარტო ჩვენი, არამედ მთელი ქვეყნიერების ცოდვების მიმტევებელიო. ბევრს შეცდომით ესმის მთელი ქვეყნიერების ცოდვების მიმტევებელიო და არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ აი ღმერთი მთელ კაცობრიობას გადაარჩენს, იმიტომ რომ ღმერთი მოსიყვარულია და საბოლოო ჯამში მაინც, რაცა უნდა ცოდვი იყოს,
ყველა საპატიებსო. უნივერსალიზმი ცდარი და სატანურია. აქ თავ ქვეყნიერებაში რაც მოიაზრება, კონკრეტულად იგულისხმება, რომ არა მხოლოდ იუდეველებს, არამედ სხვა ერის წარმომადგენლებსაც. და ეს, როდესაც იწერებოდა ბერძნულ ენაზე და ებრაელი იოანე ესაუბრებოდა მორწმუნეებს, რომელთათვისაც ნაცნობი იყო ებრაელების მიმართება წარმართებისადმი, ისინი მიხვდებოდნენ თუ რა მოიაზრებოდა მთელი ქვეყნიერები ცოდვების მიმტევებელი, ანუ მსოფლიოში სხვადასხვა ერების წარმომადგენლები მთელ ქვეყნიერებას რომ შეადგენენ, ისინი ვინც იესოს ირწმუნებდნენ, მათთვისაც ცოდვების მიტევება არის იესოთი. ამის გასამაგრებლად შემიძლია მოვიყვანო პარალელური ადგილი რომელთა მიმართ პირველი თავის მე-16 მუხლიდან. პავლე მოციქული ამბობს: მე არ მცხვენია სახარებისა, რადგან ღმერთის ძალაა იგი ყოველი მორწმუნის გადასარჩენად, ჯერ იუდაველისა და მერე ბერძენისა. თუ ვიწრო ძაბრს დავიხურავ თავზე, გამოდის რომ აქ რა მხოლოდ ორ ერზია საუბარი, იუდაველებზე და ბერძნებზე, ანუ ელინებზე? არა და არა, აქ საუბარი არის ებრაელებზე და ყველა სხვა ადამიანებზე, რომლებიც არ არიან ებრაელები, რომლებიც ებრაულად არის როგორც გოიმები, მაგრამ ჯგუფური სახელით, ბერძნულად არის ჩვენთვის მოწოდებული როგორც ელინელი, ანუ მთელი ქვეყნიერები. ხლა მთელი ქვეყნიერების ცოდვების მიმტევებელი, ესე იგი მთელ ქვეყნიერებაში მორწმუნები რომ არიან, იესო ქრისტე არის ჩვენთვის მიმტევებელიო და გამოყენებული არის ბერძნული სიტყვა ჰილასმოს, რაც ითარგმნება როგორც ის, ვინც დააშოშმინებს, ის, ვინც დააკმაყოფილებს. რუსული სიტყვა უფრო ჩემთვის ნათლად ჟღერს: უმილასწიბლენიე. ის, ვინც გამოითხოვს წყალობას და ღმერთის სამართლიანობას დააკმაყოფილებს მის მიერვე ჯვარზე სიკვდილით. იესო ეტანჯა ჩვენთვის, რათა ღმერთის სამართლიანობა დაშოშმინებულიყო და მას რისხვით მამა ღმერთს ჩვენ არ ჩავეფერფლეთ. ეს სიტყვა ჰილასმოს ძალიან ახლოს არის სხვა ბერძნულ სიტყვასთან, რაც არის ჰილასტერიონ. და ეს შემთხვევით არ არის, რადგან ჰილასტერიონ ნიშნავს გამოსყიდვის შესაწირავს. ესე იგი, იესო ჩვენთვის გახდა უმილასწიბლენიე, დაკმაყოფილება, დაშოშმინება და აგრეთვე ის გვევლინება, როგორც ჩვენი შეწყალების მსხვერპლი. მისი სისხლი დაიხვარა, რათა ჩვენთვის მომხდარიყო ეს დაკმაყოფილება ღმერთის სამართლიანობისა და გადარჩენილიყავით. რომელთა მესამე თავის 24 მუხლიდან მოგაწვით. ასეთი რამ წერია იქ: იესოს მორწმუნენი უსასყიდლოდ მართლდებიან უფლის მადლით ქრისტე იესოში გამოსყიდვით, რომელიც წინასწარ დაადგინა ღმერთმა შეწყალების მსხვერპლად. ნახეთ, იგივე სიტყვა გამოყენებული: ჰილასტერიონ, რწმენის მეშვეობით მისსავე სისხლში, რათა გამოჩენილიყო მისი სიმართლე უწინ ჩადენულ ცოდვათა მიტევებითო. ნახეთ, ჰილასტერიონი, ის გახდა ჩვენი ცოდვების მიმტავებელი, ანუ ჰილასთემოსი, რომელიც გადაიხდიდა საფასურს და დააკმაყოფილებდა ღმერთის სამართლიანობას. გარდა ამისა, ეს მიმტევებელი და ეს სიტყვა ჰილასტერიონი ძველახმაშიც გვხვდება. გამოსვლის წიგში 25 თავში არის აღწერილი კიდობნის მოწყობილობა. და თუ გამოახვილეთ ყურადღებას ამ თავში, მიაქციოთ ყურადღება კიდობნის სარქველს. ეს სწორედ ბერძნული თარგმანი ძველი აღთქმისა გამოსვლის წიგში 25 თავში, ეს სარქველი ჰილასტერიონი არის იქ, სადაც ღმერთი გამოეცხადებოდა ხოლმე მოსეს და ესაუბრებოდა ორი ქერუბიმის შუაგულიდან მოწმობის კიდობანზე. და ეს ჰილასტერიონი ქრისტიანობაში ცნობილია როგორც შეწყალების ტახტრევანი. წელიწადში ერთხელ იქ წმინდათა წმინდაში ამ სარქველთან უნდა მიეტანათ დახვრილი სისხლი მსხვერპლისა, ამით მოხდებოდა განწმენდა ცოდვებისა. მაგრამ მსხვერპლის მიერ დაღვრილი ცხოველთა სისხლი იყო მინიშნება იმაზე, ვინც იქნებოდა ჩვენთვის მსხვერპლი შეწირული, დარეგი ღვთისა, იესო ქრისტე. და ის გახდებოდა ჩვენთვის, აი ეს ჰილასმოს ბერძნული სიტყვა, ცოდვების მიმტევებელი, უმილასწიბლენიე, ვინც ამ წყალობის ტახტრევანზე ჩვენ წარგვადგენდა, სისხლით შევიდა ის წმინდათა წმინდაში, ფარდა გაიხა ზემოდან ქვემოთ და ჩვენ ცოდვილ ადამიანებს ოღონდ რწმენით, ოღონდ იესოს სამართლიანობით შემოსილებს, მიგვესრულება მასთან ახლოს. აი ეს არის მნიშვნელოვანი აქ მეორე მუხლში. კიდევ ერთი რამ ყურადღება მისაქცევი: ამ წმინდათა წმინდაში შესვლა ებრაელებს მხოლოდ ერთხელ შეეძლოთ.
ეს დღე ებრაელებისთვის ცნობილია როგორც იომ კიპურ. იომ კიპურ უსულოდ თარგმნილია როგორც სუდმი დენ, სამშაბროს დღე. პირდაპირ მისი მნიშვნელობა ებრაულში არის როგორც კიფარ. იომ დღეს ნიშნავს, კიფარ კი გამოსყიდვის დღეს. ესე იგი გამოსყიდვის დღეს დამთავარი შევიდოდა იქ, წმინდათა წმინდაში, შეიტანდა მსხვერპლის სისხლს და გამოგვისყიდა. ახლა ჩვენ ცხოვრობთ მადლის ეპოქაში, როდესაც ჩვენ ნებისმიერ დროს მიგვესულება იესოს მიერ დაღოლილი სისხლით, მამა ღმერთთან, თუ მივდივართ რწმენით, იესოს სიყვარულით და იმის ურღევი იმედით, რომ ის ჩვენ დაგვიფარავს, დაგვიცავს, რადგან მოხდა უმილასწმებელი და გამოყოფილება მისი სამართლიანობისა. მესამე მხრიწერია, იმით გავიგებთ, რომ შევიცანით იესო, თუ ვიცავთ უფლის მცნებებს. აი ნახეთ, ძალიან მოკლედ და ლაკონურად იოანემ მოგცა ტესტი, როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, ის არის მართლა ქრისტიანი თუ არა. და აქ აქცენტი არის დასმული იესოს მცნებების შესრულებაზე. თუ ასრულებ, თუ მორჩილი ხარ მისი, გამოდის რომ იესოში რჩები. ნახეთ, ამით გავიგებთო. ახლა თით როგორი საშიშროება იყო იმ პერიოდში, პირველ საუკუნეში, საშიშროება ბრჭყალებში, რომ თუ ეტყოდნენ ადამიანებს, რომ შენი ცოდვები გამოსყიდულია, იმიტომ რომ იესომ დავარა სისხლი, მხოლოდ იწამე, მხოლოდ რწმენით გადარჩები. დამახინჯებულად სხვებს ესმოდათ, რომ ეს იყო როგორც ნებართვა იმისა, რომ იესოს თუ ირწმუნებ, მაშინ რაც გინდა ის გააკეთე. სულო გულო გაახარე შენი სხეული, რაც გესიამოვნება, ის ხმენ არანაირად. ნახეთ, იმითი დარწმუნდებოდნენ ქრისტიანები, რომ ისინი მართლაც გამოსყიდულები იყვნენ, თუ იესოს მცნებებს აღასრულებდნენ, თუ იესოს მცნებების მორჩილები გახდებოდნენ. თორემ სხვანაირად გამოდიოდა ეს ანტინომიანიზმი. ეს ბერძნული გამოთქმა ნომოს არის ბერძნული სიტყვა კანონი და გამოდიოდნენ ადამიანები იტყოდნენ, ხო, ჩვენ კანონი აღარ გვეხება. ანტინომები გამოდიოდნენ არანაირად. უბრალოდ ის ვინც ქრისტეშია, ის იმ თავით უკვე ასრულებს ღმერთის მცნებას და მისი გული მიდრეკილია ღმერთისთვის სამოაკეთოს. ეს ანიშნავს, რომ ის სრულყოფილია. ის ცოდვებს მაინც იდენს. ოღონდ ისეთ როგორც ცოდვებში არ რჩება და ცოდვებს აღიარებს რა, მას ეს მიეტევება. მაგრამ ის მთელი გულით მოწადინებულია, რომ ღმერთის ნება აღასრულოს. ისე თუ მივაქცეთ ყურადღებას აი ამ მოკლე ხუთავიან წერილში, ცოდნა, გაგება, შემეცნება გამოყენებულია 40 ჯერ. წარმოიდგინეთ, 40 ჯერ ხვდებით აქ ისეთ სიტყვას, რომელიც ინგლისურად იხმარება როგორც to know, რომ იცი, ცოდნა გაქვს. რუსულად არის познание, знаем. და აქ ის როგორც შეცნობადია საუბარი, ეს ბერძნულად თარგმნილია როგორც გინოსკო ან უიდა. ეს არის ის ცოდნა, რომელიც შენ გაახლოვებს იწმინდესთან, გაგებინებს და რჩები მასში. და მთელი დედაზრი ამ ხუთი თავისა იოანემ მოგვაწოდა პირველი იოანეს წერილის 5:13. წავიკითხა. ეს მოგწერეთ თქვენ ღმერთის ძის სახელის მორწმუნეთ, რათა იცოდეთ, რომ საუკუნის ცეცხლე გაქვთ. ნახეთ, აქ აქცენტია დასმული იმაზე, რათა იცოდეთ. ესე იგი, ეს პირველი წერილი დაიწერა, რათა ნუგეში ქონოდათ ქრისტიანებს და სწოდნოდათ და გაეგოთ, მიმხვდარიყვნენ, შეეცნოთ, თუ რას შემთხვევაში იქნებოდნენ ისინი მართლაც ქრისტიანები. თუ ისინი იესოს მცნებებს, მის კანონებს, მის მიერ მითითებებს აღასრულებდნენ. ახლა თვინიერება და აღსრულება იმისა, რასაც გავავლებს ადამიანი, შეიძლება სამნაირად მოხდეს. ზოგადად რო ვისაუბროთ, როდესაც იძულებული ხარ, რომ გააკეთო და სხვა გზა არ გაქვს, კიდევ მეორე ვარიანტი არის, როდესაც ფიქრობ, რომ სჯობს ესე გავაკეთო, ეს უკეთესი, უფრო სასარგებლო იქნება. და არის მესამე ვარიანტი, როდესაც ეს შენ მთელი გულით გწადია. აი ესეთ სურვილზია საუბარი, როდესაც ქსურს, რომ იესოს მცნებები აღასრულოთ, ამითი ადასტურებ, რომ შენ მართლაც ქრისტეში რჩები. ესე იგი, განა იმიტომ გიყვარს ახლობელი, რომ რა ქნა სხვა გზა არ მაქვს, ხომერად ქრისტიანი არ ვიქნებიო. არა, ეს გულით გწადია, იმიტომ რომ ვცდილობ, რომ მას სრულყოფილ ძეს დაემსგავსო. მეოთხე მუხლი ასე ჟღერს: ვინც ამბობს, შევიცანიო უფალი, მაგრამ იესოს მცნებებს არ იცავს, ცრუა და ჭეშმარიტება არის მასში. ნახეთ, როგორი კატეგორიული არის იოანე. იოანე, რომელიც არის აბსოლუტების მოციქული, რომელიც ამბობს იმაზე, რაც თეთრია, თეთრი,
ან რაც არ არის თეთრი, იმაზე ამბობს შავია. ნახეთ, ვინც იესოს მცნებებს არ იცავს, რაც არ უნდა მან ილაპარაკოს, ციტატები მოიყვანოს, ამაზე სულ საუბრობდეს, წერდეს, თარგმნიდეს, არა. Თუ არ იცავ იესოს სიყვარულის მცნებებს, მაშინ შეხარ ცრუ და ჭეშმარიტება არ არის შენში. ეს ის იოანია, რომელიც ზოგს ისე ყავს წარმოდგენილი, რომ არის რაღაცა ფერქვთალი ახალგაზრდა პიროვნება, რომელიც თავს მიდრეკდა ხოლმე იესოსკენ, მას ჩაეკონებოდა გულში, უყვარდა ასე ძალიან იესო. არა. ის საკმაოდ მკაცრი და პირდაპირი იყო თავიდანვე, ახალგაზრდობიდანვე და მისთვის საკმარის იქნება გავიხსენოთ ის, რაც ლუკას ახარებაში წერია მეცხრე თავში. შევიდნენ სამარიელთა სოფელში, სადაც იესომ ისინი გააგზავნა და სამარიელებმა რომ არ მიიღეს, რადგან იერუსალიმისკენ იყვნენ წასასვლელად გამზადებულნი, ასეთი რამ თქვეს იაკობმა და იოანემ. ეს ის იოანია იგივე. უფალო გინდა, ვიტყვით რომ ცეცხლი ჩამოვიდეს ციდან და მოსპოს ისინი, როგორც ელიამ გააკეთაო. აი ესეთი მკაცრი იყო თავიდანვე იოანე. ამიტომაც დაერქვა მას მარკოს ახარებაში წერია იესო ქრისტეს მიერ იაკობს და იოანეს ბანერგეს, რაც ნიშნავს ქუხილის ძეებს. და ეს რაღაცა პიროვნული თვისება მან ასაკში შეინარჩუნა და იგი სრულიად კატეგორიულია იმ სატანური მოძღვრებების დაპირისპირებისას, რომლებიც ახალ ფეხადგმულებს გზიდან აცდანდნენ. აი ამბობს, აიცავ იესოს სიყვარულის მცნებებს, მაშინ შეხარ ცრუ და ჭეშმარიტება არ არის შენშიო. იესოს მცნება ძალიან მოკლედ მოცემული არის ჩვენთვის იოანეს სახარების 15 თავის 12 მუხლში. ესაა ჩემი მცნება, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი. აი ნახეთ, არანაირი წინააღმდეგობა არ არის, რომ ან იყოს ადამიანი კატეგორიული, კაცრი და თან ატარებდეს ძალიან თბილ და ქრისტეს მიერ უფლის სიყვარულს. იოანე სიყვარულის გადაგებელი მოციქული არის. იგი სახარებაში წერდა, რომ თავი ეს იყო. ეს არისო იესოს მცნება, რომ ერთმანეთი ყვარებოდათ ქრისტიანებს. ეს არის მნიშვნელოვანი და ამ თავშიც ამ სიყვარულს, ოღონ ჭეშმარიტ სიყვარულს დათმობილი აქვს მთელი მუხლები. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამ ცნებების დაცვისას, სიყვარულის გამოვლინებისას აუცილებლად უნდა იყოს თვინიერება და მორჩილება, რომელიც ქრისტეს გვამსგავსებს. არანაირად ქრისტე არ იქცეოდა, თითქოს ის იძულებული იყო მამისნება აღესრულებინა, ან კიდე მას ეს რამისთვის ჭირდებოდა. მისთვის სასარგებლო ყოფილიყოს, არა. ის ეტანჯა ჯვარზე ჩვენთვის და ის ნებაყოფლობით აკეთებდა ამას. აქ ისეთი ზნა არის გამოყენებული, ის ვინც იესოს სიტყვას იცავსო, ესე იგი დაცვას ზნა ბერძნულში, არის როცა უფრთხილდები. იმას, რაც შენთვის ძალიან სათუთია და ძვირფასია. იცავ, იმიტომ რომ ის გიყვარს. მისი დარაჯი ხარ. უფრთხილდები და ასე აწვდის სხვას. აი ასეთი თვინიერი, სიყვარულიანი დაცვა გმართებს უფლის მცნებისა, რომელიც არის სიყვარულის მცნება. მეხუთე მუხლში, რომელიც შეგვიძლია ასე დავანაწილოთ და გადაგებოს მთელი ისინი აქვს დათმობილი ამისთვის ახსნა განმარტებები, ახლა მხოლოდ შემძლია მოკლედ მოგაწოდოთ, რაც მე თავად გავისიგძე განე და შემძლია გითარგმნოთ. მეხუთე მუხლში ასეთი რამ წერია: მას შეაჭეშმარიტად აღსრულებული ღვთის სიყვარულიო. ჭეშმარი და დახსრულებული, აქ ბერძნული სიტყვა გამოყენებული, ალეთოს. ალეთოს აღსრულებული არის ის, რაც სრულყოფილებამდე მიდის. ქართული სიტყვა აღსრულება არაფერს არ გვეუბნება. რუსულში უფრო არის ის, რაც მიგვახვედრეს. ნახეთ, в том истина любовь Божия совершилась. ესე იგი совершенствомდე, პერფექტამდე მიდის. ინგლისურში ეს სიტყვა გამოყენებული. სრულყოფილებას ესწრაფვის. აი ასეთი სრულყოფილებისკენ მიდრეკილი სიყვარული არის იესოში და ასეთი უნდა იყოს ჩვენში. იესოში ის სრულყოფილია, მიდრეკილი კი არის, სრულყოფილია და ჩვენში უნდა იყოს ასეთი. და ასევე ამ სიტყვას ალეთოს აქვს თარგმანი როგორც მოციფული, დამწიფებული და ეს საპირწონედ არის ისეთი განცდებისა და ემოციური გულის მდგომარეობისა, როცა შენ მიმართება არის ჯერ კიდევ მკვახე, დაუმწიფებელი, დროებითი, არასრული, არასრულყოფილი. ის ვინც თავის სიყვარულს იესოსადმი მხოლოდ განცდებზე და გრძნობებს ამყარებს და ასე გამოხატავს, ის ჯერ კიდევ უციფარია. მასში არ არის სრულყოფილი სიყვარული, რომისკენაც უფალი მოგვიწოდებს. აი ის, ვისაც ექნება ასეთი ჭეშმარიტი სრულყოფილი სიყვარული, ამისკენ მიდის ესწრაფვის, აი ამითი გავიგებთო, რომ ის ქრისტეშია. მეექვსე მუხლში არის ესეთი ფრაზა: ვინც ამბობს, რომ
მასში რჩება, ესე იგი იესოში რჩება. მოვალია ისევე იქცეოდეს, როგორც იესო იქცეოდა. ნახეთ, გავმახვილოთ ყურადღება სიტყვაზე რჩება. რუსული სიტყვა პრებვაეთ, ესე იგი მასში არის და მას არ სცილდება, მასში იმყოფება სულ. აი ესეთი იესოში დარჩენა ჩვენთვის ნათლად არის წარმოსადგენი. წარმოსადგენი თუ გავიხსენებთ იოანეს სახარების 15 ეთაპს, სადაც საუბარი არის ვაზზე და ლერწებზე. წამითხა მეოთხე მუხლიდან იოანეს 15 ეთავი. დარჩით ჩემში, მე კი თქვენში, როგორც ლერწი ვერ მოისხამს ნაყოფს თავისი, თუ ვაზი არ დარჩა, ასევე თქვენც თუ არ დარჩებით ჩემში, გვეუბნება იესო. მე ვარ ვაზი, თქვენ კი ლერწები. ვინც ჩემში რჩება და მე მასში, იგი გამოიღებს ბევრ ნაყოფს, რადგან უჩემოდ არაფრის გაკეთება არ შეგიძლია. ვინც ჩემში არ დარჩება, გარეთ გადაიქდება როგორც ლერწი და გახმება. მოაგროვებენ მათ, ცეცხლში ჩაყრიან და დაწვავენ. თუ ჩემში დარჩებით და ჩემი ნათქვამი თქვენში დარჩება, ითხოვეთ, რასაც ისურვებ და გექნებათ. აი ამ რამოდენიმე მუხლში ყურადღება გასამახვილებელია სიტყვაზე იესოში დარჩენა. როგორც ლერწები საჭიროებენ, რომ მათ ფესვებიდან, ვაზიდან შეისრუტონ მაცოცხლებელი წვენი და გამოიღონ ნაყოფი, ასევე ჩვენ ქრისტიანებს გვჭირდება, რომ იესოში დავრჩეთ და უფლის სიტყვებით ვისაზრდოვოთ. აი ეს არის მნიშვნელოვანი. მეექვსე მუხლში ეს იგულისხმება, ვინც ამბობს, რომ მასში რჩება, მოვალია ისევე მოიქცეს, როგორც იესო იქცეოდა. როგორ იქცეოდა იესო? ის გამუდმებით იყო მამა ღმერთის თვინიერად სიყვარულით მორჩილი. ასე იქცეოდა იესო და ასეთი მაგალითი დაგვიტოვა ჩვენ. იესო გვეუბნება: იღავით სრულყოფილი, როგორც ჩემი მამა არის სრულყოფილი. ამისი მაგალითი თვითონ იყო. რადგან გვეუბნება, მოგვიწოდებს, ესე იგი სულიწმინდით ის თავად შეგვაძლებინებს. ჩვენ უნდა გქონდეს ამისკენ სწრაფვა. მეშვიდე მუხლში იოანე გვეუბნება: საყვარელო, გწერთ ახალმცნებას. არა გწერთ ახალმცნებასო, ესე იგი გწერთ არა ახალმცნებას, არამედ ძველმცნებას, რომელიც დასაბამიდან ჰქონდათ. რომ მცნებას გულისხმობს იოანე? არა ახალს, არამედ ძველს. დასაბამიდან ებრაელებს მიცემული ჰქონდათ ცნება სიყვარულს. ეს მეორე რჯულის კანონშია ჩაწერილი. მეექვსე თავის მეოთხე მუხლიდან წავიკითხა: რა მოეთხოვებოდათ ებრაელებს? და ებრაელების ყველაზე ცნობილი ლოცვა, რომელიც შმას სახელით არის ცნობილი, ისმინე ისრაელ, შმა ისრაელ, უფალი ჩვენი ღმერთი ერთი უფალია. ესე იგი, ეს არის ჩაწერილი მეორე რჯულის მეექვსე თავში. შეიყვარე უფალი ღმერთი შენი მთელი შენი გულით, მთელი შენი ძალითა და მთელი შენი არსებით. გულში ჩაიდე სიტყვები, რომელთაც გამცნებ დღეს. ესე იგი, გიყვარდეს უფალი, სიყვარული კონდეს ღმერთის მიმართ. ეს ჯერ კიდევ ხუციგნალშია ჩაწერილი, აგერ მეორე რჯულის კანონის მეექვსე თავი, და ამიტომ იოანე ამბობს: ეს არის ცნება, რომელიც არ არის ახალი, ეს არის დასაბამიდან, ესე იგი რჯულის კანონიდან თქვენთვის მოცემული ცნება. მაგრამ არანაირი წინააღმდეგობა არ არის, რომ შემდეგ ფრაზაში იოანე ასევე ამბობს, რომ ამასთან ახალმცნებასაც გწერთ, რომელიც ჭეშმარიტია მასშიც და თქვენშიც. ესე იგი, რა გამოდის? ეს ადრეც იყო დასაბამიდან, არ არის ახალი მცნება, ეს ძველი მცნება და ამასთანავე არის ახალიც. ცირაზე არის ყურადღება გასამახვილებელი, რომ არა მარტო უფლის სიყვარული და ღმერთის თაყვანისცემა არის ჩადებული მეორე რჯულის კანონის მეექვსე თავში, არამედ ისევ ხუციგნალში, ამჯერად ლევიტელთა წიგს დავესესხები, 19 თავის 18 მუხლში წერია, რომ გიყვარდეს მოყვასი შენი, როგორც თავი შენი, მე ვარ უფალი. ეს სიტყვები ძველი აღთქმიდან არის, გავმეორებ, ლევიტელთა 19:18. ესე იგი, ღმერთის სიყვარული და მოყვასის სიყვარული და საბამიდან მოცემული ცნებებია. ახალი იმიტომ არის ჩვენთვის, როგორც იოანე წერს მერვე მუხლის დასაწყისში, იმიტომ რომ იესომ ეს სიყვარული უკვე ისეთ მაღალ საფეხურამდე აიყვანა, რომ გვეუბნება: ესაა ჩემი ცნება, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენო. იესო გვასწავლის ისეთ სიყვარულს, როდესაც ის თავს დებს მორწმუნეთათვის, ამის გულისთვის ჯვარზეა და ის იტანჯება, ჩვენი ცოდვები თავის თავზე აქვს. აი ასეთი მაგალითი დაგვიტოვა და გვეუბნება: როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ, ესე გიყვარდეთ ერთმანეთი. და უკვე აი ამ კუთხიდან იესოს მაგალითი თქვენთვის მოწოდებული სიყვარული არის ის ახალი მცნება. ესე იგი, ახალი კუთხიდან გაგებული, დასაბამიდან მოცემული, არაფერი ახალი არ არის. როგორც წავიკითხეთ მეორე ჯულის კანონის მეექვსე თავი, ლევიტელთა 19,
თავი ახალი ცნებაც, ოღონდ იესოს მაგალითით მოცემული. Აი ეს არის მნიშვნელოვანი. Და მერვე თავში, მაგალითად მერვე მუხში, ფრაზა ესე სრულდება, რადგან სიბნელე გადადის და ჭეშმარიტი სინათლე უკვე ბრწყინავს. Sinatleze, sibneleze, saubari iqo pirval tavshi, Ioanestan, pirval tserelshi, da amas da utmes chven mteli rigi citatebits gavixsenet, adgilebi, paraloli. Ak mkholod imas gavixsenebdi, ro nakhet, isev sinatleze aris aktsenti dasmuli. Ჭეშმარიტი sinatle ukve brzqinavs. Chven vitit rom sinatle aris tavat ieso. Me var sinatle kveqnisa, vits me momqoba bnelshi ari biso. Es khom tseria. Ionestan მერვე თავის მე-12 მუხში. იესო არის სიცოცხლის სინათლე და გვეუბნება. იმით სინათლეში თქვენს გეკნებათ ეს სიცოცხლის სინათლეო. აი ამ სინათლის ბრწყინვალებაზე არის საუბარი მერვე მუხლის მეორე ნაწილში, რომ ჭეშმარიტი სინათლე უკვე ბრწყინავს. ესე იგი, იესოს სახარება უკვე არის ადამიანებისთვის მიწოდებული და ის უკვე ანათებს და ბრწყინავს. ეს რა თქმა უნდა სულიერ შინაგან გაბრწყინებაზეა საუბარი. იესო არის ის, ვინც ადამიანის გულში რწმენით სიყვარულით შედის და ის ადამიანი შინაგანად ანათებს, იმიტომ რომ ღმერთის სინათლეს უჩვენებს ხვებს, როგორც ლამპარი ანთებული, რომელიც არ უნდა დამალო სადღაც საწოლის ქვეშ, არამედ ის გაუნათებს ახლომყოფებს, ესე იგი იესოსას გააგებინებს, ამცნობს და სიცოცხლის სინათლეში აქვს სული წმინდას, უბრალოდ ამ ადამიანის გამოყენებით. როგორც მადლის ჯურჯელისა. ხლა ეს გადადანთი ნიშნობებით რაც მოიასრება. მაგრამ კონკრეტულად როგორ მოიქცეს ადამიანი და რა იგულისხმება ჭეშმარიტების სინათლეში, რომელიც ბრწყინავს? როგორ მოიქცეს ადამიანი? ამის მინიშნება ჩვენ შეგვიძლია მოვიკითხოთ 118 ფსალმუნის 105 მუხში. ლამპარია ჩემს ფეხთათვის შენი სიტყვა და სინათლე ჩემი ბილიკისთვისო. ესე იგი, თის სიტყვა არის ის სინათლე, რომელიც ჩვენს ბილიკებს ანათებს, რომელიც უკვე ბრწყინავს, როგორც მოწოდებული სახარება და სიბნელე უკვე აღარ არის. იმიტომ რომ უფლის სინათლე ანათებს მათ და აი ამ სინათლეში სიარულზეა საუბარი. მეცხრე მუხში წერია, ვინც ამბობს, რომ სინათლეშია, თავისი ძმა კი სძულს, ის ჯერ კიდევ სიბნელეშია. ნახეთ, ვინც ამბობს, თქმა არ არის საკმარისი. მარტო ის რომ დაიჩემო რო ქრისტიანი ხარ, არაფერს ნიშნავს. რას ატარებ შენ შინაგანად? გძულ შენი ძმა? რაც არ უნდა თქვა რომ სინათლეში დავდივარ, უფლის სიტყვა მიყვარს, ყოველდღე ბიბლიას კითხულობ? არა, ეს მხოლოდ სიტყვების რახარუხია. როცა შენი ძმა გძულს, როცა შინაგანი ბოღმა, სიძული, ნეპრიაზნი უსულის სიტყვა არის, რომელიც კარგად გამოხატავს ამ განცდას. როცა შენი ახლობლის მიმართ ძმა იქნება, დაიქნება ქრისტეში ძმა, ქრისტეში და თუ გძულს, გამოდის რომ კვლელი ხარ. აი ესე კატეგორიულად ამბობს იოანე, გადავალთ მესამე თავზე მომანკვირას, პირველი იოანეს მესამე თავის 15 მუხში ასე წერია. ყოველი, ვისაც ძულს თავისი ძმა, კაცის მკვლელია. აი ასე უყურებს ღმერთი ამას. კაცის მკვლელად ჩაითვლები, თუ შენი ძმა გძულს მიხვდი ისა, რომ შეიძლება ამბობდე, რომ მე სინათლეში დავდივარ. სინამდვილეში ასეთი, როგორც მეცხრე მუხლი გვაგებინებს, ის კიდევ სიბნელეში დადის. იონი აქ არჩერდება ამ ბნელფერებზე, ბნელში სიარულზე, სიძულულზე და ნახეთ მეათე მუხლში ისევ თავის სიყვარულიან სითბოს, მამობრივ სითბოს, ღვრის სული წმინდით. ვისაც თავისი ძმა უყვარს, ის სინათლეში რჩება და საცდური არ არის მასში. საცდური, ანუ ის ფეხს არ დაუდებს, ისეთ რაღაცას არ გააკეთებს, რომ ის იმაზე შეფრკოდეს. არა, მას გულწრფელი სიყვარული აქვს, ის უფრთხილდება ამ ურთიერთობას და ღმერთს ეხვეწება, რომ ემსახუროს ახლობელს, ისე როგორც ეს მისთვის აღსაშენებელი იქნება. ვისაც თავისი ძმა უყვარს, ის სინათლეში რჩება. სინათლეში, რომელიც ქრისტე არის ჩვენთვის. სინათლეში რჩება, ესე იგი იესოს სიტყვებში რჩები და მას აღასრულებ უფლის მცნებას, ახლობლის სიყვარულს. ამით იადასტურებ, რომ გიყვარს თავად იესო უფალი ღმერთი ჩვენი. მე-11 მუხლი ისევ მეცხრეს ეხმიანება და გვაფრთხილებს. თავისი ძმის მოძულე კი სიბნელეშია და ბნელში დადის და არ იცის საით მიდის. ნახეთ როგორც მონაცვლეობებია. ერთ მუხში გაფრთხილება, შემდეგ გამხნევება. ისევ გაფრთხილება მე-11 მუხში და შემდეგ მთელი გამხნევების კასკადი მოდის
მეთორმეტე მუხლიდან დაწყებული. Მაინც აქცენტი დასასმელია იმაზე, რომ კი არ უნდა გძულდეს შინაგანად. Რომელსაც ღმერთი ხედავს შენიც, მაგრამ რაც უნდა სიტყვებით ამბობდე თითქოს გიყვარდეს. Არამედ უნდა იესოს მიბაძოდა შეუყვარო. შეიყვარო, როგორც იესომ შეგუყვარა ჩვენ უვარგისე. მანამდე სანამ მას შევიყვარებდით, სანამ ქრისტიანები გავხდებოდით. Აი ესე უპირობოდ. გიყვარდეს, მისთვის რუნავდე, მისთვის ლოცულობდე, კონდეს ქრისტეს მიერ სიყვარული. მეთერთმეტე მუხში ხომ წერია, რომ ის ვინც სიბნელეში დადის, სიბნელემ დაუბრმავა ძმის მოძულეს თვალებია. თვალების დაბრმავება გამოიხადება იმით, რომ ის უკვე ვეღარ ხვდება, სად არის ჭეშმარიტება, სად არის მართალი. ბიბლიას შეიძლება მექანიკურად კითხულობდეს, ვერ ხვდებოდეს, ვერ კეთებულობდეს და არ იცის საით მიდის. ის ვისაც ჭეშმარიტი ქრისტიანული სიყვარული აქვს თავისი ახლობლის მიმართ, მან იცის რა მოხდება. მან იცის, რომ მისი ცხოვრება არის მხოლოდ რაღაცა მოკლე პერიოდი, სადაც უნდა ემსახუროს უფალს, ემსახუროს ახლობლებს და სიყვარული დაადასტუროს. ხოლო ის, ვინც ძმის მოძულია, მის ცხოვრებაში სხვა პრიორიტეტები ჩნდება. უფრო ის, რომ თვითონ კარგად იყოს, თვითონ ჯანმრთელად იყოს, თვითონ ფუფუნებაში იყოს და არ იცის რა მოხდება. მის თავში სუმბურია და გაუგებრობა. ასე რომ ნახეთ, სადამდე მარტივად დახავს და კატეგორიულად იოანეს. გაქვს შენ სიყვარული იესოს მიმართ, ამაზე არ ილაპარაკო მხოლოდ. გამოხატე იმითი, რამდენად გიყვარს, გულწრფელა ჩინაგნა და რამდენად ამას ამჟღავნებ. ქმედებებით, სიტყვებით, რომელიც მუხრუჭების გარეშე გადმოიფრქვევა ხოლმე გაღიზიანებული გულიდან, აბა ადასტურებ, გააქვს მისდამი ქრისტეს მიერ სიყვარული. მეთორმეტე მუხლიდან უკვე გვესმის მამის ჩურჩული იოანე, როგორც მხცოვანი ოჯახის წევრი, როგორ მიმართავს ის ქრისტიანებს. ამას თქვენ გწერთ შვილებო. ინგლისურში მეფე ჯეიმსის ვერსიაში არის ასე: little children, პატარა ბავშვებო, შვილებო. ნახეთ, აი ეს სიტყვა დედი ინგლისურში, რუსულად დედი, შვილებო. უფრო ასაკზე რომ მიუთითებს, პატარა შვილები. განა ღმერთის თვალში თითოეული ჩვენთაგანი ასეთი პატარა შვილები, little children არა ვართ? შვილები, რომელსაც მოგმართავს იოანე და გვეუბნება: მოგეტევა თქვენ ცოდვები. იესომ გამოისყიდა ისინი. ნუ არ დაამწუხრებ სულიწმინდას, თუ ცოდვაში ივლიდა კიდევ ცოდვას, ცოდვაზე ჩაიდა. მოგვეტევა ჩვენ ცოდვები იესოს სახელის მეშვეობით. ესე იგი, იესოს სახელის მიღმა რაც მოიაზრება, ყველაფერი ამით. იესოს მიერ ჯვარზე დახურილი სისხლით მოგვეტევა და არ დაგვავიწყდეს. წერთ ამას, შვილებო. ესეთი მომართვა არის მეთორმეტე მუხში. ხოლო მეცამეტე, მეთოთხმეტე მუხში რაც წერია, ბევრს ესმის თითქოს იოანე უბრალოდ ქრისტიანული გაერთიანების სხვადასხვა ასაკობრივ ადამიანთა ჯგუფს მიმართავს. თქვათ, ჯერ პატარებს, ყრმებს, შემდეგ ჭაბუკებს და თითქოს მერე ასაკით მხცოვანებს, მამებს. არანაირად ხალხო. ეს დიდი შეცდომა იქნება, თუ მხოლოდ ასაკის მნიშვნელობას ჩავდებთ ამ სიტყვების მიღმა. შეიძლება ასაკით ადამიანი იყოს 50-60 წლის, მაგრამ თავისი საქციელით იყოს როგორც ტუტუცი პატარა ბავშვი. ეს ძალიან სამწუხაროა, რომ წლების რაოდენობით რაც მათ იესო გაიცნეს, ბიბლიის კითხვა დაიწყეს და კიდე მოწიფულებიც კი არ არიან, ეს არის სამარცხვინო. ასე რომ არანაირად მე-13-ე, მე-14-ე მუხლებში ასაკი არ მოიაზრება და დაყოფილი არიან ქრისტიანული გაერთიანებები აი ამ სამ ჯგუფად: ყრმები, ჭაბუკები, მამები და ასე მიმართავს მათ იოანე. ახლა რომ ჩაუფიქრეთ აი ამ ფრაზებს, მიმართავს და თან იმეორებს. ნახეთ, იოანე თვლის საჭიროდ სულიწმინდით, რომ თითქმის სიტყვასიტყვით გაიმეორებს მე-13-ე და მე-14-ე მუხლები და მე-14-ე მუხლის ბოლოს უფრო ძლიერდება მნიშვნელობა. თითქოს იტყვი, რომ აი ყრმები არ წერია მე-14-ე მუხში, მაგრამ ყრმები როგორი ქცევიან, ახალფეხად გმულები, ჯერ კიდევ პატარები რომ არიან, დადულად სტუნდებიან, ეს მერე გაშლილი არის მე-15-ე მუხლიდან. ნახეთ, მოდი დავიწყოთ ყრმებიდან. მოგწერეთ თქვენ ყრმებო, რადგან შეიცანით მამა. ესე იგი, ავიღოთ ესეთ შედარება, როგორც აქ არის მოცემული: პატარა ბავშვი. პატარა ბავშვს უპირობოდ, უყვარს თავისი მშობელი. უყვარს დედა, უყვარს მამა. მიეწებება მას, მიეკრობა, სიყვარული აქვს მშობლისადმი. მეტი მან არაფერი არ იცის. პატარა ბავშვი
ვერ ჩამოგიყალიბებს თელ აზროვნებას, ვერ გაგირჩევს საქმეებს, ვერ მოგაწყვის თავის აზრს ამა თუ იმ საკითხზე. ის პატარა, ის ყრმა არის, მაგრამ მას რაც ძალიან უხდება და ძალიან ლამაზია და ბუნებრივია, რომ მას აქვს სიყვარული, იმიტომ რომ იცნობს, ეს არის ჩემი მამა, ეს არის ჩემი მშობელი. აი ამიტომ ასე მიმართავს იოანე: მოგწერეთ თქვენ ყრმებო, რადგან შეიცანით მამა. ისე კი თქვენ უკვე იცით ახალფეხად მოქრისტიანებო, თუმცა ჯერ კიდევ პატარები ხართ, ვინ არის თქვენი მამა, ვინ არის თქვენი ღმერთი, უკვე იცით, რომ ის არის თქვენი გადამრჩენელი. მაგრამ ამაში არ უნდა დარჩეს ადამიანი, მხოლოდ იცოდეს, რომ კი ღმერთმა ის გადაარჩინა. თუ პატარა და ბავშვი დარჩები, ისე ასეთ მაგალითს თუ დავესესხებით, პატარა ბავშვს ასწავლიან, რომ უცხოს არ გამოელაპარაკო, უცხო რომ კამფეს მოგაწვის ტკბილეულს უარი უთხარი, რომ ძალიან ადვილია მოტყუდებს პატარა ბავშვი. და სულიერად იყვნენ ისეთი ადამიანები ახალფეხად გმულები ქრისტიანობაში იოანეს დროს, რომლებმაც თითქოს იესო ირწმუნეს, გახდნენ ქრისტიანები, მაგრამ რაღაცას მოისმენდნენ უცხოს, სხვადასხვა მოძღვრებას, და გზიდან ასწრებდნენ, იმიტომ რომ ისინი თავიანთ მოძღვრებაში რაღაცა ტკბილეულს შეთავაზებდნენ და იქითკენ გადაიხრებოდნენ. აი ასეთ ყრმებს ჭირდებოდათ დაცვა, აღზრდა, საკვების მიწოდება. პატარა ბავშვი ოჯახში რომ დაიბადება და ისნელნელა იზრდება, მშობლები ზრუნავენ, რომ ის გამოკვებილ იყოს. მაგრამ ბავშვის გაზრდა და სიჭაბუკეში შესვლა არ ხდება ერთ-ორ დღეში. მშობლები მას სისტემატურად საკვებს აწვდიან, მაგრამ ამ საკვებს რომ ყრმა მიიღებს, მისი გადამუშავება უნდა მოხდეს. აი ესეთ შედარება რომ მოიყვანოთ: ახალფეხად გმულებმა სისტემატურად უნდა მიიღონ საკვები, ის საკვები ღვთის სიტყვა მათ უნდა შეისის ხორცონ, გადაამუშავონ, და ნელ-ნელა ხდება მათი გაზრდა. ამას სჭირდება რაღაცა დრო და ამ დროის განმავლობაში მათ დასჭირდებათ ხოლმე დატოქსვა მშობლებისგან, წამოტყმა რბილ ადგილას, რათა ჭკუა ისწავლონ. ისწავლონ, რომ თქვათ, სხვას არ გაეკიდონ, თუ ის რაღაცა ბრჭყველა სათამაშოს შესთავაზებს. აი ესეთ სულიერ სიტყვაში რომ გადავიტანოთ, ის ვინც ჯერ კიდევ ყრმა არის, ადვილად შეიძლება შეცდეს. მაგრამ ნახეთ, თქვენ გწერთ ჭაბუკებო, ახლა აი ამ სულიერ ასაკზე რომ გადავიდეთ, რადგან სძლიეთ ბოროტს. ის ვინც უკვე გაზრდილია და ბავშვი აღარ არის, ის ვინც უკვე გონებაში ჩავარდა, მან სძლია ბოროტს. ის უკვე აღარ გახვდება ბრჭყველას ათამაშუებს და მათ თუ რაღაცას, რო შესთავაზოთ უკვე ზრდასრულ ადამიანს ნარკოტიკი, იმან უკვე იცის, რომ არა, ეს საწამლავია, მე ამას არ მივიღებ, რაც არ უნდა ლამას ჭველა ქაღალდში გაახვიო, ან რაღაცები დამპირდე, რომ ის კარგი იქნება ექსტაზში, კარგად ვიგრძნობ თავს, არანაირად. მან უკვე ეს გადააფასა, ჩამოყალიბდა, სძლია ბოროტს და ის არის ჭაბუკი რწმენით და მას უკვე ცრუმოძღვება ვერ შეაცდენს, როგორც პატარა ბავშვს. და ამიტომ ასე ამბობს, რომ მეცამეტე და მეთოთხმეტე მუშ თუ შევაჯერებთ, თქვენ მოგწერეთ ჭაბუკებო, ვინაიდან ძლიერნი ხართ, უკვე გაძლიერდით, უკვე ისე შეისის ხორცეთ ღვთის სიტყვა, რომ გაიზარდეთ. რაღაც დრო იყო ამისთვის საჭირო და თქვენ უკვე მოძლიერდით. ღვთის სიტყვა იმყოფება თქვენში, ეს საკვები უკვე თქვენში გადამუშავდა და თქვენ აგერ ხარბეჭიანი რწმენით რო ვთქვათ ჭაბუკები გახდით, აღარა ხართ ჩვილი ბავშვები. მაგრამ ამაზეც არ უნდა შეჩერდეს ჭაბუკი. ჭაბუკი აგრძელებს ღვთის სიტყვის მიღებას და ის უკვე ხდება მამა, მამა რწმენაში. ნახეთ, თქვენ გწერთ მამებო, რადგან ის შეიცანით, ვინც დასაბამიდანვია. ნახეთ, არ არის საუბარი იმაზე, რომ ყრმებო შეიცანით მამა, ვინ არის თქვენი მამა, და რო დაუძახეთ აბა, father, დედი, ესე იგი რაღაც მამიკოს რო დაუძახებ, დედი ეს ინგლისურად. ესე იგი არა მარტო ის, რომ იცოდე ვინ არის შენი მამა, არამედ უკვე იცი ვინ არის შენი მამა, ღმერთი რა გააკეთა მან შენთვის, და უკვე მასთან გაქვს ახლობლური, ინტიმური ერთიერთზე ურთიერთობა ლოცვით, და ის არის შენთვის საყვარელი ბიბლიური ღმერთი, რომელთანაც გაქვს ყოველდღიური ურთიერთობა. ესე იგი ჭაბუკობიდან გადადიხარ აი ამ ასაკობრივ სულიერ ჯგუფში, ხდები მამა, რომელიც იცნობ ის, ვინც დასაბამიდანვია, იცნობ ღმერთს, შეიცანითო. აი ნახეთ, ისევ ეს ბერძნული სიტყვა შეცნობა, ცამას უკვე იცნობ ის, ვინც ჭეშმარიტად არის. აი ასე ლამაზად თუ გავიგებთ: ყრმები, პატარა ბავშვები, ჭაბუკები, რომელთაც სძლიეს ბოროტს და ვეღარ შეაცდნენ, მაგრამ აქაც არ უნდა გაჩერდეთ და უკვე მთელი მისწრაფება უნდა ქონდეს, რომ სწორად გაიგო
ის ვინც ჭეშმარიტად არის ღმერთი და მას დაუახლოვდნენ. ჭაბუკები არიან ისინი, ვინც გაიმარჯვებენ ბოროტზე და აგერ უკვე მივდივართ იმ ახალ ფეხადგმულებამდე, რომლებთაც აქვთ საშიშროება, რომ გადასცდნენ. ფეხი აუცდეთ, წაბორციკდნენ, წაიქცნენ და აგერ მოწოდება პირდაპირ ასე მოკლედ და ლაკონურად იოანეს მიერ მოწოდებული ნუ შეიყვარებ წუთისოფელს, ნურც იმას, რაც წუთისოფელშია. Tu khiblav tsutisopeli aranairat shen rtsmenit chabuki an mitumedas rtsmenit mama khtsovani araxa ar shegitsmia shen isvinc dasapamidanvia aramet tsutisopeli giqvars da ra akhasiateps tsutisopels gulis tkmebi a es zhinianoba ruslat aris pokhats plozi pokhats a is ragatsa sul rom გეკაჩება, რომ აღისრულო. ეს იქნება ხორციელი გულისკნები, რომელიც შენ შეულს უნდა. ან კიდე თვალით რო დაინახავ და ჩაიფიქრებო, რა კარგი იქნებოდა ეს მე მქონდეს. ჩაიქრო რაღაცა უცხოელმა მანქანამ და ის ზის საჭესთან, მე რატო არ მაქვს ესეთი მანქანა, რითი ვარ მე იმაზე ვარესი, ან რითი მჯობია ის და ასე თვალთა გულისკნები. ბუხეთ აჩი. ის რაც თვალით რომ დაინახე და მოგეწონა. ამასთან დაკავშირებით შემძლია გავიხსენო ის რაც ედემის ბაღში მოხდა, რომ აცდუნა და დანებდა ამ ცდუნებას ევა, სხვანაირად შეხედა ნაყოფს და აი ეს დაიმართა თვალთა გულის თქმა. უკვე მოეჩვენა, რომ ეს გემრიელი იქნებოდა და სასურველი მისთვის. უკვე რომ ფანტაზიებით გადის იმაში, რომ ეს კარგი იქნებოდა მისი ყოფილიყო, ეს არის თვალთა გულის თქმა. ხორციელი გულის თქმა ის ცოდვილი ხორცი, რომ გიბიძგებს მისკენ და ჰედონიზმი ასე არ არის, არ გააკეთე რაც გინდა, ისიამოვნე მოასწარი, ერთხელ ცხოვრობ დედამიწაზე, მორჩა, რაც შეიძლება მალე დააკმაყოფილე ყველაფერი რაც გინდა, ყველაფერი. ეს ხორციელი გულისხმების მოწოდებების სულ გაისმის ლიბერალობაში. და მესამე არის ის რაც ყველაზე ძლიერად არის გავრცელებული ადამიანებში. ამაო დიდება ცხოვრებისა. ქართულად კი ისე არ ჟღერს. გორდასტ ჟიტეისკაია, ეს სიამაყე. ისე რუსულშიც და ინგლისურშიც ეს მაინც სწორედაც სიტყვა სიამაყე არის გამოყენებული. ქართულებმა რატომაც თარგმნეს როგორც ამაო დიდება. შინაგანად რომ დიდ ვაჟბატონად მიგაჩნია თავი. და ეს არის ცხოვრებისეული, აი ყოველდღიური. შინაგანი სიამაყე სულ პატარა რაღაც რომაში რომ გამომშხავდება, შინაგანად როგორი ქედმაღარი ხარ და როგორ გამიფედა რო აფეთქდები. გორდასტ ჟიტეისკა რო გაქ და გვაფრთხილებს იოანე ეს ამაო დიდება ცხოვრებისა ეს სიამაყე ცხოვრებისეული ან თვალთა გულის თქმა ან ხორციელი გულის თქმა მამისგან არ არის ეს არის წუთისოფლისგან ხოლო წუთისოფელი ისეთი რამ არის რომელიც არ უნდა გიყვარდეს ეს ისეთი სატანური სიყვარულია რომელიც ღმერთს ძულს როცა შენ წუთისოფელი გიყვარს როცა შენ მატერიას აკერპებ და ეს არის შენთვის უკანასკნელი სუბსტანცია გამოდის რომ ღმერთ შეურაცხყოფ. ის ყოფილა შენს გულში კერპი და მაშინათვე პარალელურად ღმერთს ჭეშმარიტ, ღმერთს გმობ. ადამიანის გული კი ამისკენ არის მიდრეკილი. ეს კიდევ დაბადების ციკში ხომ წერია. მეექვსე თავის მეხუთე მუხლი. იხილა ღმერთმა, რომ იმათ ადამიანთა უკეთურებამ ქვეყანაზე, რომ მუდამჟამს უკეთილი იყო მათი გულის თქმა. აი ესეთი არის ცოდვილი ადამიანი. ცოდვად დაეცა ედემის ბაღში და მაშინვე მისი მისწრაფება, ცოდვილი, ხორციელი, თვალთა გულისკმა, შინაგანი სიამაყე, აქეთკენ არის მიდრეკილი. გულისკმები, რომელიც ღმერთს უჯანყდება. იერემიას კარგად უწერია, მეჩვენე თავის მეცხრე მუხლში, ყველაფერზე ცბიერია გული და გაუგუღმართებული. ვინ შეცდება მას? ამიტომაც არის ქართულში გულისკმა. ნათარგმნი, როგორც აი ეს ჟინი, პოხაც, ინგლისურად last. გულის თქმა, ბოროტი, ცოდვადაცემული გულის მისწრაფება. იაკობთან პირველი წერილის პირველი თავის. იაკობს მხოლოდ ერთი წერილი უწერია. იაკობის პირველი თავის მე-14 მუხლში ასეთი რამ წერია. ყოველი ცდუნება, ყოველი ცდუნდება თავისი გულის თქმით, რომელიც წარიტაცებს და აცდუნებს მას. როცა ჩაისახება გულის თქმა, შობს ცოდვას, ჩადენილი ცოდვა კი შობს სიკვდილს. ნახეთ? დასაწყი შეწერია ყოველი. ესეთი რამ არის, რაც ყველა ადამიანს ახასიათებს. აი ეს გულისხმები მის ცოდვილობაში არის ჩაბეტონებული, ფესვგადგმული და სჭირდება ადამიანის ეგოს, რომ თანაჯვარცმა მოხდეს იესოსთან, რომ შენი ეგო ეს გულისხმები მოკვდინებული იყოს და მათ არ დაემონო. ქრისტიანს სჭირდება, რომ
სისტემატიურად სულ ყოველთვის ამოწმოს თავი, მოჩხრიკოს გული და გარკვიოს, ხომ არ ატარებს ხუციო გულის თქმას, ხომ არ ახასიათებს თვალთა გულის თქმას, იგი რაღაცას რო ჩაიფიქრებს და ისე რო წარმოითქენს, ან კიდევ ხომ არ აქვს შინაგანი სიამაყე, რომელიც უცებ იფეთქებს ხომ არ როცა მოხუჭები მოშვებულია. აი ესეთი გულის თქმები არის ხორცის ნიშნები, რომელზე საუბარი გალატელთა მეხუთე თავშიც არის. ყოველი ცდუნდება თავისი გულის თქმით, რომ წერია იაკობთანაც. წარიტაცებს და აცდუნებს მას. მე ჩვენთან მოხდეთ გადავალთ. წუთი სოფელიც გადადის და წუთი სოფლის გულის თქმაც გადადის. რაც უნდა ადამიანებმა მოინდომონ, რომ კარგად იყვნენ და ყველანაირი ხორციელი გულის თქმები აღისრულონ, რაც შესაძ ჩაიფიქრებენ თვალით მოწადინებულს, ესეც რომ განახორციელონ, ეს ყველაფერი მხოლოდ ცოტა ხნით შეიძლება მოხდეს. დროებითია. ამიტომ წერია მე ჩვენთან მოხში, რომ ეს ყველაფერი გადადის. ჩაიბლის, დამთავრდება, მოკლევადით არის, მაგრამ არის ის მარადიული, რომელიც ურყევა დარჩება. და ახლა არჩევანი ჩვენს წინაშე. რომელ ბანაკში იქნები? ნეტარებაში, სადაც მართლაც განგზობითად მარადიულად კარგად იქნები ღმერთთან, თუ წუთის სოფელში რო გამაყოფილებდი გულის თქმებს, ხორცელი იქნებოდა ეს თვალისთვის, თუ შინაგან სიამაყეს და დროებით იყავი, სად იქნები? ჯოჯოხეთში ჩავარდნილი, თუ სათასასუფეველში? ნახეთ, წუთის სოფელიც გადადის და წუთი სოფლის გულის თქმაც. ღვთის ნების აღსულებელი კი უკუნისამდე რჩება. აი ისე მივდივართ ღმერთის ნების აღსულებასთან. და ღმერთის ნების აღსულება არა დავალებით, რომ აი აუცილებლად სხვა გზა არ გაქვს, ან კიდე რომ ეს შენთვის იცი რა კარგია, არამედ სიყვარულით. როცა მას უფრთხილდები და დარაჯობ და იცავ მის ცნებებს, იმით რომ ის შენთვის ძვირფასია. აი ესეთი ღვთის ნების აღსულებისას უკუნისამდე რჩება. მე-18 მუხლი ასე იწყება. ყმა წვილნო, უკანასკნელი ჟამია. თარგმანში ისევ ეს არის პატარა შვილებო. ყმა წვილნო, უკანასკნელი ჟამია. ვიღაცა იტყვის, ეს ხომ დაახლოებით 2000 წლის წინ იწერებოდა და იოანე ამბობდა უკანასკნელი ჟამი არისო. ამდენი დრო გამოხდა და ისევ უკანასკნელ ჟამში ვართ, მაგრამ უკანასკნელი ჟამია, ეს არის თეოლოგიური ქრისტიანული ფრაზა და უკანასკნელი ჟამი სულიერ სიფრთხეში დაიწყო მას შემდეგ, რაც იესო მოვიდა პირველად. ძველ აღთქმაში ვერ არჩევდნენ იესოს პირველად მოსვლას და იესოს მეორეჯერ გამარჯვებით მოსვლას. მათთვის ეს ყველაფერი იყო ერთად იყო და ვერ ხვდებოდნენ და არ იცოდნენ, რომ მის პირველ და მეორეს მოსვლას შორის იქნებოდა 1000 წლეულები. ეს მისტერია, ეს საინდუმლო, როგორც პავლე მოციქულს უწერია, ქრისტიანებისთვის გასაგები ხდება და ამისთვის ჩვენ ღმერთს ვადიდებთ, იმიტომ რომ ეს არის მადლის ეპოქა. პირველ მოსულსა და მეორეს მოსულს შორის ჩვენთვის მოცემული, რათა გადავრჩეთ, მოვასწროთ, მოვინანიოთ წარმართების ხანაში მადლით ქვეშველოს. აი უკანასკნელი ჟამი რომ დაიწყო, ჩვენ არ ვიცით ეს როდის დასრულდება. ქრისტიანები ელოდებიან ატაცებას, ღმერთთან წასვლას და ის ისეთი რამ არის, რომელიც ნიშნების გარეშე მოხდება და ყოველთვის მზად უნდა იყოს. ყოველთვის. იმიტომ რომ როგორც იოანეს უწერია მე-18 მუხში, პირველი წერილის მეორე თავში დღეს რო განვიხილავთ, უკანასკნელი ჟამი უკვე დამდგარია. მესია, ხსნელი იესო უკვე მოვიდა. მან თავი ჯვარზე უკვე გასწირა და მოასწარი, სანამ მადლის ეპოქა, მადლის ჟამია, რომ გადარჩე. თორემ წუთი სოფლის ჟამი ბოროტია. ეს ბოროტება უფრო და უფრო გაძლიერდება და დამსახურებული ლოგიკური დასჯით დასრულდება. პირველ კორინთელთა 10 თავის რამდენიმე მუხლი ამოგვიფრე იმას მოგაჭრით. ნახეთ, არ მინდა ძმებო, რომ არიცოდეთ, რომ ჩვენი მამები ყველანი ღრუბლებ ქვეში იყვნენ და ყველამ გაიარა ზღვაო. შემდეგ ყველანი მოსეს მიერ მოინათლნენ ღრუბელსა და ზღვაში. აი ესე შესავალს გაუკეთებს პავლე მოციქული და კორინთოში მცხოვრებს გაახსენებს იმ სასწაულებს, რაც ხდებოდა. როდესაც ისინი ეგვიპტიდან გამოვიდნენ, დაეხედებოდნენ, სანამ აღთქმულ ქვეყანაში შევიდოდნენ. მაგრამ კულმინაცია არის მოწოდებული პირველ კორინთელთას 10 თავის 10-11 მუხლებში. არით დრტვინოთ, როგორც ზოგიერთი მათგანი დრტვინავდა და დაიღუპნენ მომსვლისაგან. ყოველივე ეს სანიმუშოდ დაემართათ მათ და აღწერილია ჩვენ შესაგონებლად, ვინც საუკუნეთა აღსასრულს მიაღწია. მიაღწიეთ უყურება, საუკუნეთა აღსასრული, უკანასკნელი ჟამი. პავლე მოციქული წერდა, უკვე დამდგარია, საუკუნის აღსასრულსავართ ჩვენ, იმიტომ რომ იესო ერთხელ უკვე მოვიდა და ეს ჟამი უნდა მოვივაჭროთ ისე, რომ მოვასწროთ
გადარჩეთ, არ დარჩეთ ყრმებად, გახვდეთ მოციფულები და ვესწრაფოთ იმ სრულყოფილებას, რომისკენაც იესომ მოგვიწოდა. თუ არადა, არის საშიშოება, რომ ვიღაც ვიღაცებს რომ გონიათ, რომ უკვე შეიცნეს ქრისტე, ვაიდა მერთმან უქნას. დადგეს ისეთი მომენტი, რომისაც ყველას უნდა შინოდეს, რომ ქრისტემ პიროვნებას უთხრას, არასოდეს არ გიცნობდიო. ამიტომ ძალიან ფხიზლად და სერიოზულად მომეკიდოს ადამიანი ამ საკითხს. იკვლიოს გული და ტესტი ჩაუტაროს თავისთავად. ასრულებს ღვთისმცნებებს, უყვარს მას უფალი, რომელსაც ვერ ხედავს, ადასტურებს უფლის სიყვარულს ახლობლის სიყვარულით, რომელსაც ხედავს. ამითი აჩვენებს ხვებს და არის მაგალითი იმისა, რომ ის ქრისტიანია. თუ მისი საქციელი ხვებს აბაბს აძლევს, რომ ქრისტიანის სახელი იგმობოდეს ქრისტეს. აი, გვაფრთხილებს იოანე და გვეუბნება: უკანასკნელი ჟამია, ყმაწვილებო, პატარები ხართ ბევრნი. და როგორც გესმათ, რომ მოდის ანტიქრისტე და უკვე მრავალი ანტიქრისტე აღმდგარი. ამით ვიგებთ, რომ უკანასკნელი ჟამია. ანტიქრისტე, ეს ისეთი ტერმინია, რომელიც ბერძნულშია ეს ფრაზა. ქრისტოს გასაგებია, რომ ქრისტეს ნიშნავს ანტიქრისტოს. უმეტესად ადამიანებს ესმით მოწინააღმდეგე, ის ვინც უპირისპირდება. აშკარად ამბობს, რომ მე მას არ ვცნობ, ის არ არსებობ და ამ კიდე უარყოფს ქრისტეს, ეს ანტიქრისტია. მაგრამ ბერძნული ანტი ასევე ნიშნავს ის, ვინც მის ნაცვლად გვევლინება და ეს უფრო საშიშია. ეს იგი პიროვნება, რომელიც ამბობს, რომ მე მისი ნაცვალი ვარ. თვითონ გარეგნულად ემსგავსება და ეს არის სუდო, ესე იგი მატყუარა, ცრუ ქრისტე. და ესენი მოიაზრება იმ პიროვნებებში, რომლებიც თვითონ და შემულობენ ქრისტიანობას, სახელი დაირქვეს, მაგრამ მათი ცხოვრებიდან გამომდინარე არიან ისეთი პიროვნებები, რომელიც სინამდვილეში არიან ანტიქრისტე, ქრისტეს მოწინააღმდეგები პირდაპირ გაგებით, ან კიდე თავს რომ აჩვენებენ. და ასეთები მრავლად არიანო. იოანე აფრთხილებს ქრისტიანებს. მეცხრამეტე მუხში მწერია: ისინი ჩვენგან გავიდნენო, მოიაზრება აი ესეთი ადამიანთა ჯგუფი, ანტიქრისტე, რომელმაც რაღაცა ინფორმაცია მიიღეს, შეიძლება იყო რაღაც მომენტი, რომ დაიჩემეს კიდეც, რომ ქრისტიანები ვართო, და შემდეგ აი ჭეშმარიტი ქრისტიანული გაერთიანებიდან, სადაც იოანე იყო, იქიდან გავიდნენ. და ეს გაფრთხილება არის მეცხრამეტე მუხში: ისინი ჩვენგან გავიდნენ, თუმცა ჩვენგანი არ ყოფილან, ესე იგი ჭეშმარიტ ქრისტიანები არ ყოფილან. ვინაიდან ჩვენგანი რომ ყოფილიყვნენ, ჩვენ თავად დარჩებოდნენ. მაგრამ ამით გახდა ცხადი, რომ ყველანი როდი არიან ჩვენგანი. ნახეთ, ეს მუხლიც მოცემული არის ჩვენთვის, როგორც ტესტი იოანეს მიერ. რჩები ღვთის სიტყვაში? რჩები წლების განმავლობაში ბიბლიის სიყვარულში, უფლისმცნებების აღსრულებაში? ესე იგი, შენ რჩები ისეთ გაერთიანებაში, რომლებიც იგივე მიზნებით არიან, იგივე მისწრაფებებია. მაგრამ თუ იქიდან გახვედი და უარყაფი, გადახვედი სხვა მოძღვრებაში, რომელიც არაბიბლიურია, რომელიც ეწინააღმდეგება მიმას, გამოიცვალე სარწმუნოება, გახდი მუსულმანი თუ გახდი ათეისტი, აი გამოდის, რომ შენ ხარ ანტიქრისტე, ის ვინც უკვე უპირისპირდები ქრისტეს. და ასეთები ბევრნი არიან. მიგინეთ, იოანეს დროს ვინც იყვნენ ანტიქრისტიანები და ახლოსთან ერთ ეს საუკუნეში ვინც არიან ანტიქრისტიანები. რა დიდი რაოდენობაა და როგორ გეომეტრიულად გაზრდილია იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებიც მხოლოდ ჩემულობენ ამ სახელს, მაგრამ სინამდვილეში ისი მოწინააღმდეგენი არიან. ისინი ვინც ანებებენ ქრისტიანულ გაერთიანებას თავს, იმიტომ რომ აღარ აინტერესებთ, მათთვის მომაბეზრებელი გახდა ბიბლია, ან კიდე იცვლიან აღმსარებლობას, უარყოფენ. აი ესენი ადასტურებენ, რომ თავიდანვე არ ყოფილან ისინი ქრისტიანები. ვინაიდან იონე როგორც ამბობს, ჩვენგანი რომ ყოფილიყვნენ, ჩვენთანვე დარჩებოდნენ. მაგრამ ამით გახდა ცხადი, რომ ყველანი როდი არიან ჩვენგანიო. ეს მეცხრამეტე მუხლი მართლაც ბევრს შეაშფოთებდა, მაგრამ ისევ მეოცე მუხლში მამობრივი სიყვარულით იოანე გვანუგეშებს: თქვენ კი გაქვთ ცხებულება წმინდის მიერ. ეს ნიშნავს, რომ თქვენშია სული წმინდა და იცით ყველაფერი. იმიტომ კი არ მოგწერეთ, რომ ჭეშმარიტება არ იცოდეთ. ეს ცხებულება სიტყვა გამოყენებული არის 27 მუხლშიც. ცხებულება კი მისგან რომ მიიღეთ, სული წმინდა, თქვენში რჩება და არ გჭირდებათ, რომ ვინმე გასწავლოთ, არამედ მისი ცხებულება სული წმინდა გასწავლით ყველაფერს. ის არის ჭეშმარიტი და უტყუარი. რასაც სული წმინდა გასწავლით, იმაში დარჩით. ნახეთ,
ცხებულება და სულიწმიდა არის როგორც სინონიმი გამოყენებული. ამის პარალელური ადგილი არის იონესთან მე-14 თავის 26 მუხლი. გეშის ცემელი სულიწმიდა, რომელსაც ჩემი სახელით მოავლენს მამა, გასწავლით და გაგახსენებთ ყველაფერს, რაც თქვენთვის მითქვამსო. აი ცხებულება აქვთ ჭეშმარიტ ქრისტიანებს, რომლებიც რჩებიან ჭეშმარიტად ქრისტიანულ გაერთიანებას, სადაც ბიბლია არის კონსტიტუცია და მთავარი და მათ იციან ეს ძირითადი საკითხები. მათ შეცნობილი აქვთ რა არის მნიშვნელოვანი და ისინი სრულყოფილებისკენ მიდიან. 21-ე მუხლში ასეთ რამ წერია: იმიტომ კი არ მოგწერეთ, რომ ჭეშმარიტება არ იცოდით, არამედ იმიტომ, რომ იცით ჭეშმარიტება. იცით ისიც, რომ არავითარი სიცრუე არ არის ჭეშმარიტებიდან. ვინ არის ცრუ თუ არა ის, ვინც უარყოფს, რომ იესო არის ქრისტე. ის არის ანტიქრისტე, უარმყოფელი მამისა და ძისა. ნახეთ, როგორი მარტივი გასაგები არის. თუ თქვენთან მოდის ვიღაცა სხვა მოძღვრების წარმომადგენელი და უარყოფს, რომ იესო არ იყო მხსნელი. რა იესო უბრალო ადამიანი იყო, ის იყო უბრალო მოძღვარი. ვინც ასეთ რამეს მოგიტანთ, მაშინ თქვენთვის ნათელი უნდა იყოს, როგორც იონი გვეუბნება. თქვენს წინაშე არის ანტიქრისტე. ის, ვინც ქრისტეს უპირისპირდება, ის, ვინც უარყოფს იესოს. და დარწმუნებული ყავით, იესოს უარმყოფელი უარყოფს ჭეშმარიტ ღმერთს, მამას, ქვეყნიერების შემოქმნეს. მას არ ყავს მამა. მამა ძე არ ყავს. არც იესო ყავს, არც მამა ღმერთი ყავს, ის არის ანტიქრისტე. ეს არის ცრუ წარმომადგენელი, რაც არ უნდა შემულობდეს, რომ ის ბიბლიას იცნობს, ან რაღაც გაეგება, არა. ის, ვინც იესოს უარყოფს როგორც მხსნელს, ის, ვინც უარს იესოს უარყოფს როგორც ხორცით მოსულს და ჯვარცმულს, ის ანტიქრისტე არის. და იოანეს დროს ბევრი იყვნენ ასეთები, ბევრი მწვალებლური. სატანური მოძღვრება იყო გავრცელებული, რომლებიც ამბობდნენ, რომ ის მხოლოდ სული იყო, ეს მხოლოდ ჩვენ დავინახეთ, ეს წარმოვიდგინეთ. იოანე ამბობს, მე ვეხებოდი მას, რასაც ვეხებოდი, რასაც ყოველდღე ვუკვირდებოდი ჩაშტერებით, ესე იგი კრისტალნაგლიც, ეს არის რომ უყურები თითქოს რაღაც წარმოდგენა იყოს და თვალს რომ არაცილებ ისეთი თეატრალური წარმოდგენა, მას რაც აანალიზებდი, ისთანაც შეხება ჰქონდა. ის, ვინც ასეთს უარყოფს იესოს, რომ ის არ იყო თითქოს მხსნელიო, ის არის ანტიქრისტე, უარმყოფელი მამისა და ძისა. იოანეს მე-4 თავის მე-3 მუხლში წერია: ყოველი სული, რომელიც არ აღიარებს იესოს, ღვთისგან არ არის, არამედ ეს არის სული ანტიქრისტესი, რომლის შესახებაც ხსმენიათ, რომ მოვა და ახლა უკვე ქვეყნიერებაზია. ნახეთ, აი ეს სული ანტიქრისტესი იოანეს მოყოლებიდან იყო მოსული. ბევრი ანტიქრისტეები იყვნენ საუკუნეების განმავლობაში და ეხლაც არიან, მაგრამ სულ ბოლო ჟამს აღორძინდება და წინ წამოვას პოლიტიკურ სარბიელზე ერთი პიროვნება, რომელიც იქნება ყველა ანტიქრისტეების კულმინაცია და რომელიც აღასრულებს იმას, რაც ასენა წინასწარმეტყველებია და ჩაწერილი არის გამოცხადების წიგში. მას შემდეგ იესო მოაშტობს, მოაკვირინებს, ისე როგორც ეს ჩაწერილი არის წაიკითხეთ 19-ე, 20-ე, 21-ე თავები, როგორც სრულდება გამოცხადება. მეორე იოანეს პირველი თავის მე-7 მუხლში წერია: მრავალი მაცდური შემოვიდა ქვეყნიერებაზე, რომლებიც არ აღიარებენ ხორცში მოსულ იესო ქრისტეს. ეს არის მაცდური და ანტიქრისტე. ეს რომ ეს წერილი ძალიან აქტუალურია. ძალიან და ჩვენ მისი წაკითხვით ბევრ რამეს ჩაურმავდებით. ზოგს ასეთი მეთოდი აქვს ბიბლიის შესწავლისა. დაიწყებს წიგნების წაკითხვას, დაბადებიდან მოყოლებული მიყვება. ეს მართლაც ერთხელ ორჯერ საჭიროა, კარგია რომ გაეცნო თავიდან ბოლომდე. მაგრამ როდესაც კიდე რომ დაწულებით, კარგად შეისწავლო ესათა ის წიგნი, ქადაგებლები გვთავაზობენ ასეთ მეთოდს, რომ ერთი და იგივე რამ წაიკითხო ბევრჯერ. მაგალითად, ერთ დღეს სულ ხომ 5 თავი არის. პირველი თავიდან დაწყებული მე-5 თავის ჩათვლით წაიკითხე. მეორე დღესაც ესე დრო დაუთმე, მე-3 დღესაც და შემდეგ უკვე თითქოს დაზეპირებული გექნება, მაგრამ არათა შეთხოვა შეიძლება არ უნდა იყოს მექანიკური. და მას რომ უფიქრდები, კიდევ ერთხელ ჩაუკვირდები, კიდევ ერთხელ რომ წაიკითხავ, ის უფრო კარგად გამახსოვდება, რომელ თავში რაზე არის საუბარი, აზე არის გამახვილებული ყურადღება და უკვე შეხდება შენი სმიერ სიტყვის შესისხორცება. ნახეთ, წერია: დარჩეს თქვენში, რაც დასაბამიდან მოისმინეთ. და თუ დარჩება თქვენში, რაც დასაბამიდან მოისმინეთ, თქვენც დარჩებით ძესა და მამაში. ძის ამღიარებელს კი მამაც ყავს. ნახეთ, აი ესე მარტივად წერია: აღიარებ ძეს,
იესო ქრისტეს, რომ ის არის მხსნელი, ის არის მესია, მოსული ჩვენს გადასარჩენად, გამოდის, რომ შენ აღიარებ მამა ღმერთს, ქვეყნიერების შემოქმედს, ყოვლის პრობელს, უფალს, უზენაეს. ეს არის აღთქმა, რომელიც აღგვითქვა იესომ. საუკუნო სიცოცხლე. ნახეთ, მოკლე ფრაზა და როგორი გამხნევება. საუკუნო სიცოცხლე აღგვითქვა და იმას აუცილებლად შეასრულებს. იოანე სახარების მე-11 თავის 25 მუხში წერია. იესომ უთხრა, მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. ჩემი მორწმუნე კიდეც რომ მოკვდეს, იცოცხლებს. ნახეთ, საუკუნო სიცოცხლეს აღგვითქვამს იესომ და ის ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ მე არ ვაღიარე მარადიულ სიცოცხლეს და გარდაცვალების შემდეგ არსებობასო, გამოდის, რომ იესოს სრუტს ახავს. აგერ გავიმეორებ, 25 მუხში იოანე ამბობს, ეს არის აღთქმა, რომელიც აღგვითქვა იესომ. საუკუნო სიცოცხლე. ეს არის მადლით ჩვენთვის ბოძებული საჩუქარი, რომელიც ჩვენ დაუმსახურებლად მოგვეც. ამიტომ არის საჩუქარი. ჩვენ არაფერი არ გაგვიკეთებია, რომ ეს საჩუქარი მიგვეღო. ჩვენ მას ვღებულობთ რწმენის მეშვეობით, სიყვარულით და მას ვუფრთხილდებით, ვდარაჯობთ, რომ ის ცნებავს, ვასრულებდეთ, როგორც ჩვენთვის ძალიან სათოთ და ძვირფას რამეს. ამას ისევ ღმერთი შეგვაძლებნებს იმ ცხებულებით, რომელიც მან მოგცა. თვითონ სიტყვა ქრისტე ცხობ ცხებულს ნიშნავს. და თვითონ ქრისტიანს, როცა ირწმუნებს იესოს და დაიწყებს გაზრდას ღვთის სიტყვის ყრმობიდან, სიჭაბუკიდან და ესწრაფვის სრულყოფილებას, ის არის ცხებული. ესე იგი, მასზე არის გადმოსული ის ცხებულება, სულიწმიდა, რომელიც მას შინაგანად ზრდის, ასწავლის და უფრო მოციფულს ხდის. იოანეს მე-14 თავის 26 მუხში ხომ წერია ასეთი რამ, რომ ის გასწავლით, მამა მოავლენს, ის გასწავლით და გაგახსნებთ ყველაფერს, რაც თქვენთვის მითქვამსო. ეს არის ჩვენთვის გასახარი და ჩვენ არანაირად ამას არ მივაწერთ, თითქოს ჩვენი რამე დამსახურება იყოს. ეს თავი სრულდება 22-29 მუხლებით, მაგრამ შინაარსობრივად ის არის ძალიან დაკავშირებული მომდევნო თავის დასაწყის მუხლებს და აქცენტი დასმული არის იმედზე, როგორი იმედით არიან ქრისტიანები, რომ ქრისტიანებს აქვთ გამოცხადების რწმენა, რომ იესო გამოცხადდება, იესო მეორედ მოვა. 22 მუხლი ასე ჟღერს: ხოდა ახლა მასში ვართ, შვილებო, რათა რომ გამოცხადდება უფალ იესო, გაბედულება გქონდეს და არ შევცხვეთ მისი მოსვლისას. ნახეთ, იესოს გამოცხადებას ქრისტიანები პირველი საუკუნიდან ელოდებოდნენ და ეს გრძელდება. ის გამოცხადება, ეს უფლის ისეთი გამოჩენა, როდესაც ჩვენ მეღსეულად მისი მსგავსები გავხდებით და მას ვიხილავთ. ახლა ჩვენი ადამიანური მატერიალური ფიზიოლოგიური თვალებით იესოს ვერ ვხედავთ. მხოლოდ შეგვიძლია წავიკითხოთ იესოს შესახებ და რწმენით მივიღოთ. მაგრამ აგრეთ წერია კოლოსელთა მესამე თავის მე-4 მუხლს დავიკითხავ. როცა გამოჩდება ქრისტე, თქვენი სიცოცხლე როცა გამოჩდება, მაშინ თქვენც გამოჩდებით მასთან ერთად დიდებითო. მეხსოვა შეიძლება ჩვენი გარეგნობა, ვინც კი ცოცხლები შევესრებით ამ მომენტს, დავემსგავსებით მას და ვიქნებით მასთან. იესოს გამოჩენა რამოდენიმე ეტაპად მოხდება. მოდის იესო, რათა თავისიანები თავისთან მიიზიდოს, ეს პირველი. შემდეგ იესო მოდის თავისიანებთან ერთად, რათა დედამიწაზე ბოროტება დასჯილი იქნას. იესო მოდის, მას წმინდანები მოხვედიან. შემდეგ 1000 წლის განმავლობაში იესო თავისიანებთან ერთად იმეფებს დედამიწაზე და ამითი აღასრულებს ულახთმაში მოცებულ მთელ წინასწარმეტყველებს, როდესაც 1000-წლეული მეფობა იქნება მისი დამყარებული აქ. და შემდეგ თავისიანებთან, მორწმუნე მოსიყვარულე ადამიანებთან ერთად იქნება განდიდებული სხეულით მარადისობაში. ნახეთ, აი ამ გამოცხადებას, ამ უფლის გამოჩენას ვესწრაფით ჩვენ ველოდებით და ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ. აი ამ გამოჩენის იმედით არიან ადამიანები და ამ იმედზე არის მთელი აქცენტი დასმული. და ვინცაც ასეთი იმედი აქვს, ნახეთ ეს რა წერია ბოლო მუხში. თუ იცით, რომ მართალია იესო, ისიც იცოდეთ, რომ სიმართლის ყოველი მოქმედიც უფლისგანაა შობილი. უკვე მაღლიდან შობაზეა საუბარი. ის, ვინც სიმართლეს მოიმოქმედებსო. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ცოდულ ადამიანს სიმართლის სიკეთის კეთება არანაირად არ შეუძლია. იმიტომ რომ ის ცოდვა დაცემულია. ესე იგი, ლაპარაკი არის იმ პიროვნებაზე, რომელმაც უკვე თავისი ეგო გვერდზე გადადო, ჯვარსაცვა, მიიღო უფალი რწმენით და ის უკვე სიმართლით არის შემოსილი. იოანეს სახარების პირველი თავის მე-12 მუხლში ასეთი რამ წერია: ვინც მიიღო და ირწმუნა იესოს სახელი, მათ მისცა ხელმწიფება ღვთის შვილებად გახდომისა. ისინიც
ისვნენ, ანუ ისინი დაიბადნენ არა სისხლისგან, არა ხორცის დომისგან, არა მამაკაცის დომისგან, არამედ ღვთისგან ისვნენ. აი ასეთ დაბადებაზეა საუბარი აქაც ამ ბოლო მუხში, რომ სიმართლის ყოველი მოქმედიც უფლისგან არის შობილი. ეს არის ჩვენთვის გამხნევება და უფლისგან შობილი ადამიანები იმედით მოელიან ღმერთის გამოჩენას, იესოს გამოცხადებას, ეს არის ჩვენი უყევი იმედი, რომელიც წინ მიგვიწვის. ჩემ საუბარს ასე დავასრულებდი: პირველი პეტრეს, მეხუთე თავის, მეათე მეთერთმეტე მუხლები. ყოველგვარი მადლის ღმერთი, რომელმაც თავისი საუკუნოდიდებისკენ მოგვიწოდა ქრისტეში, თქვენი მცირეოდანი ტანჯვის შემდეგ სრულყოთ, გაგაძლიერებთ, განგამტკიცებთ და დაგაფუძნებთ დიდება და ძლიერება მას უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მადლობა მოსმენისთვის. რაში გამოიხალება მასე აქტუალურობა? აქტი, აქტუს არის მოძრავი, მოქმედებას, სიტყვა სიტყვით აქტუს, აქ საქმეები გახსოვთ ინგლისურში ეს არის action, მოქმედება, მოძრაობს, დინამიკა. ესე იგი მოქმედება, ეს არ არის სტატიკური, გაჩერებული, მის საპირისპირო. აქტუალური ბერძნულის ქართული ფორმა არის. მოქმედია. ესე იგი ცოცხალია, მოძრავია, დინამიურია. ამიტომ მართლაც ეს აგი იმოძრავა და აგი მოქმედია და მოძრავია. რა არის პრობლემა? თუ პრობლემა ვერ გავიგეთ, ვეღარც გავიგებ წერილი რა შეიცავს. ფაქტობრივად ეს ქადაგება არის, წერილი არ არის. წერილის სტილი სხვანაირია პავლეს წერილებში, ხო, მისალმებით იწყება, დამშვიდობებით თავდება. აქ ესე არ არის. ეს თითქოს ერთი პატარა ქადაგება არის. და იცით, ეს ეფესო როგორი ქალაქი იყო, ხო, არ მოყვები მაგის ისტორიას. რომის იმპერიის შემადგენლობაში იყო სუყველა ჯამიდელი რომის იმპერია მოიცავდა დაახლოებით 5 მილიონ კვადრატულ კილომეტრს. შეიძლება უფრო ცოტას, ხო? დღეს დღევანდელი ევროპის კონტინენტი ტერიტორია არის 10 მილიონ კვადრატულ კილომეტრზე, ცოტა მეტი. და გაყოფილი არის, ხო, ნახევარი იმ აქ ამ ხარეზე არის რუსული და რუსეთის ტერიტორია, აქვს 3 მილიონ კვადრატული კილომეტრი, დანარჩენი შედის ევროპულ, ეგეც ევროპული კონტინენტი არის, მაგრამ ევრაზიაზეა გადაჭიმული ეს ერთი ერის რაღაცა ქვეყანა, უზარმაზარი ქვეყანა. ეს ცნობისათვის. რომის იმპერია, ეს იყო ბოლო იმპერია. მანამდე ჩვენ იმპერია გავეცანეთ ასურეთის, ბაბილონის, შემდეგ მოდი ეგვიპტე ხო თავიდან, შემდეგ სპარსეთის. ყველა ეს იმპერიები მზად არ იყო იმისთვის, რომ მოსულიყო იესო ქრისტე განკაცებულიყო. შემთხვევით არ არის რომ განკაცდა იესო ქრისტე რომის იმპერიაში. აკვეთ წელთაღრიცხვა, რომელიც ზემოდან დაბლა მოდის, ცენტრში დადგა და წელთაღრიცხვა დაიწყეთ 0-დან ზემოთ. და ნახეთ ქრისტე დადგა შუაში. ქრისტეს იქით წელთაღრიცხვა ზემოდან ქვემოთ მოდის, ქრისტეს ახალი წელთაღრიცხვით აღრიცხვა იწყება 0-დან ზემოთ. აი ესე გაყო მან წელთაღრიცხვა. და შემოიტანა გარკვეულობა. რომის იმპერია კიდე გეუნებით იყო უკვე მზად იმისათვის, ღმერთმაიცის რა მოამზადოს, რომ იესო ქრისტე შემოსულიყო განკაცებული. და რაოდენ გაუცხებელი იყო ებრაელი ერი, რომ ესენი ისე იზოლაციონიზმის მომხრე იყვნენ. თავის დროზე ესენი იმპერიებში იზოლაციაში იყვნენ. მათი მოვალეობა იყო ღმერთის ქადაგება. ნუ პირადად დანიელმა იქადაგა ნაბუკოდონოსორთან, ასევე ესთერმა სპარსეთის კარზე, იცით როცა ცოლი იყო, მაგრამ ესთერი წიგნიდან ვიცით, მაგრამ ეს ზღვასწვეთი იყო. და ბუნებრივია, რომ ეხლა რომის იმპერია მოიმზადა, მაკედონელის მერე 157 წელს ძველი წელთაღრიცხვა რომი იპყრობს ათენს და დაიქვემდებარა და რომის იმპერიამ დაიწყო სვლა. აი პირველ საუკუნეში სადღაც მიჯნაზე 4 წელი ძველი წელთაღრიცხვით შემოდის ღმერთი განკაცებული. მთელი რაღაცა აბურდა ყველაფერი ხო ბჭალებში. აი ეს იმდენად ახალი იყო, რომ საზღვრებს გაცდა. რომის იმპერია როგორც გითხარით მოიცავდა მთელ რიგ ქვეყნებს, ერთ რო დაინგრა ახალ-ახალი ქვეყნები წარმოიშვა და ახალ-ახალი ქვეყნების სახელმწიფოების საფუძველი ევანგელია იყო და აი ესე შედგა დღევანდელი ევროპა ქრისტიანობაზე. მაგრამ ამის საფუძველი და ძირი რომის იმპერია. ერთგვარი მოსამზადებელი ისე იყო. ნიადაგი მომზადებულია იესოს შემოსასვლელად, ისე როგორც ნიადაგი მოემზადება მეორე თმოსვლის შემოსასვლელად, ხო, იესო ქრისტეს. ეს რო გავიდა გარეთ და გაარღვია ნაციონალური ჩარჩოები, ამას რა თქმა უნდა ებრაელი ერი ცოდად შეხვდა. აკურ წარმართებში გახვედი, იმ თავით ქრისტეც არ მიიღეს. მეორე თანდათან უკვე გაქრისტიანდნენ იუდაველებიც, ფარისევლები, ესვის მოეწონებოდა. აკი ესენი პირველი მტერი ქრისტიანებისა ებრაელები იყვნენ. ეგეც უცნაურია, იუდაველები. ხო, ეს ახალი რაღაცა ვერ შეიმეცრეს მასში იესო ქრისტე. მაგრამ სვლა დაიწყო ამანდა დააკვირდით რომის იმპერიის საზღვრებში ეს ევანგელიზაცია მიდის, ესე იგი ხარება.
შესაბამისად ისეთ ქალაქში როგორც არის რომი, როგორც არის ეფესო, როგორც არის კორინთო, დადატენილია წარმოდგენები, წარმართული წარმოდგენებით. მე ებრაელები გაფანტული არის რომის იმპერიის მთელ ტერიტორიაზე და არა მარტო მათ. 70 წელს ახალი წელთ აღრიცხვით ტიტემ სასტიკად გაასწორა მიწასთან ისრაელი, დაქვემდებარებული იყო რომის იმპერიას და აღგავა პირისა განმიცა. ერუსალიმის ტაძარიც დაინგრა და მას მერე აღარ აშენებულა. აგერ უკვე რამდენი წელი ხო? მის ადგილზე ომარის მეჩეთია მე 400 წლის მე 500 წლის მე აშენდა. რო ხო ვკითხულობთ ამას, თითრა არის კითხვა ასეთი მოდის. რატომ მანდა მაინც პირველ საუკუნეში ახლა მოსულიყო იესო ქრისტე რა? ნუ გამოსყიდველი. ხმერს მოუკეთესაც არის ის. აი რომის იმპერია იყო ის მაქსიმალურად ისე მომზადებული რომ პირველ ეტაპზე აი ამის გარცელებას არ უშილდა ხელს არავინ. მართალია ნერონის მერე მანამდე იოანე დომიციანეს ოპერატორობის დროს იყო იმ პატმოსის იმაზე. შემდეგ ნერონის დროს გათავისუფლებული იქა, მაგრამ გარდაიცვალა მერე ეს ისეთი იმპერატორის იმპერატორ ტრაიანე. ამ იმპერიაში რამდენი იმპერატორი გამოიცვალეს ამ ქრისტიანებმა და ბევრმა არ მიიღო ეს მთელი რიგი მიზეზების გამო, მაგრამ ეს ვრცელდებოდა. შესაბამისად ეფესოში თამოყრილი ქრისტიანები, რომლებიც ეროვნული ნიშნით არ იყვნენ, აქ ებრაელებიც იყვნენ, წარმართებიც იყვნენ. ბუნებრივია მათ შევიდოდა ხალხი რომის იმპერიაში, მყოფი განათლებული ხალხი და რო ისმენდნენ ამას თავიანთი კორექტივები შექონდათ. ეხლა მოუბრუნებულ ქრისტიანებს რატო მიმართავს სულიწმინდით აღსილი იოანე? მათშიდაც პირველ ჩანასახში ეს ქრებოდა, კვდებოდა და ბევრი ტრაბახობდა რომ მე ცოდვა არ მაქვს, მე ცოდვილი არა ვარ. რანაირად არა ცოდვილი, მაშინ იტყუები შენ და არც იცი რომ იტყუები. ამიტომ ძმა, როგორ უნდა შევამოწმოთ ქრისტეს სიყვარული ძმათა მოყარეობაში? ხედავთ, რატო დაჭიდა სულიწმინდას კიდევ შეგონება ქრისტიანებს? ამ ქრისტიანებში შემოიჭრა გნოსტიკოსები. იმებს კი არ უთქვიათ, რომ გადასაყრელები ხართ, ცდილობდნენ, რომ შესწორებები მათ შეეტანათ და ქრისტიანობა დაეტოვებინათ როგორც კოსმოპოლიტური რელიგია, ყოვლის მომცველი. ისინი ამას კი არ უარყოფდნენ. შემოქონდათ თავიანთი წარმოდგენები ჭეშმარიტებაზე და თავს ასაღებდნენ როგორც მცოდნეები, გნოსტიკოსები. მათ ყველაფერი იცოდნენ, ჭეშმარიტი, აი ღვთაებრივი ჭეშმარიტების მცოდნეები იყვნენ და შესაბამისად შენ რომ მეუბნები რომ იესო ქრისტე განკაცდა, ამას როგორ მივიღებ მე? მე ვარ ბრძენი, შენ კი არა. და მართლაც მათ ჰქონდათ უპირატესობა სხვა გაქრისტიანებულ ადამიანებთან შედარებით, რომ ისინი აღჭურვილი იყვნენ ცოდნით, ფილოსოფიური ცოდნით. იქ კიდე უბრალო ხალხიც იყო ბევრი. ქრისტიანები ხომ უბრალო ხალხიც არიან. სოციალური მას ეს არად დაგიდებს. სოციალურ კიბეზე შეიძლება იყოს აკადემიკოსი, იყოს ასეთივე რაღაცა მიწესმოში და ერთად იყოს. ძმები ვიყოთ ქრისტეში. ქრისტიანობა ამ უცნაური რაღაც, აი ახლოს არის აქ კომუნისტური, საერთოდ კომუნისტური წყობა და მარქსიზმი ქრისტიანობის დამახინჯებული ვარიანტია. სიტყვა კომუნიზმი ეს თათასასუფეველია ჩამოტანილი სხვაგან. დამახინჯებას აქვს ადგილი. არაფერს არ ქმნის ადამიანი ამახინჯებს. სატანა არ შემქმნელი არ არის. სატანა არის ცუდი ინტერპრეტატორი და დამახინჯებელი. ცრუ არის იგი. იგი არ ქმნის არაფერს. სატანა არ არის შემქმნელი. შექმნილის გაუკუღმართება შეუძლია მას. იგი ცრუ არის, ცილის მწამებელია და ამახინჯებს. ასევე ადამიანები რამეს კი არ ქმნიან. შექმნილს, რაც არის შექმნილი, იმის მოდიფიცირებას ახდენენ იმ კანონების გათვალისწინებით, რომელი კანონების უკან ღმერთი დგას. ადამიანს არაფერს არ ქმნის, არაფლისგან, ადამიანს არაფლის შექმნა, ვერაფერს ვერ შექმნის. აი ეს შექმნილი სამყარო, რომელიც ქართულში არის როგორც წუთი სოფელი, ეს კი არის გულისხმება, რომ ეს ხე არ გიყვარდეს, ტყე, სილამაზით უნდა დავტკვევთ. კოსმოსი, ბერძნულად ეს ტერმინი კოსმოსი არის. ეს არის მთელი, აი ეს მთელი კოსმიური ბუნება. ცოდვა დაცემული. აი ცოდვის სიყვარული არეგების ადამიანისათვის, თორე ჩვენ იმას კი არ გვეუბნება რომ გავიქცეთ, უხეშად გაიგეს ბევრმა და მიატოვეს მრავალფეროვანი სამყაროთ ფაქტურად გმობა არის, როცა შენ წუთი სოფელ შექმნილს კოსმოს ხილულ სამყაროში, აი ამ ხეს, მდინარეებს იმეს მიატოვებ და გაიქცევი. ამაზე კი ელაპარაკობს, ეს არ შეიყვაროთო. ეს პირიქით თუნდაც შევიყვაროთ ყველაფერი ადამიანები, ქონილებები. ლაპარაკი არა ამ კოსმოსზე. კოსმიურ ძალებს ვინგანაგებს? სატანა და მისი არმია. ჩვენ ეს არ უნდა შევიყვაროთ, რომელიც ჩაიგდო ხელში რაღაც გარკვეული დროით სატანამ და ჩვენ სატანა არ უნდა შევიყვაროთ. იმიტომ რომ წუთი სოფელიც დაეპატრონა ის, ღმერთმა მისცა ეს დაშვება არის. ეს გამოცანა არის შემოკარგებო და ამოიხსნება ერთ ჩვენ ერთ დღეს. ეხლა შეიძლება ამაზე გარკვეული აღწარმოდგენები შევიქმნათ ისე რომ არ დავზარალდეთ.
Amitom, უკიდურესობა აქ არ გამოდგება, რომ შევიზიზღოთ სხეული, შევიზიზღოთ ეს რაც ხდება მატერიალური სამყაროში ყველაფერი და განაპირდეთ და ქოხში ვიცხოვროთ და კლდეში და მაგაზე არ არის ლაპარაკი. ბევრი აი ამას როგორ უტებს სატანა აკეთებს ამას იცით? Amitom, წუთი სოფლის სიყვარულში რა გულისხმება, ესეც უნდა გავაანალიზოთ. Რა მოიაზრება მათ? Რა აბა რაზე გავავრცელოთ ეს სიყვარული? გრძნობა რო გვაქვს ხო? Და ვინ მოგცა ეს გრძნობა? ანტიკურ სამყაროში ფილოსოფოსებს პლატონს და არისტოტელეს ღმერთი ჰქონდათ დახასიათებული ისე რომ ღმერთს არ უყვარდა ადამიანები. იმიტომ რომ სრულყოფილი იყო იგი და ადამიანი კი არასრულყოფილი არის. შესაბამისად სრულყოფილმა როგორ უნდა შეიყვაროს ღმერთი და ვერ ეტეოდა მათ თავში თუმცა ამ დროს არ იყო ქრისტიანობა გავს ეს მე-4 საუკუნეებია ძველ წელთაღრიცხვით მაგრამ ღმერთზე წარმოდგენა ფილოსოფოსებს ჰქონდა და როვადარებ მეცინება დააკვირეთ როგორ არის კაც დამახინჯებული თუმცა გავასწორებ ღმერთი მართლა სიყვარულის წყაროა სრულყოფილია მაგრამ არ არის სწორე რომ მას არ უყვარს ადამიანი იმიტომ რომ არასრულყოფილია ამიტომ ადამიანი არის სიყვარულის წყარო და მიილტვის ღვთაებისკენ ნახეთ როგორ არის ფილოსოფიაში ეს დამახინჯებული ბიბლიური წესმარიტებები რაც გვეუბნება ბიბლია ღმერთი ყოვლის ცოდნი არის სამართლიანია აბსოლუტური სიყვარულის მას წყაროა სიყვარულიცა და შესაბამისად ქმნილებაზე გადმოდის მისი მადლის სიყვარული ღმერთს უყვარს სამყარო და შექმნილი ადამიანი მაგრამ რო დაშორდა ეს მას მან სიყვარული ისევ დაიტოვა და დაედევნა ღმერთს და გამოუსწორა ეს შესაბამისად აღდგა ჩვენში სიყვარული იმიტომ რომ ღმერთია სიყვარული ღმერთი მოიცავს ამ სიყვარულს სიყვარული არ არის ღმერთი ღმერთი სიყვარულია აქ უკვე ნახეთ პლატონი და არისტოტელე არასწორ პოზიციაზე დგანან. ვაპატიოთ წარმართები არიან, კარგი მოაზროვნეები და ხსნიან სამყაროს და ეძებენ სამყაროდან გამოსავალს. და როცა წააწყდები თუ წაიკითხათ ამას და არ გაუცდეთ, რომ ღმერთს არ უყვარს სამყარო და არ უყვარს ადამიანები. მაგრამ აქ დაამატეთ ის, იცით რა სიცახიან, არ დავამახინჯოთ პლატონი და ისა. სრულყოფილია ღმერთი, სამყარო კი არასრულყოფილია. ეხლა როგორ შეიძლება სრულყოფილმა ღმერთმა და მოსიყვარულემ არა სრულყოფილი სამყარო შექმნას? აი აქ ესენი ვერ ერკვევიან, იმიტომ რომ ბიბლიაც ამ სამაზე პასუხს. ის ხო არიან მოაზროვნეები. ასე რომ აზროვნება არაფერს არ ნიშნავს. სწორედ ამ ფილოსოფიით გამსჭვალული სტოიკოსები და ეპიკურეისტები რო უტოვებენ ან იდეალისტური ფილოსოფიით და ერთი სიტყვა რო ვთქვათ პლატონიზმით, რა თქმა უნდა მიუღებელი ეს რომ როგორ შეიძლება სრულყოფილ ღმერთს უყვარდეს არასრულყოფილი ადამიანები? ხო და ამას ეუბნება იოანე რომ ეს მოვიდა განსხეულდა სიყვარულია სინათლეა ჭეშმარიტება სიცოცხლეა ხო და ეს ჩვენი თვალით ნახეთ ჩვენი ყურებით მოვისმენთ ჩვენი ხელებით ვეხებოდით და ეს განსხეულებული იყო იმიტომ რომ ნახეთ აი ამაზე ლაპარაკობს და ამით ისევ და ისევ აფხიზლებს იმ ქრისტიანებს რომლებიც მოინათლენ სულიწმიდით და დაიწყო მათში ფორმირება ახალი ადამიანებმა და ამას უტევდნენ გნოსტიკოსები ეს წერილი მათთვის არის გნოსტიკოსებისთვის კი არა. საერთოდ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით გუშინა, თქვენ გეხებოდათ ეს იმას კი არა, ვინც ეს პრეზენტაცია იმას აკანა. იმას ეს არ ეხება. თქვენ არ მოიწამლოთ. ჩვენ თუ ჩაგივარდათ ესეთი წიგნი. იმას არ ეხება, მე არ ვეხები მწერლებს. არ ვეხები მეცნიერებს, არ ვეხები პლატონს და არისტოტელეს. გეხებით თქვენ ქრისტიანებს, აი იოანეს პირველი წერილი ქრისტიანებს ეხება, ესე იგი ჩვენს, რომ გნოსტიკოსების სამეფოში ვცხოვრობთ. მოდიან მაგარი მწოდნეები, აფეთქების თეორია, წიგნები, დოქტორ ნაუკი, რა ჩვენ ვინ ვართ ერთი ჩეულებრივი ქრისტიანები, უსწავლელები, მათი გაგებით, გაუნათლებლები, მართლა ქრისტიანი გაუნათლებელია წუთი სოფლის გაგებით. იმიტომ რომ მასში სინათლეა და ამ სინათლეს ის ბნელი განათლებული ვერ ხედავს. ამიტომ ჩვენ უნდა გაგვინათდეს ღმერთის მეშვეობით ბნელი კონჭულები და მაგიტომ არის მეტაფორა სიბნელე და სინათლე. სიბნელე ცოდვის სიმბოლოა, სინათლე კიდე სიწმინდის. ამ მეტაფორებს რატო ხმარობს ის? და ამიტომ რა დააკვირეთ ეს ისეთი კარგი რამეა თითოეული მუხლისა და სიტყვის ინტერპრეტაცია შეიძლება და გავრცელებული ფორმით გადმოცემა და განათლების მოხმარება რათა დავიყვანოთ ეს მსმენელის დონემდე ისე რომ თავად მსმენელმა არჩევანი გააკეთოს იოანეს წორსაკეთებს როცა ქრისტიანებისთვის აგზავნის ამ ქადაგებას ეს გნოსტიკოსებს ვერაფერს ვერ გააგებინებს როგორც ჩვენ მწოდნე კაცს ვერაფერს ვერ გავაგებინებთ ბრწყალებში აკაკი ჯორჯეზეს ვერაფერს ვერ გააგებინებთ გამურიცხულია ეს როგორ ბრძენია. ყველაფერი იცის მან. გნოსტიკოსია. ჭეშმარიტებას ეზიარა. აი იქ ხაწეც გავიდა, როგორ და რა რა არ გვეუბნება. ასევე გუშინაც რო ვლაპარაკობთ, იმას კი არ ეხება. აი ეს დაიმახსოვრეთ რა. ეს ეხება მსმენელებს ქრისტიანებს, რომ შერეული რო არის ეს წუთი სოფლის მეცნიერებით ქრისტიანობაში, აი ეს პრობლემა იყო პირველ საუკუნეში.
ამიტომ იოანეს წერილი ჩვენთვისაც აქტუალურია, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით გნოსტიკურ პლანეტაზე ინტერნეტის მეშვეობით და ხიბლი შემოდეს, ნახევარი სიმართლე, ნახევარი ტყუილი. ეს არის ყველაზე საშინელება. აბა 100%-იან ტყუილს ადამიანი თვითონ მიხვდება. ამიტომ სიმართლის შეურიე ცოტა ისინი, ცოტა ქრისტიანობა, ბიბლიიდან ციტატები. Რამდენ ხმარობს, რამდენ ხმარობს, იცი ბიბლიურ ციტატებს, მარქსი ხმარობდა, ლენინი, სტალინი. ციტატები აქვს ახსე ჭაბუ ამირიჯებს რომანში. Ხო აქვს ციტატები, აკაკი ბაქრაძე, ილია ჭავჭავაძე, ახმარობდნენ ციტატებს. Და ციტატები ეს დადასტურება აქვს დოსტოევსკი თავის რომანებში ძალიან სახარებას გვიკითხავს დანაშაული და საჯელში რასკოლნიკოვი აკითხებს სონია მარმელადოვას მე-11 თავი ანი სახარებიდან ამიკითხე აგლომაზეო თელი მუხლია წაკითხული ეს იმას ნიშნავს რომ დოსტოევსკი ქრისტიანია და ამიტომ გროსტოევსკის წიგნები ა შენი ქრისტიანობა მხოლოდ და მხოლოდ უნდა შემოწმდეს საღთო წერილთან შენ ურთიერთობაზე აი ეს აფორმებს ჩვენ რწმენას და არაფერი დამატებითი ეს რო ეზარება ადამიანს ქრისტიანობას ეძებს ლიტერატურაში. და გადაბარგდნენ ლიტერატურაში, თეოლოგიაში, ქრისტეს ეძებენ თეოლოგიურ ლიტერატურას. სხვა წიგნებია თეოლოგიური, რო იცოდეთ, უძვირ ფასესად გაწყებული. ასევე ქრისტიანობას ეძებენ პლატონში, არისტოტელეში. იცით რამდენი ეძებს? თუ საათ ეძებს, შედალოცულო, აგერ არის? ამას რა თუნდა უყოღმასიარული. და არაფერი ახალი, ხომ? არაფერი ამისქვეს ახალი. პირველ საუკუნეშიც იგივე პრობლემა იყო, რაც დღეს ჩვენ ეკლესიებში არის. დასავლეთ იქნება თუ აღმოსავლეთ. შეიჭრენ დასავლეთის ეკლესიებში და აღმოსავლეთში დიპლომიანი განათლებული მღვდლები და პასტორები. და ვისაც როგორც უნდა ისე ურიკინებს. მსმელელი გაბროებული არის. აი იმდენად რომ აწიგნე არ უნდა წაიკითხოს და მოუსმინოს დეფექტიანებს განსაკუთრებით პრავასლავიებს და ის რიტუალები შეასრულეს, რომელსაც მღვდელი დაუწესებს. დღეს რომელი დღე არის? ეს უნდა სანთელი დაანთო. იქ ხატი ჩამოკიდო. კათოლიკებს სხვა პრობლემა აქვს. პროტესტანტებსაც სხვა პრობლემა. იქენი შეიკრიბებიან, მღერიან, ტაშფანდურობენ, ჩაის სვამენ, ხელჩამოართმენ, უტყაპუნებენ და ვითომ ზიარებაში არიან. ხო, მაგრამ სად არის ნამდვილი? ამ დედამიწაზე დაბიჯერო აღარენა. როგორ არის? როგორ არ არის? მაგრამ თანდათან ის ეკლესიური გაერთიანებები გაფანტული დედამიწაზე ჩვენ არ ვიცით რამდენია უმცირესობაში შედის და შორც არ არის ის დროს, რომ მოტყუებული ფსევდოქრისტიანულ სამყაროში შემოაბიჯებს თავადი წუთისოფლისა ქრისტეს სახელით, ანტიქრისტე. და ანტიქრისტეების წინა მორბედები პირველი საუკუნიდან ბევრი შემოვიდა. ესე იგი, ანტიქრისტე ნიშნავს ეწინააღმდეგები ძირითად დებულებებს ქრისტესა. ეგ არის ანტიქრისტიანი. ესე იგი, ადამიანიც არის ანტიქრისტიანი. მოწინააღმდეგე ქრისტეს სიტყვებისა. თუმცა ხმარობს, რომ შეურია და ამატა. იცი რა არის ეს სრულყოფილი არ არის იტყვის მცოდნე. მოდი ამას დავამატოთ ესა. აი ეს ინტერპრეტაციით გააქართველეს. ზოგმა გაასომხა, ზოგმა გააშავა, შავი იყო ესა. ა ზოგმა ფემინისტთა აქცია იესო ქრისტე. იცით რამდენი წიგნებია ასეთი, რომ იესო ქრისტე ქალი იყო? იესო ქრისტე ზანგი იყო? რამდენი წიგნდა? ეს ჩემი მოგონილი არ გეგონოთ. შედი დაიმახსკე მოძებნეთ, ნახეთ, დოქტორები წერენ ამას. და განათლებულები არიან გნოსტიკოსები. და ახლა მე მაგას ავყვე? ამიტომ ნახეთ ეს წერილი ჩემთვისაც არის. რომ მე ვიმყოფები ისეთ სამყაროში, მიწევს ყველა მხრიდან გნოსტიკოსები. ყოვლის მწოდნეობის პლანეტაზე ვცხოვრობ მე. ჩართავ იმას ყველა მწოდნეა. ბავშვი, ქალი, კაცი, იუთუბი ხო ამხრივ არის. ყველა მოძღვრავს, ვიციან რა არის ფემინიზმი, ვიციან რა. ჩართეთ და ნახავთ თუ არ არის. საქართველოში განსაკუთრებით. საქართველოში ცვენაა პედაგოგ მასწავლებლების საბჭყალებში, პროფესორებისა, ყველა სფეროში. ყველა სფეროში. ერთმანეთს ეჯიბრებიან, აი ვინ უფრო მეტად ჭკვიანი არის. და არიან ადამიანები მოდაში, რაც არის თავისი ჭკვიანეს მოდას დაუქვემდებარენ. მოდაში საქართველოში რელიგიაა. ამიტომ გნოსტიკოცებმაც მიაკითხეს მას. და ღმერთის თავისებური გაგება ინტერპრეტაციებითაც გვაწონებენ თავს. ზოგჯერთები პირდაპირ უარყოფენ, მაგრამ ცოტა ფრთხილად იმ სივრცეში საქართველო როქვია, უარყო ღმერთი, შეიძლება ჯოლოკებით გამოგეკიდონ. ამიტომ შეინიღება ადამიანი მოწმენა და ასეთი მოწმენებ ჭალებში საქართველოს მოსახლეობა ისტორიას არ ახსოვს. და ასეთი ჩაფხავებული და გამოთაყვანებული და გაუბედურებული და გაღატაკებული და ამორალური ისტორიას არ ახსოვს. ესეც დავამატოთ. ანუ რა შეესაბამება? აი სწორედ საქმე იმაშია რომ ხომ ქრისტიანობთ. აი თითოეული ჩვენთაგანი რო თქვა. აი აქ მე ვისაც შევხვდი ყველა ქრისტიანოს. მაგრამ პრაქტიკულ ცხოვრებაში ქრისტე დავიწყებული აქვს ყველას. ყველა როგორ არის ძი მე ვარ კაი ადამიანი, ის არის ცუდი. ეხლა იმასთან მიდივართ, მე ვარ კაი და ეს არის ცუდი. და არ შეიძლება ამ ადამიანთან ყოფნა, ვერ ვიტან, ვერ მიტანს, იმიტომ რომ ნახე რამდენი შეცდომებს უშვებს. ამაზე მაგალითი გითხარით მაგიდან.
როცა შენ წმინდანი ხარ და კაიტები ხარ, არანაკლებად მეორეა წმინდანი და კაიტები. ჩხუბი ყოველთვის აქვს ორ წმინდანს ერთად ბრჭყალებში. ორი წმინდანი რო ერთად ცხოვრობს, ჩხუბი არ იქნება სამი წმინდანი, ოთხი და მთელი წმინდანები ჯგრორო არის, ხო? ნუ ეკლესიური ტერმინით რო ვთქვა, თეოლოგიური ტერმინით. იგივეა მწოდნეები რო ერთად შეიყარებენ და ყველა რო პოლიტიკოსია, ყველა პოლიტიკოსი არის ჩხუბებს, ხო და ჩხუბობენ. ამიტომ არ შეიძლება იყოს ყველა პროფესორი, ყველა პოლიტიკოსი, ყველა წმინდანი. მითუმეტეს თუ ყველა წმინდანია სიმშვიდე და აგარი გვაქვს რა, ერთმანეთს უგებთ. პოლიტიკოსები თუ არ ორივე ერთი მეორეს ექვემდებარება, რომ ნახე რომ შენი უფრო ჭკვიანურია, პოლიტიკა იმის პოლიტიკოსი ვარო, მე გააღიარებ შენ რომ შენ პროგრამა უფრო მაგარია. ამიტომ მე გეკვემდებარების შენ. ეს დაქვემდებარ არ იქნება ჩემი ასიმილაცია შენ პოლიტიკაში, ჩემი ინდივიდუალობა შემინარჩუნებ. რა ადვილი ამის გაკეთება და ვერ აკეთებენ? რატომ იცით? უფრო და უფრო გააქტიურებულია სატანა. ის ვერიტასი უტევს პირველ რიგში ქრისტიანებს. აი ასე შეუტია ეფესოს აი ქრისტიანებს და შეყარა იქ გნოსტიკოსები. რა თქმა უნდა, იქ დაკომპლექსდებოდნენ ტიპები. ეხლა რომ გავაცოცხლოთ სურათები, აუდიო, ვიდეო ჩანაწერებით, ხომ ნახავთ რომ ქრისტიანები უფრო უბრალო ხალხი იყო. აი ესეთი თავის დროის მწირე ცოდნით, მაგრამ გულით სიყვარულით გამთბარი ჰქონდათ და ძალიან ადვილია ასეთი ადამიანი გადაიყვანო შენ ჭკუაზე, როცა შენ ბრძენ შეხვედი გნოსტიკოსი. აი ეს წერილი არის ქრისტიანებისთვის, უბრალო ხალხისთვის, რომლებსაც არ აქვს პრეტენზია ცოდნაზე. არ აქვს პრეტენზია ცოდნაზე და ასეთი ადამიანი შეცდენა ძალიან ადვილია გნოსტიკოსი, როგორ შეაცა ეს ბიბლიასაც დაიჭერს ხელში და გამოგვათაყვანებს ჯორჯაძესავით და კიდე არ დავასახელებ გვარს და სახელს. და თავის პოზიორობით, ინტელექტუალური პოზიორობით დაგვიმტკიცებს, რომ რა ჭკვიანია. ამიტომ არის წერილი და გამოსვლა თქვენს მიმართ არის. ჯორჯაძეს კი არ ვაკრიტიკებს. ჯორჯაძეს წარმოვაჩენთ როგორც არასწორი მიმართება და კოლექტიური ჯორჯაძეები საქართველოში ოხრათ არის. არიან იქ იკანაძეები, გვარები ჩამოთვლა არ მინდა უტყდებათ ხოლმე გამიგეთ რა. ანდაც გინდა თქვენ ჩამოგითვლით თუინათ რა. და ეს თქვენ თვითონ ვერ აგნებთ მას. და თუ ვერ აგნებთ, მაშინ თქვენ ბიბლიური ჭეშმარიტებები საერთოდ არ გწოდნიათ. ასევე ცხოვრებაშიც, ოჯახშიც. ვინ აღარ არის ოჯახში შეყრილები არიან ყველა მართლმადებელი, ხო? დედა მართმადებელი, მამა მართმადებელი, შვილი მართა, შვილი. მე რატო ჩხუბობ ყველაფერზე? რატო ვერ იგებთ ერთმანეთს? რატო გარბი ხარ ცალცალკე მღვდლებთან? რამე მოგიგვარათ მღვდელმა? ადამიანს შეუძლია ვინმე მეორე ადამიანს რამე მოუგვაროს? მაშინ რაღაც გვინდა ღმერთი? რაღაც გვინდა სულიწმინდა? ადამიანს არაფრით არ შეუძლია მეორე ადამიანს გულში შეაღწიოს, ტვინში შეაღწიოს. უფრო მეტი, რჩეველსაც კი როცა რჩევას მისცემთ და ერთი საათი რომ მოისმინა რჩევა, აი ამ რჩევის ადგილიდან რო წავა თავის სახში, რაღაც მანძილ უნდა გაიაროს, სახში რო შევა ყველაფერი ჩამოყრილი აქვს. იქიდან 1% ექნება დამახსოვრებული. ასე რომ რჩევასაც აზრი არ აქვს. აბა რა ვქნათ? ხო და მაღაზია ლაპარაკი, რა ვქნათ და თუ ვიღებთ, რომ იესო ქრისტე ღმერთია, მაშინ ამის სიტყვა არის 100%-იანი ჭეშმარიტება. ხო და რა არის ამის სიტყვა? დაბადებულები ხართ თქვენ უკვე რწმენით და მომყევით მე. აღარავის არ გაიხედოთ მარჯვნივ არც მარცხნივ. ხო, ბევრი ცრუ ქრისტიანი აღდგება. ხო გითხრა კაცო? არ არის საქართველოსი ცრუ ქრისტიანების მოსხმა? ჯერ მარტო ყველა მღვდელი ცრუ არის. პატრიარქი ჩა, აბსოლუტურად ცრუ არის, არ შეგაშინოთ ამ სიტყვამ. არა ვარ რა ისეთი ამ არ არის დოქტრინა ხო მიუღებელია და აქ ეხლა ძებნა კაი მღვდელი, ცუდი მღვდელი, ისევ ილუზიაში ხართ. მორალით არ მეუდგეთ არაფერს, ხახნო რას ლაპარაკობთ რა, როგორ გეკადრებათ? მორალი არის ქრისტიანობა? ქრისტიანობა არის იესო ხსნელი. და მე რო ხდება ჩემი აღორძინება, მე იმის შესატყვის მორალს მითითების გარეშეც ვასრულებ. მანამდე ვიყავი ბენზური და მანამდე ვინიტყვის რომ ცოდვა არ მაქვს. ამიტომ რა ვქნათ? და როგორ ორ კატეგორიის ადამიანს როგორ აკრიტიკებს ხო ეს წერილი? ერთი კატეგორია ადამიანებისა, რომ პრობლემა გადაიჭრებასა ქრისტე ჩამოიყვანო ჩვენ დონემდე. მეორე კატეგორია მეავმაღდე მის დონემდე. ესე იგი წმინდანი ვარ, სრულყოფილი ვარ. ნუ აი საქართველოს ბრძოლები. ორივე არასწორია. მაშინ რა ქნათ? გამოსავალი ალტერნატივა იოანეს ამ წერილში. აღიარე რომ შენ ცოდვილი ხარ, რომ დააშავე. მე რაღაცა დავაშავე იტყვის, მაგრამ მე ცოდვილი არა ვარ. კაცო, დააშავება სწორედ არის ცოდვილი ბუნების შედეგი. და ამიტომ გჭირდება ნახეთი, ღმერთი რო გეუბნება, რომ ცრუობს ის, ვინც იტყვის, რომ მე არა ვარ ცოდვილი. მე არ შემიცოდავს. იგი ცრუა. ხედავთ რა სიძახის ეს წერილი? შესაბამისად, ღმერთი რო გეუბნება, რომ ცრუობ, უნდა აღიარო შენ, ამას ქვია ჰომოლოგია. ჰომოლოგია ბერძნულად ესეთ ხმარება. აღიარება რო ქვია. ესე იგი, მე რო დავინახე, სხვა სიტყვებით, მე დავინახე, ვხედავ, რომ შენ დამნაშავხარ და გეუნები. შენ ქურდი ხარ. ჰომოლოგია ამ შემთხვევაში არის აღიარება შენ ძახი, ხო, მე ქურდი ვარ.
დამნაშავე ვარ და აქ ხდება გამოსწორება. ჩემი პრაქტიკული გამოცდილებიდან გითხარით, შეიძლება არ არეთიკურია, მაგრამ გეტყვით. Როცა მე მომიხდა ბიუროკრატიულთან ურთიერთობა რუსთან, რაღაც გარკვეული გაგზელება იყო რაღაც პეტერბურგში 20 წლის უკან, ერთ წელი ხო ცხოვრობდი. ჩემამდე გახშფოთებული ყველა იმიდან ეს ბიუროკრატი ზის ხალე და ცეცხლს აფრქვევს, ყველას ტყავს აძრობს. ემიგრანტები რო შედიან უცხოელთან და ვადა გაუვიდათ მათი ყოფნისა და არ უგრძელებს ეს ტიპი. ხო, ანალოგიურ სიტუაციაში მეც აღმოჩნდით, ჩემი შვილის მეშვეობით. მაშინ არ იყო ვიზა დადებული ჩვენ იმაზე, საბჭოთა ის იყო მაინც სივრცე. ხო და რო შევედი, ხო და ეს გასაცხლებელი არ არის, როგორ არის? როგორი ახლა ასეთ ტიპთან მეხედა და გადახედა ჩემ მე მიტანილ საბუთებს ბავშვზე. მე მეუბნება, ვინ არუშიცელ? მე მეუბნება, და იან არუშიცელ. განიარაღდა ტიპი. ნახე, ეს არის ჰომოლოგია. ვაღიარე მე, რაც იმან მითხრა. აი ეს არის ახსარება. ესე მითხრა, არ მოტყუები, ვინ არუშიცელ? და იან არუშიცელ, ჩემი ინტონაციით ეს. მე ვიცი რომ ეს დამნაშავე ვარ. მართლაც გამ. გაჩერდა ხალი. დაიწყო დახმარება. და დამეხმარა. რომელიც კანონში არ ჯდებოდა. გადასცა იმას და აი რაღაც ეს მაგალითი მოიყვანე. რა ვიცი, არ არის საკმარისი მაგალითი? ხო გითხარით, არ ეთიკურია პირად ისენი როცა ბიბლია გვაქვს რომ თვალსაჩინოებაში შევიდანოთ. თითოული ჩვენთაგანი უჭირს აღიარ. ის იტალიელი ჩემამდე რო შევიდა, გადაირია, იმიტომ რომ ევროპელია. რა ასქვია მე რა დავაშავე? იგიც ისეთ მდგომარეობაში იყო. იმასაც ეკუთხრა. შენ როგორ შემოხვედი აქ ეს აქ კანონები სხვანაირია. დავიდა წელი, არ გააგრძელე, არ ჩააყენე საქმის ქუჩა, ერთი წელი ვადა რამდენიც ქონდა გადაცდა. და ეხლა გამგზავრება რომ მოგინდა იტალიელო, ეხლა მოდი ხარ გაგიგრძელო რაღაცა და გეუბნე. ის გადაირია იტალიელი. და მეც ეხლა მე შევედი ამასთან, ესეც ბიუროკრატია. მეც გაგვიჯებულიყავი. რუსო შენიასე, შენი ისე, მე ქართველი ვარ, მაგარი ვარ. რამდენად სწორი იყო? წავეპათხალი მე 100%-იანი სწორი იყო. მეუნება, ვინ არუშიცელ? დიახ, მე დავაშავე, გადავაპიჭე. ხო და მოვედი იმისათვის, რომ დამეხმარო. მე რომ მეთქვა, რა სქვი ენ არუშიცელ? ნარუშიცელდი? მე არიცი, მე ევროპელი ვარ, მე გრუზინი ვარ. შენ სადიყავი, მე რო ვიყავი? შენ სადიყავი, რომელი ქრისტიანი შენიყავი? ხო გაგიჟდებოდა ისა. და ბიბლიაში და წესია, ვინ მიიღებს იმას ღმერთი რო გეუბნება რა ცოდვილი ხარ. როცა ეს წერილი წავიკითხე ჩემ ნათესავ ბიცოლას, რვაწია თავი დავიკითხე. მე რანაირად თავარ ცოდვილიო? ვერაფერს ვერ გაიგებთ. ვერაფერს. გამოხვალ სევდიანი. აი ეს სენი გვაქვს ჩვენ. ყოველთვის ვაბრალებთ სხვას. სახელმწიფო დონეზე სხვა არის დამნაშავე. კონკრეტულ დონეზე მეორე ადამიანია დამნაშავე. შვილი შობელს ადანაშაულებს. შობელი შვილს ადანაშაულებს. სადღაც სიმართლეს როგორ ვიპოვოთ? როგორ ვიპოვოთ სიმართლე? ამიტომ ამ ცოდვილ სამყაროს ნახეთ ღმერთმა ლაგამი დაუდო კანონების სახით და კანონები ღმერთის მითითებით რო აღარ იწერება, ეს უკვე ტენდენციური არის და კანონის მის წერს, მის სასარგებლოდ წერს და ხალხი დაჩაგრული ყავს. ჩვენ კი სულ წყალს ვნაყავთ არჩევნების სახით. სულ ნაყანუყი არის წყლის. არჩევნების იმედი გვაქვს. დაისლებიან ახალს ავირჩევთ, არაფერი არ გამოვა. ამ კიდე გავიქცევით პიროვნებისაგან, ეს მიშლის ნერვებს და წავალ. ხოხორიკა თავი გაყვება ყველგან და ხოხორიკა გული. იმიტომ რომ ცოდველი ბუნებასთან წილნაყარი ხარ და ნუ გონია რომ შენ უკეთესი ხარ, იმიტომ რომ არ მუშაობ შენ თავზე. არასოდეს არ მუშაობ. გონია რომ ავტომატურად რაკიღა ჯვარი ჩამოიკიდე ან ქრისტიანულ გაერთიანებაში ხარ ან რეზობაქრაძეს უსმენ. 60-ში შეხვალ. გამორიცხულია. შენ ხმერც უნდა უსმენ და არა რეზობაქრაძეს. რეზობაქრაძე საუბრობს რწმენაზე და ჩემთვის არის სასარგებლო და ვშენდები მე. ეს არის ერთგვარი გაზიარება თუ მიიღებ. როგორ უნდა იარო მასთან და შეიძლება შენ ჩემზე წინ წახვიდე იმდენად საყვარელი ადამიანი იყო და კარგი რაღაცები გამაგებინო. ესე იგი ღმერთი ისე ამუშავდება შენში. ჩემში მუშაობს, შენში შეიძლება უფრო მეტად ამუშავდეს. მუშაობს ყველაში. აქიდან ნიჭებია, ყველა აქიდან მასწავლებლის ნიჭი და მაგ არ ნიჭი მოგეცი? გაეცი შენი ცოდნა და საზღაურიც მიიღე. მუსიკოსი გვატკბობს ჩვენ, როცა მივი ავიღე ბილეთი, რა არ ვიყიდო ისე? ნიჭი მისცა ღმერთმა. დამატკბო მუსიკით და ალალი და უსაყვედურო $10-ია თუ $20. თუ არადა არ მივალ. რა პრობლემაა? მაგრამ ის რომ იცი რა რა ფულს იღებ. ეს არის კრეტინიზმი. ნუ გადაიხდი. შენ გინდა სიამოვნება? ამ სიამოვნებას რო განიჭებს, ის 1000 ენერგიას გასცემს. შენ არიცი ის რა ტანჯვასთან უხდება? მინიმუმ 8 საათი. აი ეს მეცადინეობა სულ ყველაფერო შენ დაგატკბოს. ასევე პედაგოგი რომელიც სწავლობს ყველანაირად, ძლიერდება და
შენ კიდე მან დაიჭყევი რა თქმა უნდა უნდა ანაზღაურებული იყოს ესეთი ადამიანები ეს ღმერთმა გითხრა მოტივაცია რა არის შენი თუ იტყუები თუ მაიმუნობ თუ ზემოდან გიყურებ შენ და ტყავს გვაძრობ გამიგეთ ეს უკვე დაიჭება ასე რომ დღეს ქრისტიანობა ხო დაადგა გაყიდვას ეს ყველაზე დიდი დანაშაულია ყველაზე დიდი დანაშაული არის ოფიციალური ეკლესიები როყიდიან რიტუალებს ხატები სანთლები ეს მაგარი დანაშაულია მას გავსი აი შემიძლია თქვა მღვდელი რომელიც გამიგე რაღაცა ხადაგებას ყიდის და ყიდვის ის საშუალებებია პირდაპირ არ გაიგო სანთელი ხატი მიდიხარ ის დანთ ეს ერთგვარად იქ აი ეს გავს რას ექიმი დღეს რომ მკურნალობ საქართველოსში და ფულს არ იღებს წადი სალაროში გადაიხადე ეგ პონტი არის უხეშად რო თქვა მღვდელი არ იღებს ფულს კი არ გაძლევს თუმცა ზიარება მდრისა თუ პარაკლისები ეს სიშულელები რომ მოიგონეს ნათლობა ბავშვისა ეს ანაზღაურება პირადი უნდა ნაღდი ფული მიცე ეს არავინ არ მოვა შენთან თუ ნაცნობი არ არის ნაცნობი მოვა და რა გამოგიქვითავს და სხვას გააძო შენ არ გამოგართმევს შენ ფულს სხვისგან ამოიღებს აი ნაცნობი მდველი ამიტომ უნდა ხალხს ან რაღაცა ისეთი გადასარევი მდგომარეობა აი ქორვაჭრებად მოიხსენია იესო მის ტაძარი სადაც მართლა ქორვაჭრები იყო და ავაზაკის ბონაგად ავაზაკი ხომ ტაცებელია ანეებს ხვის აი ეს ჭეშმარიტება ამაზეა ლაპარაკი ჩემო კარგებოდა როგორ კაცო თუ ნიჭი მოგცა ღმერთმა ისიც გითხარ რომ მომიხსენიე მეც შენ მომეგეც ეს ნიჭი და ამ ნიჭით შენ პურს გაჭმევ მაგრამ ისე კი არ გააკეთე რომ შენი თავი დასახო რაღაც სათაყვანებელ არსებად და გათაყვანოს ტიპმა როგორც ექიმი და ექიმა ერთხელ ესე ნიჭი ღმერთმა რომ მოგცა ბიჭო გად განმარტოდი და ილოცე რა ოპერაციის დროს ოპერაციამდე სანამ შეხვალ ილოცე რა პაციენტი შეხედე როგორც ღმერთის რაღაცა ნაკეთობა გაფუჭებული ფუჭდება ჭურჭელში სული რო არ იქნება ისეც ორი სიტყვით და აფიქრო და მე შეუდგე ოპერაციას და აბანახავ რა წარმატებული იქნება ჩვენი პრობლემა ეგ არის დავკარგეთ ღმერთთან ურთიერთობა მის ადგილზე ყავს აი ესეთი ცრუ ანტიქრისტიანები სეკულარულში ი ყველა დაჯდა დღეს ხო იცით მოდაშია საქართველოში გუშინდელი კომუნისტები ამ სიბერეში რელიგიურები არ გახდნენ თან ბიბლიდან როგორც ცოტა ჭიბავებს ბიბლიდან ციტატები არა აქვს კითხავი ბიბლიც არ ასწარგებლობს ბიბლიას არ კითხულობს ის აი ეს მომღერალი რო იყო ორერაში თუ რეროში ის პატარა ბიჭი ლაზარიშვილი ისა რებს ბუდავს მოგისმენიათ და ხო უსმენს ხალხი ასევე ციგნების დაწერა კი არაფერი არ არის ციგნი დაწერილია ღმერთმა დამიწერა შენ რა უნდა დამიწერო შენ თუ დაწერ შენი ცოდვილი ბუნება აღწერე და აი ეს უფრო გასაღდება კიდე რომ ყველაზე მეტად დაინტერესებული ადამიანი ცოდვას უფრო ყიდულობენ წმინდას არაფერს არ ყიდულობენ ლიტერატურა რომელიც ცოდვით არის გაჟღენთილი უფრო მაგრა იყიდება ეგრეთ წოდებული ბესელერები გინდა იყოს პორნოგრაფიული და გინდა იყოს ფანტასტიკური როგორც არის ზღაპრებით ბიბლიური არ არის მთელი რიგი რაღაცეები რემინისცენციები და ბრიტანელი ქალი მწერალი რო არის ჯოან როულინგის ჰარი პოტერი არ არის იმაში ციტატები და ეს ქრისტიანულია და როცა შენ ამის კითხულობდა მელაპარაკების წმენაზე როცა დოსტოევსკის კითხულობდა მელაპარაკების წმენაზე ეს ქრისტიანობა არის და იცნობ ღმერთს ამიტომ მეგობრებო არ შევცდეთ რა ციგნები შეიძლება იკითხოს ადამიანს ლენინის ტომები მაგ წაკითხული მაგრამ იმას კი არ მოუწამლივარ მე ათეისტური ლიტერატურა ფოერბახი ვიცი ფროიდი ვიცი ვიმეორებ გაგიკვირდებათ რომ კარგად გავიგო რა ეს მაგრამ ის ვერ მომწამლავს გამორიცხულია იმიტომ რომ ვინც გამწმინდა ეს იესო ქრისტე ჩემთან არის სულ და თითოეული ჩვენთაგანთან ყოველდღიურობაში თუ ამას თქვენ გამოიმშვიდებით იმის ადგილს სატანა იკავებს გამოსყიდვაზე კი არა ლაპა გამოსყიდული არის ქრისტიანი როცა ერთჩვენერ დღეს გულითადათ მოინანია და ახლა მე არ ვიცი ხა თქვენ როდის მოხდა თქვენში ეს ახსარება არა მღდელთან კაცო მარტო რომ გაგინათ თავი და ღმერთი დაისწარეთ თქვენ განმარტოებული ოთახში სადმე და მთლიანად გადააფასეთ თქვენი ცხოვრება და ღმერთს არ უდექით აი ეს არის უკვე მიღება ქრისტესი და აქიდან უკვე სულიწმინდა მუშაობს და რა თქმა უნდა ეს სულიწმინდა შეგვემეცნებინებს იესოს რომელსაც მამასთან მიყევართ სხვა ჩვენი შამავალი არ არის სულიწმინდა გვასწავლის იესოს მიყევართ მიყევართ აი ამას აი ეს არის სამების ერთ-ერთი ეს იმდენად გაუგებარი არის ძალიან ბევრისთვის რომ აქ უნდა ამის გაგება ამის კი არა არისტოტელე თუ ესმის ვინმეს აი დავანებოთ რა თავი ამას არისტოტელე თუ გესმით არის ეს ადამიანის დაწერილი თუ გესმით და რომელი შეუძლია გამაგებინოს მეტაფიზიკა რო დაწერა რაც ნიშნავს აი რა თუ გესმით ეგ იცით რამდენს არის მის ეგა ვერაფერს ვერ გაგაგებინებს რაზია იქ ლაპარაკი და ნებისმიერი რო ავიღოთ თუნდაც მხატვრული ლიტერატურა ავიღოთ
სამების გაგებას მთხოვენ ადამიანები და რასკოლნიკოვის რომანი თუ გაიგე რა რაზია ლაპარაკი. თუ შეგიძლიათ ლოგიკას ისე ჩამოასხერო, ჩამოასხერო დამაჯერებელი იყოს და თან გაანალიზოს რამდენად სარგებელია თუ უსარგებლო. მაღაზიები ლაპარაკოთ ადამიანის შექმნილია და შენ ახლა ღმერთის ბუნება გინდა შეიმეცნოთ? განა ვინმე შეიმეცნებს? აი ამიტომ იყო შოკირებული ეს გნოსტიკოსები, ფილოსოფოსები. როგორ შეიძლება ღმერთი განკაცდეს? რეებს ბიუტურობთ მათი ენა. რა გინახია, რას ლაპარაკობ? როგორ შეიძლება ღმერთი დაპატარავდეს? ჩვეულებრივი იმაში დაიბადოს სოციალურ დაბალ კიბეზე? მე ესე მათხოვრულად გააკრათ ჯვარზე ეს სამარცხვინო საჯელი და არაფერი არ გააკეთოს. რა სიძლიერეა ქრისტეში? მოდი და ლოგიკურად ვარ დადგები თუ გნოსტიკოსების მხარეზე. მათ სხვანაირი წარმოდგენა ქონდათ რაინდობაზე, ღმერთზე. გამიგეთ და არა ისეთი. და მათთვის ეს იყო უგუნურობა, ხო? გახსოვთ პავლემ თქვა: სასწაულები ერთისთვის, მეორესთვის ეს აღდგომა უგუნურობა იყო. ეს როგორ შეიძლება? და ამით იწამლებოდა ვინ? პროზელიტები, მოქცეული ახალი. აი სწორედ ამისთვის მიმართ არის წერილი და გახსოვდეთ, ბიბლია არის ქრისტიანებისთვის. ეს არ არის ხვებისთვის. ეს მხოლოდ არის იმ ადამიანებს, ვინც ცოცხალი ღმერთი აღიარა, მოინანია და ამთავრა ეს ახსარ ერთხელ და არ არის საჭირო ამისი სულ და თუ რამე შევწოდე ჩემ ძმასთან, ეხლა ძმას ელაპარაკება იოანე, ორი ქრისტიანის მართ. ვთქვათ მე და ვთქვათ თქვენ, ან მე და თქვენ და ქრისტიან, რომელი ვთქვათ, რომ მე და ვასო. მე და ვასო ძმა ვართ ქრისტეში. წელი განსხვავებული არის თუ არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ვართ ქრისტეში ძმები. ქრისტეში ძმები რაღაცა დავაშავე მე მასთან. სივრცეში ვცხოვრობდი. რაღაცა შეცდომ, რაღაცა მისის ავიღე, მე გადავაადგილე. ცოტა ეს რაღაცნაირად დამიპირისპირდა. დამიპირისპირდა, მე კიდე თავს ვიმართლებ. არა, შენ ახარ დამნაშავე. იოანე გვეუბნება რომ ცი რა არის? როგორ აღიარე რომ დამნაშავე ხარ? დავაშავე მე. ამის აღიარება არ შემიძლია. იმიტომ როცა მე წმინდანი ვარ უკვე რომ ქრისტე მივიღე, სულ ასიკოში ვხედავ დამნაშავეს. და ამიტომ ნახეთ, მე უკვე იმდენად წმინდანი ვარ, რომ აუტანელია ვასიკოსის ჩვენთან მცხოვრება. და წავი და უწმინდურთან. აი ეს მაგალითი მაგიმ რო გააკეთა და რომ გიყევით. კარგი მაგალითი იყო ისე რა და ცხოვრებაში ძმეც ბევრი რამე შემხედრია, გამიგეთ? არა ვარ პატარა ბიჭი და ჩემ ცხოვრებაც ითვლის ძალიან დიდ იმებს, ხომ? 60 წელ ხუმრობთ. თან ისე ენერგია, ციგნების ინტელექტუალური ენერგია არანაირად ჯერ ღვთისწყალობით არ გახუნებულა. არ არის პატარა დრო? ბევრმა ვერ მიაღწია 70 წლამდე მე მცხვენია რომ მე ცოცხალი ვარ. როცა გადავხედავ რამდენი ხანი ცოცხლეს იმ მოაზროვნება, ვისაც რაღაც გარკვეულის გადაძახილი აქვს ჩემთან და მეც როგორ აი უახლო აი იგივე შექსპირი, იგივე რომელი ჩამოთვალო შორცავალთ. დანტე, შექსპირი, ეს მე მცხენია რომ მე კიდე ვეღრიტინებ ღმერთს მაცოცხლე. რა თქოს რა ღმერთო რა მაცო რა საკეთებ რა? რა საკეთებ? ჰომეროსი აგერ 2800 წელია. არ დავიწყებულა სამყაროს. მართალია იმას იქით აღარ ჭირდება ეს, მაგრამ ჩვენ კაცო როგორ ვებღაუჭებით ვიგინდარების სიცოცხლეს და თავად იესო, თავად პავლემ ჩემზე ნაკლები ცოცხლა. გაგიზდებით მაკედონელი რომელიც ჩამოთვალა. დავით მეფეს 1 წლით გავასწარი. სოლომონს გავასწარი 10 წლით. ჩვენ კიდე უნდა გვცხვენოდეს რომ ამ ყიამყრალური ბუნებით კიდეს ღეღრიტინები ღმერთს მე ცოცხლე რა. დიდხან სიცოცხლე. ახალი წელი მოვიდა და ახალი წელო. გვაცოცხლე რა. რასაკეთებ რო? რა გაგიკეთებია? რომელი გაკეთებაზეა? იმაზე კი არ არის რაღაცა მანქანა მოიგონო. შენი ვიწრო იმაში სიყვარული შეგიტანია ვინმეს თან. ისეთ ადამიანთან ვინც უვარგისია. არა სუ თავის მართლების რეჟიმში ხარ. აი თუ ესეთია თქვენ წაიყვანეთ თითეულ ჩვენთაგან ირგული გვახვევი ესეთი ვიგინდარები. თუნდაც შვილები. გონიათ არა, მაგრამ დედა ხუჭავს თვალს ვიგინდარა შვილის მიმართ და ვალდებულია შვილი ასაგრძნობსა. დედას უნდა უყვარდეს. ვალდებულება შვილი იხსნის, რომ არანაკლებად შენც უნდა გიყვარდეს. აი ასეთი ვითარება იყო პირველი საუკუნის ეფესოში, რომელს მე სათავეში ჩაუდგა იოანე და გარდაცვალების მერე, რაღაც 300-400 წლის მერე იუსტინიანემ ბაზილიკა მაგის სახელობისად დადგა. ეს არის არნიშნავს იოანესთვის, მაგრამ ნახეთ როგორ ისა და ვიღაცები იტყვიან, რომ ეს არ არის ავტორი. აბა შენ ახარ ავტორი ამ წერილის? ამის ავტორი მიწერი იოანე, მაგრამ ორიგინალური ავტორი ამისი, ნამდვილი ავტორი არის ღმერთი. თელი წერილი ღვთისმსულიერია და არავის არ აქვს უფლება ეს დაამახინჯოს თავისი გნოსტიკური წარმოდგენები და
მოსახლეობა მით უმეტეს ვინც ამაში ვერ ერკვა დააბნელოთ. ისედაც დაბნელებული ვართ. თუ მღვდლები, თუ ისე სეკულარები, თუ პოლიტიკოსები, ჩვენ ბნელ სამყაროში ვცხოვრობთ. მთელი დედამიწა შემიძლია გავავრცელო. მაგრამ მადლობა ღმერთს რომ მადლი ჯერ არ წაუღია და სინათლე არის. მაგრამ ნელ-ნელა ძალებს, ნელ-ნელა ფშუტავს. ისეთი კაშკაშა არ არის. ისეთ ეპოქაში ვართ რომ თანდათან ბნელდება. ბნელდება რომელიც აღდება სინათლე და ეს ფსევდო გაის გამანათებელი ანტიქრისტე შორს არ არის რომ შემოაღებს კარებს. ბევრი ჩაეხუტება, სუყველა და ის რას გააკეთებს? ჩაწერილი არის ახალ წელიწადში. ერთი სამ წელიწად ნახევრის მერე. ამიტომ არის გამოფხიზლება ჩვენ ფხიზლად ვიყოთ და ერთმანეთს თვით უნდა გაუშვერთ. თითი შემოატრიალე აქეთ. თუ ერთი თითი წინ არის, სამი შენკენ არის. დააკვირდით ხელი გაგაშვირეთ და საჩვენებელი თითი გაიშვირეთ. ნახეთ რამდენი თითი არის. 1 2 3 შენკენი იყურება. წერა იქით არის და 2. აი 3 შენკენ არის. ესე იგი, სხვა სუთითებ და 3 შენგითითებს. ღმერთის ის არის დამსახურება ეგა. ამას არ ვაქცევ ყურადღებას. ყოველთვის სხვა არის დამნაშა. ყოველთვის სხვა არის დამნა. არა ის იმდენად ჯოჯო და ჯოჯოხეთია. შენ ვერ წარმოიდგენ. ვიცი ბატონო, პრობლემა ადამიანია. შენ ადამიანი ხარ, შენშია პრობლემა. მე ადამიანი ვარ, ჩემშია პრობლემა. რა გავაკეთოთ? შენ აქ პრობლემა შენ მიხედე რა. შენ იმუშავე, შენი პრობლემა როგორ ამოიღო მანდედან და შენ ძალებით ამას ვერ გააკეთებ. ამიტომ აგერ-აგერო ერთხელი გაიგერო, ღმერთი არის და იმის მერე თელი ცხოვრება. არაფერს არ აკეთებ. ეგ გითხრა ღმერთმა? ყველა დღესაც რო არაფერს არ აკეთებ ამასთან. არც გიფიქრე ორი წუთი, არც გილოცია შენთვის გულში. გავარდი მღვდელთან თავი და იმშვიდე. რა კიღა ხატი დაკიდე სახში, ეგრევე ავტომატურად შეშლიგინდებით იქა. მე ვიცი ვინ საშეშლიგინდება. და გული კი ისევ გამხმარი გაკ და დაბეტონებული გაკ ტვინიც. და ციგნებს აიკითხავ აქა და ყვების ხვის დაწერე ციგნებს და უსწორმასწოროთ. საკუთარი ვარფელი არ გაგაჩნია. არ ახარ დაბადებული სხვისითი ყვებები. როგორც ფიზიკურად ყვებას დედა, мама, ახლა გნოსოლოგიურად სხვა ყვებას და შენ არაფელი არ ხარ. ასე არ ცხვენ ღმერთს რომ არაფელი არ ხარ. ამ დროს ეს შეგნებული რო კონდეს ღმერთი შემოვა. შეუგნებლობა ის არის რომ შენ ახარ ყველაფერი ბატონი. შენ უნდა გაჭმევდნენ, გასმევდნენ, აა და გივლიდნენ. სხვა კიდე იმისთვის არის რომ შენთან იყვნენ როგორც მოსამსახურეები. აი ეს ქრისტიანობა არ არის. აი სწორედ მასეთი რაღაცეების შეამჩნია არა მარტო იოანემ, ასევე პავლემ, როცა კორინთოს პირველი და მეორე წერილები 4-დან 2 არის ჩვენთან დატანებული. აი კაც რა პრობლემები აქვს. ვიმეორებ, პრობლემები გაუჩნდა ახალ დაბადებულ ქრისტიანებს. შევიდნენ ცრუ ქრისტიანები. გადავიდნენ თვით თვალთმაქცობამ ჩაითრია თვალთმაქცობამ პეტრეც. გვახსოვს საქმე მოციქულთა. გვახსოვს ასევე პავლეს წერილი გალატელთა მიმართ. იქ არის პეტრე. პეტრეს ვინ შეედრება დღეს? აი ესეთი ადამიანის ბუნება და ნახეთ ივანეს პირველი წერილი გვეუბნება თუ ვიტყვის ვინმე არ შემიცოდავსო ცრუა და მასში არ არის სინათლე. სინათლე კი მაგარი რაღაცაა. ბნელ ოთახში არაფერი არ ჩანს. სიბნელე არის. აინთება სინათლე და სადღაც სიბნელე გაქრა. საწავიდა. იმიტომ რომ განდევნა სინათლემ. ყველაფერი დავინახეთ, ყველაფერი გამოჩნდა. სინათლის შედეგად ისეც დავინახე, ხელები ჭუჭყიანი მაქვს. სიბნელეში ვერ ხედავდი ამას. აი სწორედ რატო გაურბიან სინათლეს? იმიტომ რომ ადამიანი ბნელია ცოდვილ ბუნების გამო და არ უნდა ამხილოს სინათლემ და ყოველთვის სინათლეს ვარსეუნება და მას მის ადგილზე სიბნელეს აბატონებს სინათლის გაგებით. ეს არის ანტიქრისტე. ამიტომ ადამიანები უხვად მოიმატებს ანტიქრისტეს. რაღაც საქართველოს გაჯეჯგილი არის წმინდანებით. თუ გაბრიელა წმინდანი, თუ ნიკოლოზა მუნჯი, თუ ვიღაცა მეფე, თუ ქრისტიანი დააცდებს ხროვად ხალხი, მერე სეკულარებმაც დაიწყეს თათხაზე ნაკლებიო და არიქა ჯორჯაზე ჩაუჯდა და ყובה ბოდვებს ბიბლიიდან, იმიდან, ინტერპრეტა იქით ვასაძემ ვიღაცა დასვა, დაიწყო ბიბლის გვასალია იყო თუ რაღაცა, მერე შეაჩერა. ისიქით პეტროსიანი არის და არა საქმე მოციქულთას არის რაღაცა ჩაბნელებული მასში, ბოდავს და ბოდავს იძახის ქრისტე ღმერთი არ არის, ახლა ახალი გნოსტიკოსი გამომიჩნდა. იქით არის ვიღაცა და ვეფხვისტყაოსანია ისეთი რომ რა ასლაბარ თუ არის ვეფხვისტყაოსანი, ვერაფერსაც ვერ გაიგებ. დედა ბიჭო, გაგიშდები რა. რა აქტუალური ეს წერილი ყოველთვის მაოცებს ამ წერილის აქტუალურ. ასე რომ მე მგონი საკმაოდ მეტად ვილაპარაკი ჩემო კარგებო. და საფუძვლად ამ ლაპარაკს სწორედ საღთო წერილი უდევს და არა ჩემი რაღაც აღმოჩენები და გაგაკვიროთ ჩემი წე. კიდევ ვიმეორებ, ვისაც იგნების წერა უნდა და ნიჭი აქვს, წეროს თავის ბიოგრაფიაზე ბავშვობიდან უფრო მეტად გასაღდება
და უფრო მეტად გულწრფელი და აღიარება აღსარე ვიდრე შენ საკუთარი ბუნება დაივიწყო და ქეკო იქა იოანე ზოსიმერას ეძახდა და ვეფხისტყაოსნის ავტორი კიდე ნიმროდი რო ვეფხსაკლავდა და ვეფხისტყავით დადიოდა ეს უკვე სხვა რაღაცაა სხვა ოპერიდან არის ეს საკუთარი ბუნება წერის ნიჭი მოუცი ახ მერს კარგია ხოდა კაცი თუ მიახცე უკვე ისე დაჭექი რა ცოდვილი ბუნება დაწერე რა ნიჭით მხატვრულად თუ აღსარება არქი ამას მხატვრული რომანი დაარქი თუ ამის ნიჭი გაქვს და გაცილებით უფრო დაიტაცებს ხალხი იმიტომ რომ ადამიანები ცოდვილი ბუნების არიან და ცოდვილი ბუნებას უფრო კარგად გებულობენ წმინდანები აფთხობს მათ და თან განსაკუთრებით მატყუარა წმინდანები აი შიოლაშვილის სახით ბუდელების სახით და იქ შემოკარგება ასე რომ არავინ არ დაიტარება ხოს იმით რომ კაი ადამიანია არავინ არ დაიტარება ხოს ეს იქ ესეთები იყვნენ გონოსტიკოსები და აიტაცეს გონოსტიკური შეხედულებები ახალდაბადებულმა ქრისტიანებმა და პავლემ და იოანემ ორივემ პეტრემაც გაისროლეს ეს წერილები ღვთისმეტყველ და ამან იმუშავა მოინანიეს და გახსოვთ ერთ-ერთი კორინთელთაც ეს არის დანაღვლიანდნენ და წუთისოფლის მიმართ არ იყო ეს დანაღვლიანება და აი პავლემ ღმერთის დახმარებით რა გააკეთა ჩაახედა ყველას თავის გულში თავული ჩვენთაგანაც ესეა ისე კი ადამიანს რაც უნდა ის გააკეთოს ხვა უტყია თავში თუ უნდა რა პრობლემაა ლაპარაკი არის კაცო ჩვენ ვისთან ვართ და როგორ ციტყვიან რანაირ ქრისტიანი ხარ რა თქმა უნდა ეხლა მეათე საუკუნეში ვერას აკეთებდა ეს ციფრით რიცხვით თუ განეკუთვნება 2000 წლის რაღაც ისტორია აქ დატანებული ისტორიას უფრო სწორად აწმყოში არის დაწერილი. იმიტომ რომ ეს აწმყოში ქრისტე ჩვენთან არის. ერთადერთი წიგნი არის დროს რო არ ექვემდებარება. ერთადერთი მსოფლიოში. ეს არის ბიბლია. რატომ? ამ წიგნის მთავარი პერსონაჟი არის ცოცხალი ღმერთი. ის კი დროისა და სივრცის მიღმა დგას. მარადიულ აწმყოში არის და მაგიტომ არის ეს წიგნი ცოცხალი წიგნი. ხო ესე ქვია? წმინდა წიგნი. და არაფერი არ მოშეურიეთ. ასე მინდოდა მე თქვა შემოიფარგლები დიდი მადლობა მოსმენისათვის და ღმერთი იყოს ჩვენი მასწავლებელიც ჩვენი მომუშავე და ჩვენი გული მთლიანად კიდე აგზე იმუშაოს და იმუშაოს არ შეუშალოთ ხელი ჩემის ჩათვლით რომ ამუშავდეს მთელი შესაძლებლობები და როცა დასრულდება ეს მუშაობა თუ დავალებას აღარ მოგცემს და ამოწურეთ აქა დაგვიხმოს თავისთან იმიტომ რომ ამ სიდამპლეში შეიძლება შემოგვეპაროს სიფინწურე და უკვე ჩვენ მე დავიღუპებით დავიღუპებით ხალხო მაგას ჩალიჩობ სატანა დაბურკილი არ არის მივაქციოთ ყურადღება ერთი დღე მაინც გამოვყავთ მთელი დღის განმავლობაში 5 წუთი მაინც ფიქრეთ ამაზე ხანდახანა რა გაწყენთ რა და თქვენი გონება დაიხვეწე და აქ 1000-ნაირი სისულელეებს უსმეთ ა გაჯეჯგილია საქართველოს ის ყველა ბლოგერი არის და ზოგს ის აქ დარქმეული ზოგს აი გაყოფენ თავს ერთ დებილს მოუსმენ ახლა მეორე დებილთან გადადგა. არის კომენტარები, კაი ბიჭი ხარ, ცუდი ხარ, შენ გენაცვალე, დედიკოსის ახარ. უი რა მაგარი ხარ. შენაირი ღმერთმა გაგვიმრავლოს სიძეთი, აუ ხა გულის ამრევია რა. საერთოდ საქართველოს კომენტარები ხარხარი მინდა. ერთი და იგივეა სულ. ესე იგი ვიღაცა გევასება, კაი ტიპია, ვიღაც არ გევასება, დედააგინე. და ყველა ბძენია. ასე რომ მივხედოთ ჩვენ თავს და ჩვენ თავზე ვიმუშაოთ. ქრისტიანობა არის საკუთარ თავზე მუშაობა. მერე ნიჭის მიხედვით რა ჩაგისხა ღმერთმა მისი პროექცირება მოახდინე მაგრამ ისე კი არა რომ გაიბღინჭო თავდაბლობიდან დამელაპარაკე იესო თავდაბლობიდან გველაპარაკებოთ დღეს ჩვენთან ქედმაღლობიდან გველაპარაკებიან ა სამობ და საწყლები ვართ ამოპრუტუნებულები რომ დავჯდებით ზოგი იქ არის მე აზროვნების აკადემიაში ბრძენების მოსხმა აზროვნების აკადემიაში რო ყიყიდიათო აი ხო მართლა აი ეს არის შეცდომა ბოდვის გაყიდვა არავის არ ეპატიება. მაგრამ სპეციალობა გიტარის დაკვრა, ვიოლინოსი, რომ მოვედი თქვენთან, ხო და როცა ხართ პროფესიონალი, ეს დიდი მადლია, რომ ჩვენ მოწაფეთ მიმიღე. და აი ეს როგორ აღარ ამდა ავანასხაურო. ისე რა მინდა რომ მოვიდე? აკეთილნება ფული იშოვე. და სწავლა გინდა, გასწავლეს. მაგრამ იმ აზროვნების აკადემიაში რომ მითხრეს რომ 20 თუ ცოტა 30 ლარსი ხდის ეს ბოთე ტიპები ეს შეგარცხვინე შენ ამ სისულელეს რო ლაპარაკობ. აი ეს დანაშაული არის. და აგებენ პასუხს არ არის პრობლემა. მით უმეტეს როცა რას ლაპარაკობ, რას წარმოადგენ, ვინ ახარ რო? ა სირცხვილია. დააჭექის კაიზე და ისე მოასმენნე ვიღაცას. მართალია მე ეს იწერება. აი ხალხმა ხო ფული მე გადაიხადა. იქ რო 2 საათი ყაყალობენ. და არაცხვენიათ. მე ხო მოусმენე ყველას. ერთ ცენტსაც არ გავიმეტებ. იმდენი სისულელეა. ყიდიან სატანიზმს და ათეიზმს. ამას ყიდულობს ხალხი.
შეიძლება იყიდო ისეთი საჭმელი, რომელიც მოგწამლავს. Ხო, იმ წუთში კოკოლას დავაყრით, ხო, ვიღაცა სასმელი რომ შემოგვაპაროს და გიგინაღამ რომ მოვხდი, საჭმელი რომ შევამაპარო. ხო, დავაყრით, დავიჭერთ. ხო, და რაოდენ მომწამლავ რაღაცებს ყიდულობ თქვენ და გაგებაში არ ახართ. ხო, და ამ საწამლავით ერთმანეთს წამლავთ, ვეჭხუბებით, ვეჭიჭყინებით და რა გამოვა? ერთმანეთში შეჭმა და სიძულვილი. Unde am mers magui șolos, dar ide era unde nu mi-a mouhmat, cum ești sa hai, dar vin smouhmos. Gadar ceva. Mere ca vizardot, vizardot, ca uzerot, hertmanic, dar și am mers mult ce ni cristianul maș. Șen, ergebi, cristianii erau ugeps, was. Ugeps. Ca ceva. Gan martoeba, ai lecea ce ați gândit, e zgamu sa valier. Intră, codul libuneva, micoeba, dar tu gonieru, codul libuneva, da, mintri se sada cahar. Sadat sahar, ciheși har, da, mintriți. Cihi da, mergam, hol. Ceagara venica, rogor pe crop. Da, scoate și ori, cihi smagalit, da, am tare. Cihi smagalit, mi-ar minahia, iseti pironeba, rom, etcoas rom, cirar imizgam rom, saerto, saganși, mirtamen, salge, gamișuit. Gada ușuie, salge, da, ghiș sa gautara, isel da, brune bundo, da, ic, toro, cuaze și ișala pe vri. Da, sajeli su maglesi, sa zoma, da, hot ezgarda, ihoc ide. Can martoeba sakanshi chagdeba. Ertveze meti adamiani uko gishdeboda. Rogori adamianis buneba, kheda? Mas adamianebi sjirdeba. Da iluziashi nushebdivart rom indenat magari tipi var, rom martot gavtseleb. Satanasa tsegonda. Da ale gagishdi, ese igi shen qmertan ara khar. Ra Ieso Khriste khar? Pavle khar? Petre khar? Kholot khristian sheuzlia sakanshi gazlos. Es sajeli metodi agar ikneba. Dar roițian tipem aro, e zi cargat ari, amas ikshia gdeben. Ai, sadat sudat ikneva, tumcaga cristiani ikac, cargat ikneva. Imtoro mas tangamerti ari, hovelkan. Hodab tholo tangamerti, rom, armi guata ozda, problemas isma ulis, tukhe inzalebit problemas verma ulit da. Vera nairat, isari damna shave, mevar damna shave, rusebia damna shave, ai esa, es abad, tu arari, ai sen kavdes, es abad, ai pane roguria. Mi-am zis, da, vera mi-e damit, că s-a masiru, adamian, tavadari problema. Codvili buneba, არის მემკვიდრეობით. მემკვიდრეობით ქრისტიანობა როიყოს ჩვენ მე ძაღლი არ დაღებს. ცოდვაში ვიბადებით და რო ვიზარდებით ცოდვა იზდება. იზდება ცოდვილი ბუნების წრე. ხო და ამიტომ გვჭირდება ჩვენ აქ სინათლე ღმერთი და შემდგომ გაწმენდელი გასუთავლი მის მიერ გადავდივართ ახალსა და ახალ დედამიწას. ისე კი აქ არავინ არ დარჩება. ხო და კეთილს ინდისერად გავლიოთ დარჩენი ჩვენ ცხოვრება. ვიმუშაოთ საკუთარ თავს. დიდი მადლობა მოსმენისათვის. აბა კარგად იყავით და ხვალ ნელ დღეს გაგვითანოს ღმერთმა, სიყვარულით და სითბოთი, აბა კარგად იყავით.